დილამშვიდობის საქმიან დილას ვიწყებთ 1 აპრილის 4 დღეს თავაპირველზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად. სავალუტო ჯიხურობით დახურულია ფულის გადაცვლა ბანკებსა და მიკროსაფინანსოებში შეგიძლიათ საფინანსო სექტორის საქმიანობასთან დაკავშირებით დამატებითი განმარტება ეროვნულმა ბანკმა გააკეთა, რომელიც საკუთარ განცხადებაში მიუთითებს, რომ სხვა ობიექტებთან ერთად შეზღუდვა ვალუტის გადამცრელ პუნქტებზე მოქმედებს, რომელთა საქმიანობაც დროებით იქნება გაჩერებული. ჯანდაცვის მინისტრის პირველი მოადგილე ამბობს, რომ მთავრობა მიმდინარე კვირაში განსაზღვრავს კერძო სექტორში ვის უნდა ჰქონდეს COVID-19 ტესტების მიწოდების შესაძლებლობა და როგორ მოხდება კერძო კომპანიების მიერ შეთავაზებული ტესტების ხარისხის შემოწმება. თამარ გაბუნიას შეფასებით დაუშვებელია კერძო კომპანიები მომხმარებელთან და მოქალაქეებთან COVID-19 ტესტების რეკლამირებას ახდენდნენ. TBC კაპიტალმა საბანკო სფეროში და კრედიტების ზრდის ტემპის შესახებ გამოაქვეყნა ინფორმაცია. 2020 წლის თებერვალში საბანკო სექტორში სესხები წლიურად 17%-ით არის გაზრდილი და 30 მილიარდ 900 მილიონი ლარი შეადგინა. აქედან ლარში გაცემული სესხების ჯამური თანხა წლიურ ჭრილში 25.2%-ია. გაზრდილია და მან 14 მილიარდ 200 მილიონი ლარი შეადგინა. უცხოურ ვალუტაში დენომინირებული სესხების ჯამური მოცულობა კი 16 მილიარდ 600 მილიონი ლარის ექვივალენტს გაუტოლდა და წლიურად ის თითქმის 11%-ით, ზუსტად 10.8%-ით არის გაზრდილი. საქსტატმა 2019 წლის თებერვლის ეკონომიკური ზრდის ამსახველი ანგარიში გამოაქვეყნა გუშინ, რომლის თანახმადაც გასული თვის განმავლობაში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 2.2% შეადგინა. იანვარ-თებერვლის საშუალო რეალური ზრდა კი 3.7%-ია. გლობალურ ეკონომიკაზე ვირუსსა და მისი გავრცელების შესაჩერებლად მიღებული ზომების მძლავრი ზემოქმედება სახეზეა. ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაცია მარტის დასაწყისში 2020 წლის ეკონომიკური პერსპექტივების შუალედურ ანგარიში აღნიშნა, რომ მიმდინარე წლის რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის პროგნოზი თითქმის ყველა ქვეყნისთვის შემამცირებელი იქნება. კორონა შემამცირებს როგორც მოთხოვნას, ისე მიწოდებას. ამასობაში აისეტმა საქართველოს სტუმარ-მასპინძლობის სექტორის ზიანის მასშტაბები დათვლა გადაწყვეტა და მომზადებული ანალიტიკით, რომელიც საქართველოს რეგიონებზე ნეგატიურ გავლენას იწვლის, გიორგი პაპავა, აისეტის კვლევითი ინსტიტუტის წამყვანი ეკონომისტის შემოგვიერთდება საქმიანი დილის ეთერში. ძელვადიანი ზარალი და ზიანი, რაც ბიზნესებსა და ოჯახებს მიადგება, ჯერ წინ სწრებად ითვლება. თითოეული და განსაკუთრებით სოციალურად შეჭირებული ოჯახების დახმარებისათვის შექმნილი ერთობის ფონდის მუშაობა კი გრძელდება იმისთვის, რომ თუნდაც სულ ცოტათი უფრო მეტ ადამიანს ყოველდღიური საჭიროებისათვის სურსათი ჰქონდეს. კორონავირუსით ნაკარნახევ საქმიანი დღის წესრიგში ნინო სამბახიძე დღეს ჩვენი მაყურებლისათვის ჰერბიას დამფუძნებელ ზურაბ ჯანელიძეს უმასპინძლებს. ქართული რეალობის განხილვა პანდემიის პირობებში მსოფლიოსაგან განცალკევებით და კონტექსტიდან ამოგლიჯილად არაფრით გამოგვივა. მსოფლიო როგორც ასეთი ბუკა პეტრიაშვილთან ერთად დღეს რამდენიმე თემას და ცხადია საინტერესო ამბებს კორონავირუსით აცილებული მსოფლიოდან მაინც გამოარჩევს. საქმიან განწყობას არ კარგავთ BMG-ს გუნდის არც სხვა წევრები და ლევან თაღიაშვილის სტარტაპერის რუბრიკაში Happy Green-ის და მის დამფუძნებელს ანა გაგუას გაგვაცნობს. მარიამ ადამია 30 წლამდელთა Forbes-ის კიდევ ერთ წევრს და დისტანციურ და საკარანტინო რეჟიმზე გადასვლისთვის ძალიან საინტერესო კომპანიას წარმოადგენს. თორნიკე ჩხაიძე უკვე დამფუძნებელი შემოგვიერთდება საქმიანი დილის ეთერში. დილამშვიდობისა, საქმიანი დილას ვიწყებთ საინტერესო ამბებით, მიმოხილვებით და სტუმრობით, რომლებიც უმეტესად დისტანციურად გვიერთდებიან. ეს 1 აპრილია 2020 წლის და ნავთობის ფასი ბოლო 18 წლის განმავლობაში რეკორდულად დაბალ ნიშნულზეა. ამერიკული ნედლი ნავთობი ბარელზე 21.39 დოლარი ღირს, $20-ზეც კი იყო ჩამოსული მაგის ქვემოთაც. ბოლოსაც DAP ნავთობი 2002 წელს ღირდა, როდესაც მისმა ფასმა $19.27 შეადგინა. CNN წერს, რომ ბოლო პერიოდში ნავთობზე ფასის განსაკუთრებული დაცემა კორონავირუსის პანდემიას უკავშირდება, ვინაიდან ნავთობზე მოთხოვნა მცირდება. Bank of America აცხადებს, რომ მოსალოდნელია, რომ გლობალური მოთხოვნა შავოქროზე უპრეცედენტო ნიშნულობებს დავიდეს მეორე კვარტალში და შეიძლება მოთხოვნის შემცირება 12% შეადგინოს. ამერიკული ნავთობი წელს ყველაზე ძვირი 6 იანვარს ღირდა, როდესაც 1 ბარელი შავი ოქრო $63.27 ივაჭრებოდა, ახლა კი ამ მონაცემთან შედარებით 68%-იანი ვარდნა ფიქსირდება, რაც შეეხება ბრენტს. ის ეხლა დაახლოებით $27 ღირს, როგორც ჩანს ეს შესაძლოა არც იყოს ფსკერი. 2020 წლის მეორე კვარტალში მსოფლიოში ბრენტის ტიპის ნავთობის ფასი შესაძლოა ბარელზე $10-მდე შემცირდეს, დღიური მოპოვება კი
10 მილიონ ბარელამდე. ამის შესახებ Bloomberg-ის საკონსულტაციო კომპანია IHS Markit-ის პროგნოზზე დაყრდნობით წერს და გამოცემა აღნიშნავს, რომ ამის მიზეზი კვლავ კორონავირუსის გამო შემცირებული მოთხოვნაა. ანალიტიკოსების პროგნოზით წარმოების შემცირება მოხდება მსოფლიოს ყველა რეგიონში, მათ შორის ოპეკის ქვეყნებში და ანალიტიკური ცენტრი ასევე იტყობინება, რომ შეერთებული შტატები და რუსეთი ყველაზე მეტად შეამცირებენ წარმოების მოცულობებს და ეხლა ენერგეტიკის საერთაშორისო სააგენტოს მონაცემებზე დაყრდნობით შეგვიძლია გითხრათ, რომ პლანეტაზე ყოველდღიურად თითქმის 100 მილიონი ბარელი ნავთობი იწარმოება. ნავთობის ფასი და კორონა კი ეს ორი თემა Bloomberg-ისთვის მთავარ საკითხებად იქცა და ყველა ამბავი ბიზნესსა და ეკონომიკაზე სწორედ ამ ორი სიტყვის გარშემო ტრიალებს. ერთ-ერთი გამორჩეული მსოფლიო მასშტაბის ბიზნეს მედია პლატფორმა წერს, რომ კორონავირუსის გავრცელების გამო ნორვეგია, რომელიც ეკონომიკაში ჩრდილოეთ ქვეყნებს შორის ყველაზე დიდარ ეკონომიკად ითვლება და მოიაზრება, მეორე მსოფლიო ომის მდგომარეობას უბრუნდება. ქვეყანაში უმუშევრობის ზღვარი უკანასკნელი 70 წლის განმავლობაში ყველაზე მაღალ მაჩვენებელს უახლოვდება. ნორვეგიის შრომის დეპარტამენტის და სამმართველოს მონაცემებით უკანასკნელი 1 კვირის განმავლობაში უმუშევრთა რიცხვი არის გაორმაგებული. მანამდე ნორვეგიის მთავრობაში განაცხადეს, რომ ქვეყანაში მკაცრი ზომებით 13 აპრილამდე გაგრძელდება არ მუშაობენ სკოლები, დაკეტილია ბავშვთა საბავშვო ბაღები, სპორტკლუბები, გასართობი ცენტრები, ხელისუფლებამ ეკონომიკის მხარდასაჭერად უკვე 25 მილიარდი დოლარი გამოყო. ყველა ქვეყნისთვის და ბიზნესისთვის დახმარების საჭიროება სხვადასხვაგვარია და ფაქტია, რომ ზოგან სხვაობა ციფრების რაოდენობას და ნულებშია, მაგრამ დახმარება სჭირდება ყველას. სოციალური მედიის გიგანტი Facebook-ი ახალი კორონავირუსის კრიზისისას მედიის დასახმარებლად დამატებით 100 მილიონ დოლარს გაიღებს სიჩქარედ გაღებული თანხიდან დაახლოებით 25 მილიონი დოლარი ლოკალური სააგენტოები დაფინანსდებიან Facebook-ის ჟურნალისტიკის პროექტის გავლით. დარჩენილი 75 მილიონი დოლარი კი მსოფლიოს გარშემო არსებული სააგენტოებისკენ მიემართება ახალი ამბების ეკოსისტემის მხარდაჭერის მხრივ ჩვენი ძალისხმევის ფარგლებში და დასარწმუნებლად, რომ ყველას აქვს ცდომა გადამოწმებულ და დროულ ინფორმაციაზე ჩვენ გავიღებთ 100 მილიონი დოლარს ჟურნალისტიკის დასახმარებლად, განსაკუთრებით მათთვის, ვინც ფოკუსირებულია ლოკალურ ამბებზე. ახლა ჟურნალისტები ძალიან მძიმე პირობებში მუშაობენ, რათა საზოგადოების ინფორმირება განაგრძონ და ამასთან ერთად ბევრ გამოცემას უწევს გამკლავება კრიზისის მიერ გამოწვეულ ეკონომიკურ შედეგებთან, წერს ცუკერბერგი. მარკ ცუკერბერგის ინფორმაციით, Facebook-ი მომავალი წლების განმავლობაში ჟურნალისტიკის ხელშეწყობისთვის 300 მილიონი დოლარის დახარჯვას გეგმავს. მიუხედავად იმისა, რომ პანდემიის პირობებში ონლაინ გამოცემის წაკითხვების და ვიზიტორების რაოდენობა იზრდება, ბევრი მედია ორგანიზაცია შემოსავლების კლებას განიცდის, ვინაიდან მათ შემოაკლდათ რეკლამები და ეს არა მხოლოდ შეერთებულ შტატებში, არამედ მთელ მსოფლიოს ეხება. CNN-ის ინფორმაციით, ზოგიერთმა ორგანიზაციამ იმდენად დიდი ზარალი განიცადა, რომ იხურება კიდეც, ზოგი თანამშრომლებს უხშვებს უხელფასო შვებულებაში. მედიის გადაუდებელი დახმარების ეს პროგრამა იმ 300 მილიონი დოლარის მიღმაა, რომელსაც სააგენტოებისა და განსაკუთრებით ლოკალური სააგენტოების მხარდასაჭერად დავხარჯავთ შემდეგი რამდენიმე წლის განმავლობაში. იმედი მაქვს, ამ პერიოდის განმავლობაში ეს დაეხმარება ჟურნალისტებს განაგრძონ თავისი კრიტიკული საქმიანობა ყველა ჩვენგანის ინფორმირების მიზნით. ესეც ამონარიდი ცუკერბერგის წერილიდან. ვირუსთან გამკლავების ძირი უჯდება ყველას, მდიდარ ქვეყნებსაც და ღარიბებსაც, სამედიცინო სფეროსაც, ტურიზმსაც, ჰორეკას, სპორტს და კინოინდუსტრიას. მნიშვნელოვანი ფინანსური დარტყმა მიაყენა ახალმა კორონავირუსმა კინოინდუსტრიას და კონკრეტულად დისნეის კინოსტუდიას. კომპანიის ხელმძღვანელობა 5 აპრილიდან ხელფასების შემცირებას გეგმავს. ყოფილმა მმართველმა და ამჟამინდელმა საბჭოს წევრმა ბობ აიგერმა კრიზისული სიტუაციის დასრულებამდე ხელფასის აღებაზე უარი თქვა. დისნეის ამჟამინდელი ხელმძღვანელი ბობ ჩაპეკი ხელფასის მხოლოდ 50%-ს აიღებს. ხარჯების შემცირება, ხელფასების შემცირება, ახალი პროექტების გადადება, ეს ყველაფერი მსოფლიოსთვის ჩვეულებრივ ამბად იქცა და ნომერ პირველ პრიორიტეტად კორონას დამარცხებაა, რომლის კონკრეტული თარიღიც იმაზე ახლოს არის, ვიდრე კრიზისში მყოფი ქვეყნებისთვის, მათ შორის აფეთქების ზღვარზე მყოფი სახელმწიფოებისთვის. ისეთიც, როგორც საქართველოა, მათი მაცხოვრებლები ამას აღიქვავენ. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის განცხადებით, ევროპაში კორონავირუსის ეპიდემიის სტაბილიზაციის ნიშნები გამოჩნდა.
ამის შესახებ Bloomberg-ი წერს, ჯანმოს წარმომადგენლის მაიკ რაიანის განცხადებით, იტალია და ესპანეთი პიკს უახლოვდებიან და რამდენიმე კვირის წინ ევროპაში დაწესებული შეზღუდვების შედეგს გამოიღებს. ეპიდემია თავისი დარჩევის საჭირო ქვეყნები კონცენტრირდებიან იმაზე, თუ რა სტრატეგიას მიყვებიან, განაცხადა მან. ევროპის თითქმის ყველა ქვეყანაში საკარანტინო პირობები მოქმედებს. იტალია, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მძიმე რეალობის წინაშეა და მთელი ქვეყანა წითელ ზონად ითვლება, კარანტინს 12 აპრილამდე ახანძლიოს. BBC-ს ინფორმაციით, რომელიც იტალიის ჯანდაცვის მინისტრის განცხადებაზე დაყრდნობით წერს, აღნიშნავს, რომ ამ დროისთვის არსებული შეზღუდვები 3 აპრილამდე იყო დაწესებული, თუმცა ქვეყანაში არსებული ვითარებიდან გამომდინარე მისი განხანგრძლივება გადაწყდა. იტალიაში კორონავირუსის გამო კარანტინის 3 კვირის წინ დაწესდა. გუშინ შეიტყობდი პოპულარულ ადამიანებზე ინფორმაციას, რომელიც წამიერი სისწრაფით ვრცელდება და როგორ დაინფიცირდა ბრიტანეთის ტახტის მემკვიდრე და ასევე ერთ კვირაში მომჯობინდა განაგდო კორონავირუსი, რომელზეც ბევრი იწერება და ფაქტია, რომ სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფებში იგი სხვადასხვა სირთულეებით, მსუბუქი თუ მძიმე ფორმებით ვითარდება ვირუსია საუბარი, ისიც ფაქტია, რომ მან არ იცის საზღვრები და ფული ნამდვილად არ არის გარანტი იმისა, რომ ვირუსისგან იქნებით დაცული. ამ ვირუსის მსხვერპლი ასევე გახდა ჩეხი მილიარდერი დანიელ კრეტინსკი. მას ჯერ კიდევ 12 მარტს დაუდგინეს ვირუსი და მას შემდეგ იზოლირდა. არც იცის თავად როგორ შეეყარა, თუმცა ამბობს, რომ შედარებით მსუბუქ ფორმებში ჰქონდა. იგი ყვება, რომ ჰქონდა კონტაქტი რამდენიმე ათეულ ადამიანთან იმ პერიოდის განმავლობაში, ვიდრე ტესტირებას ჩაიტარებდა, თუმცა 27 დატესტილდიდან, ვისაც იმ პერიოდში კრეტინსკისთან ჰქონდა ურთიერთობა, კორონავირუსი არავის დაუდგინდა. ეს გასაკვირი ამბებიაო, ამბობს ჩეხი მილიარდერი, რომელიც უმსხვილესი ენერგო კონგლომერატის მეპატრონეა, ბევრი აქტივობით ევროპაში, 8 მილიარდ დოლარამდე აფასებს მის ქონებას Bloomberg-ი. ჩეხები კარგად იყვნენ მთელ სოფლიოშიც, თუმცა მინდა საქმიანი დილის ეთერიდან მოვიკითხო ჯანმრთელობა უსურვო ასევე ქართულ ბიზნესმენს ბენო ქაშაკაშვილს, მის ოჯახს, მან რამდენიმე დღის წინ გააკეთა კომენტარი რადიო თავისუფლებასთან და მოვისმინოთ მოკლე ამონარიდი ბენო ქაშაკაშვილთან ინტერვიუში. გათვალისწინება არ კი არა საჭირო, აი საჭირო არის ალბათ ნაბიჯ ყველაფრის ზუსტი შესრულება. აი უპირობა და ზუსტი შესრულება. რა რეკომენდაციასაც აჟღერებენ, გვაჩვენებენ, გვეუბნებიან. გაცილებით შანსი მცირდება ჩემი აზრით 1-10-თან და ასე შემდეგ. ეს ინტუიციით რა თქმა უნდა ისრია მცირებს. ყველას თავისებური მიდგომა აქვს ახალ კორონავირუსთან. მე პირადად ამ ინფორმაციას რომ გავეცანი, რომელსაც ახლა წაგიკითხავთ, ვიდრე დეტალურად ჩავიკითხავდი, ნამდვილად მეგონა რომ ალბი სიახლეების მორიგი ჩამონათვალიდან იყო, თუმცა შემდეგ ტექსტში აღმოვაჩინე
ავტორიტეტული ორგანიზაცია რეპორტიორების საზღვრების გარეშე აბრევიატურა და მე უკვე ეს ამბავი მთელ Facebook-ს მოედო. მეტიც სწორედ ორგანიზაცია რეპორტიორების საზღვრების გარეშე დაყრდნობით ცოლდება ინფორმაცია, რომ თურქმენეთის ხელისუფლებამ აკრძალა სიტყვა კორონავირუსის გამოყენება და მეტიც ის სრულიად ამოღებულია, ანუ კორონავირუსზე ინფორმაციის გავრცელება თურქმენეთის ყოველდღიურობიდან. მათ შორის პუბლიკაციებიდან და თქვენ წარმოიდგინეთ კორონავირუსი გაქრა მათ შორის საინფორმაციო ბროშურებიდანაც, რომელსაც თურქმენეთის ჯანდაცვის სამინისტრო არიგებდა ადგილობრივ სამავთყოფოებში, სასწავლებლებში და სამუშაო ადგილებზე. იმავდროულად ორგანიზაცია წერს, რომ თურქმენეთში მოქალაქეები მაინც პირბადეებით, უბრალოდ ვინც პირბადეებით გადაადგილდება და მეტიც საუბრობს კორონავირუსზე, შეიძლება გაიფაქტონ მძიმედ ამ თემაზე და იქვე სამოქალაქო ტანსაცმელში გამოწყობილმა უშუალობის თანამშრომლებმა დააკავონ და დააპატიმრონ კიდევაც. ეს ამბებია თურქმენეთში და უცბად წარმოვიდგინეთ საქართველოს იმ ქვეყანაში ან იმ ქვეყნის წესები საქართველოში როგორ გავითარდებოდა მოვლენები. ბოლო მონაცემებით თურქმენეთში SARS-CoV-2-ით ინფიცირებულთა არც ერთი შემთხვევა არ ფიქსირდება. ეტყობა სამოქალაქო ტანსაცმელში გამოწყობილი სპეცსამსახურები აქაც ყურადღებით არიან. მსოფლიოს ახალმა კორონავირუსმა 40,000-მდე დაღუპული, 800,000-ზე მეტი ინფიცირებული მოუტანა. ღირს აღნიშნოთ, რომ გარდაცვლილთა რაოდენობას 4-ჯერ ცოტა მეტიც უსწრებს მსოფლიოში გამოჯანმრთელებულთა რიცხვით. საქართველოში გამოჯანმრთელებული უკვე 21 ადამიანია. ყველას ულოცავ მათ და დაახლოებით 90 რეგისტრირებულ ინფიცირებულს უსურვებ გამოჯანმრთელებას. ჩვენი თანაგზნობა გარდაცვლილი საქართველოს 5 მოქალაქის ოჯახებს, მათგან ერთ-ერთი გუშინ შეერთებულ შტატებში გარდაიცვალა. დანარჩენი ევროპაში, ძირითადად ესპანეთში არიან გარდაცვლილები. თურქმენეთთან შედარებით აღქმად რეალობაში თუმცა საქართველოში დაუბრუნდეთ სტრატეგიით, რომელიც მთავრობამ აირჩია შეზღუდვები უფრო გამკაცრებულია, ეროვნულმა ბანკმა გუშინ დამატებითი განმარტება გაავრცელა, რომლის მიხედვითაც სავალუტო ჯიხურები იხურება. ფულის გადასვლა ბანკებსა და მიკროსაფინანსოებში შეგეძლება, საფინანსო სექტორის საქმიანობასთან დაკავშირებით განმარტებები სებმაც გააკეთა. ეროვნული ბანკი მიუთითებს, რომ სხვა ობიექტებთან ერთად შეზღუდვა მოქმედებს ვალუტის განამსვლელ პუნქტებზეც, რომელთა საქმიანობას დროებით ჩერდება. ფულის კონვერტაცია კომერციულ ბანკებისა და მიკროსაფინანსო ორგანიზაციების, როგორც ფიზიკურ ფილიალებში, ასევე ინტერნეტ ბანკინგით იქნება შესაძლებელი, ამასთან როგორც ოფისებში, ისე დისტანციურად უწყვეტ რეჟიმში ფუნქციონირებას კვლავ განაგრძობს კომერციული ბანკები, საგადასახადო სისტემის ოპერატორები, მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, საგადახდო მომსახურების პროვაიდერები და აგენტები, რომლებიც მომსახურებას გადახდის აპარატების, ბანკომატების და პოსტ-ტერმინალების საშუალებით აწვდიან, ასევე უწყვეტ რეჟიმში აგრძელებენ საქმიანობას გადახდის აპარატების, ბანკომატების და პოსტ-ტერმინალების ფუნქციონირებისათვის საჭირო მომსახურების მიწოდებლები. გუშინ ამ თემაზე კომენტარი ეროვნული ბანკის წარმომადგენელმა საღამოს საქმის კურსში გააკეთა. ბუნებრივია მომხარებლები, რომლებიც იღებდნენ აი ამ მომსახურებას, მათ ეს მომსახურება კვლავ დაჭირდებათ, თუმცა მაგალითად კომერციულ ბანკებს აქვს საშუალება, რომ ეს მომსახურება შესთავაზონ დისტანციური სახით, ანუ ანგარიშებს შორის მომხარებლების კონვერტაციები გააკეთონ. გარდა ამისა, ზოგადად რაოდენობა იმ წერტილები, სადაც მომხარებლები ფიზიკურად იღებდნენ ამ მომსახურებას, აი ეს რაოდენობა შემცირდება და პლუს კიდევ ერთხელ აქცენტს გავაკეთებთ იმაზე, რომ სასურველია მომხარებლები აქტიურად გადაერთონ დისტანციური არხების გამოყენებაზე. რა იქნება შემდეგ და როგორი იქნება შემდეგი თვეები, ამაზე ჯერ მხოლოდ რთული პროგნოზები კეთდება. ის რაც შეგვიძლია კონკრეტულ რიცხვებში ითქვას, მაინც კორონამდელი პერიოდი არის ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასებით 2020 წლის თებერვალში ეკონომიკური ზრდის ტემპი გარკვეულად ჩენელდა და ეკონომიკა 2.2%-ით გაიზარდა, იანვარში ზრდა 5.1% იყო, შედეგად ორივე თვეში ეკონომიკის საშუალო ზრდა 3.7% შეადგინა. 2020 წლისთვის მთავრობა 4.5%-იან ეკონომიკურ ზრდას ასრულებდა, თუმცა უკვე დაანონსებულია სხვაგვარად შეუძლებელიც არის რომ არ იყოს, რომ პროგნოზები გადაიხედება. აქ მთავარი ფაქტორი კორონავირუსია, მე ვთვლი, რომ ფაქტორი ნავთობის ფასებიც არის, რადგან ეს პირდაპირ არა, მაგრამ ირიბად შეცვლის თამაშის წესებს ჩვენ სავაჭრო პარტნიორებში. ინფიცირებული პაციენტი საქართველოში პირველად თებერვლის ბოლოს დაფიქსირდა და ამ ფონზე ამ თვეში საქსტატის ინფორმაციით ეკონომიკური ზრდის შედარებით დაბალი მაჩვენებელი 2.2% მაინც გამპირობებულია კლების ტენდენციით დამამუშავებელი მრეწველობის, მშენებლობის, ტრანსპორტის, ხელოვნების, გართობისა და დასვენების სექტორში. ასევე შემცირება აზარტული თამაშების ინდუსტრიაში, ღვინის ექსპორტის შემცირება 24%-იანია, მინერალური წყლების ექსპორტი, რაც საექსპორტო ათეულში მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს.
ქვეყნის ეკონომიკურ დაზე მნიშვნელოვან გავლენას ახდენს მეტალურგიულ მრეწველობაში შექმნილი და განვითარებული მოვლენები. ამ შემთხვევაში შემცირების ტენდენცია გამოვლინდა თებერვალში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით და შესაბამისად შემცირებულია 7%-ით ფერო-სილიკო-მანგანუმის ექსპორტის მაჩვენებელი. შემცირება დაფიქსირდა ასევე ტვირთის გადაზიდვის ორგანიზებასთან და ტვირთის დამუშავებასთან დაკავშირებულ საქმიანობებში, ძირითადად სახმელეთო ტრანსპორტის მიმართულებით. თებერვალში ერთ წლიან პერიოდში რამდენიმე დარგში დაც დაფიქსირდა, მათ შორის საქსტატის ინფორმაციის და საფინანსო სადაზღვევო სექტორში, რის მიზეზადაც სახელდება ბანკების საპროცენტო შემოსავლების ზრდა, ასევე სასტუმროებისა და რესტორნების სექტორში. საფინანსო და სადაზღვევო საქმიანობის სექტორში ზრდის მიზეზად სახელდება კომერციული ბანკების საპროცენტო შემოსავლის ზრდა, ვაჭრობის დარგში ძირითადად განაპირობა ზრდა ავტომობილების დეტალებით, ნაწილებით და აქსესუარებით ვაჭრობის ხორცლობის მატებამ. აქვე აღსანიშნავია, რომ 60%-ით არის გაზრდილი სუბუქი ავტომობილების რეექსპორტის მაჩვენებელი სხვადასხვა მიმართულებით. გაზრდილი ასევე საცალო ვაჭრობის მაჩვენებელი საკვები პროდუქტებით, სასმელებითა და ფარმაცევტული პროდუქციით. რაც შეეხება ზოგადად ექსპორტ-იმპორტის მაჩვენებლებს, რომელიც კორონავირუსის გამო შემდეგ თვეებში კიდევ უფრო რთულ ვითარებას გვიქადის, თებერვალში ექსპორტი 9.5%-ით შემცირდა, იმპორტი 8.4%-ით გაიზარდა. ზოგადად ეკონომიკური ზრდის ტემპის შენელებასთან ერთად შემცირებულია ახალი რეგისტრირებული საწარმოთა მაჩვენებელი. საქსტატის ცნობით, თებერვალში 4000-მდე ახალი საწარმო დარეგისტრირდა, აღნიშნული მაჩვენებელი წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით შემცირებულია 10%-მდე, ასევე 10.5%-ით არის გაზრდილი DGG-ს გადამხდელ საწარმოთა ბრუნვა. წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით ჩვენ გვჭირდება დახმარება მეტი რესურსის მოზიდვა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიდან, გუშინ დილიდან სავალუტო ფონდისგან მიღებულია მორიგი დასტური, რომ საქართველოს ფულად დახმარებასაც მიიღებს, მოცულობების ზუსტდება ის განცხადებაში ჯერჯერობით არ არის დაკონკრეტებული. ევროკავშირის წარმომადგენლობამ საქართველოში გუშინ ოფიციალური განცხადება გააუცელა, რომელმაც აღნიშნა, რომ ევროკავშირი საქართველოსთვის 20 მილიონ ევროზე მეტი თანხის გამოყოფას ახალი საგანგებო დახმარებისთვის გეგმავს, ასევე მოხდება უკვე არსებული პროგრამების გამოყოფილი 70 მილიონ ევროზე მეტი გადამისამართება კრიზისის დასაძლევად და არაერთ რეგიონალურ ფონდზე წვიმის უზრუნველყოფა. ეს არის ნაწილი აღმოსავლეთის პარტნიორობისთვის გამიზნული დახმარების პაკეტისა, რომელიც მოიცავს 140 მილიონი ევროს ოდენობის ახალ დახმარებას და აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებისთვის გამოყოფილ 700 მილიონამდე ევროს დახმარების გადამისამართება სამეზობლო პოლიტიკის და გაფართოებაზე მოლაპარაკებების საკითხებში. ევროკომისარ ოლივერ ვარჰეის თქმით, ეს ძალიან რთული დროა არა მხოლოდ ევროკავშირისთვის, მისივე თქმით, დახმარების პაკეტი მიმართულია როგორც ჯანდაცვის სისტემების გადაუდებელ საჭიროებებზე, ასევე საზოგადოების ყველაზე დაუცველი ჯგუფების და 6 ქვეყნის ეკონომიკების საყრდენის მცირე და საშუალო საწარმოების უფრო გრძელვადიან საჭიროებებზე. კარლ ჰერცელი საქართველოში ევროკავშირის ელჩი კი აცხადებს, რომ იმ რთულ დროს როცა ევროკავშირი საქართველოს გვერდში უდგას, ელჩის თქმით, დაუყოვნებლივი რეაგირებისთვის საქართველოსთვის იქნება წვდომა აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებისთვის გამოყოფილი 30 მილიონი ევროს ღირებულების რეგიონალურ საგანგებო სამედიცინო აღჭურვილობასა და მოწყობილობებზე ნიღბები, ხალათები, ფილტვების ფილტვების ხელოვნური ვენტილაციის აპარატები, ლაბორატორიული კომპლექტები. ევროკავშირი საქართველოს ექსპერტული ცოდნითაც დაეხმარება, ასევე მიმართავთ თანხებს, აცხადებს ჰერცელი იმისთვის, რომ საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები დაუცველ ჯგუფის კრიზისის დასაძლევად დამატებითი გზების მონახვაში დაეხმარონ. მომდევნო თვეებში ევროკავშირი 70 მილიონ ევროზე მეტი თანხების მობილიზებას მოახდენს, რათა დაეხმაროს ქართულ ბიზნესს კრიზისის შემდეგ მათი კომპანიების სტიმულირებისა და აღდგენის მიზნით გრანტებზე და კრედიტებზე ლარში წვდომა გამომარტივდეს. გარდა ამისა, უახლოეს თვეებში საქართველოში გეგმავთ 20 მილიონი ევროს მოცულობის დამატებითი ადგილობრივი მიზნობრივი საგრანტო პროგრამის დაწყებას. ვიმედოვნეთ და გჯერა, რომ ამ ზომების საშუალებით ხელშესახებ წვლილს შევიტანთ იმ მიმდინარე თავდაუზოგავსრომაში, რომელსაც საქართველოს მთავრობა და მოსახლეობა ეწევა, აცხადებს კარლ ჰერცელი.
დახმარებასთან დაკავშირებით ბევრი განცხადება იყო გუშინ გაკეთებული. ჩვენ რა თქმა უნდა თითოეულ მათგანს მიუბრუნდებით, თუმცა ახლა მინდა რომ შემოგთავაზოთ, ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალ და ამიტის პროგნოზს გადავხედავთ ამ კორონავირუსთან დაკავშირებით, როგორი არის აღქმები იმ ადამიანების, რომლებიც ჩვენს გვერდით არიან ამ დროისათვის, მათ უწევთ, რომ მათ შორის სასწავლო პროცესში იყვნენ დისტანციურად ჩართულები და გადავწყვეტ, რომ ექსპერიმენტი, რომელიც გასულ კვირას დავაანონსეთ, დაგვეწყო ჩვენივე კოლეგის ძმით და ანუკა ჯოხაძის მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ, ფლად სახლში მომზადებული ინტერვიუთი. მე მექნება ხოლმე ტელესკოლა, გაკვეთილები, მათემატიკა, მუსიკა, ისტორია. მაინც სკოლაში მისვლა სკეჯობს. ონლაინ გაკვეთილები ჯობია, იმიტომ რომ არ მომიწევს ხანე, ადრე ადგომა. ეკონომიკაზე არ ვიცი ეკონომიკა რა ნიშნავს. შეიძლება ვიცი ბიზნესსაც გაქრეს. გაქრეს იმაზე გულისხმობ, რომ საერთოდ აღარ იოსებს. აღარ უპატრონებს საერთოდ და იმიტომ. ვერ დავაკეთებ. ჩვენ მხოლოდ ის დავაკეთეთ, რომ გავედიოთ სახლში და ექიმებს ვაცალოთ, რომ მოაშოროთ კორონავირუსი. მთავრობამ ეხლა რომ თქვა ცოტა სასწრაფო იქნება, მაგრამ მთავრობამ ახალი ექიმები უნდა მოიწოდოს. ანუ ახალი ექიმები კიდე? ხო, ბევრი ექიმები ეკთანები რომ მოიწოდოს, რომ მთლიანად შეემდრო კორონავირუსს და მთლიანად გააქვს საქართველოს. ნუ აი არ ვიცი, მაგრამ ფიქრობ რომ მალე დამთავრდება. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში. და ვიცით, თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ, სადაც ჭირდებით და იქ, სადაც საჭიროა ისმოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან, ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი. გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში.
TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5მე6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. ვიცე-პრემიერის განცხადებით მიდის მუშაობა იმისთვის, რომ სამშენებლო საქმიანობა და ინფრასტრუქტურული პროექტები სრულად არ გაჩერდეს, თუმცა მისი თქმით უსაფრთხოების პირობები უფრო მკაცრი იქნება. საყოველთაო კარანტინის პირობებში საქართველოს სპორტები მუშაობას შეუფერხებლად, მაგრამ გამკაცრებული წესებით გააგრძელებენ. ნავსადგურებში შემომსვლელი გემების კრინინგს გადიან. საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს ინფორმაციით, პორტებში შესვლა დაიშვება მხოლოდ თერმოსკრინინგის გავლის შემდეგ. საჭიროების შემთხვევაში დეზინფექცია უტარდება ტვირთს და ავტოსატრანსპორტო საშუალებას. მსუბუქ ავტომობილში 3-ზე მეტი პირის განთავსებისათვის შესაბამისი პასუხისმგებლობა სატრანსპორტო საშუალების მძღოლს ეკისრება. ამის შესახებ ცნობები საქართველოში ახალი კორონავირუსის გავრცელების აღკვეთის მიზნით გასატარებელი ღონისძიებების დამტკიცების შესახებ საქართველოს მთავრობის 23 მარტის დადგენილებაშია შეტანილი. მძღოლის 3000 ლარი დაჯარიმდება მისი დარღვევის შემთხვევაში. საქართველოში შტატების საელჩოს განცხადებით, ქვეყანას ქიმიური, ბიოლოგიური, რადიოლოგიური და ბირთვული უსაფრთხოების ჯგუფები შტატების თავდაცვის საფრთხის შემცირების სააგენტოს მიერ გადამზადებული და აღჭურვილი ჰყავს. საელჩოში აცხადებენ, რომ ამ ჯგუფების სამსახური უმნიშვნელოვანესია და მათი საჭიროება ახლა ყველაზე ცხადად ჩანს. ამაზონის თანამშრომლები გაფიცვით იმუქრებიან, როგორც ისინი ამბობენ, კომპანიაში კორონავირუსისაგან თავდაცვის ნორმები არასათანადოდ არის დაცული და მათ დაინფიცირების ეშინიათ. BBC ავრცელებს ამასთან დაკავშირებით ინფორმაციას. თავის მხრივ ამაზონი კი ამტკიცებს, რომ კომპანიაში ყველა ნორმაა დაცული, მიუხედავად იმისა, რომ მიწოდების სერვისზე მოთხოვნა მნიშვნელოვნად გაიზარდა. უკრაინის რადამ თანამდებობიდან ფინანსთა მინისტრი და ჯანდაცვის მინისტრი გაათავისუფლა. ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით ადგილობრივმა მედიამ გაავრცელა. უმანსკის გათავისუფლებას მხარი 259 დეპუტატმა, ემეცის გათავისუფლებას კი 271 დეპუტატმა დაუჭირა. ამასთან ერთად რადამ ჩააგდო მინისტრების შემცვლელების სერგეი მარჩენკოს და მაქსიმ სტეპანოვის დანიშვნის საკითხზე გამართული კენჭისყრა. გამკაცრებული შეზღუდვები უკვე ძალაშია, რა იზღუდება, ამაზე ვრცლად ინფორმაცია მუდმივ რეჟიმშია ხელმისაწვდომი და პარალელურად ბევრია კითხვა, მათ შორის ჩვენთანაც, ჩვენ სოციალურ ქსელში, რომელ ბიზნეს სუბიექტებს აქვთ უფლებამ საქმიანობა გააგრძელონ. ეტაპობრივად ყველა საკითხზე ვცდილობთ, რომ ინფორმაცია გავაახლოთ და ჩვენს ვებგვერდზე შემოგთავაზოთ. და ამ დროისათვის, რასაც თავი მოუყარეთ, ინფორმაციები ასეთია. საყოველთაო კარანტინის პირობებში ძალაში რჩება შეზღუდვა ყველასთვის გარდა სასურსათო მაღაზიებისა და აფთიაქებისა. ასევე შეზღუდულია საქართველოში 3 პირზე მეტი შეკრება, საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობა, 70 წელს გადაცილებული მოქალაქეების უკიდურესი აუცილებლობის გარდა სახლიდან გასვლაც აკრძალულია. მთავრობამ განსაზღვრა ეკონომიკური საქმიანობები, რომელთა შეზღუდვაც ამ კარანტინის პირობებში არ არის ჯერჯერობით გეგმაში, დადგენილებით, რომელიც მთავრობის ავტორობით არის შექმნილი, საგანგებო მდგომარეობის ვადით ჩერდება ნებისმიერი ეკონომიკური საქმიანობა. გარდა და აი ამ გარდაში იგულისხმება მათ შორის სამედიცინო დაწესებულებების საქმიანობა, სურსათის, ცხოველის საკვების, ცხოველური და მცენარეული პროდუქტების, ვეტერინარული პრეპარატების, პესტიციდებისა და აგროქიმიკატების, სათესლე და სარგავი მასალების საცალო რეალიზაცია. ასევე მათი წარმოების, შენახვის, საბითუმო ვაჭრობისა და დისტრიბუციის, სურსათის, შესაფუთი მასალების და ტარის წარმოება. წისქვილების, პურფუნთუშეულის საცხობების, რძის მიღება-გადამუშავების საწარმოების საქმიანობა. ასევე არ არის შეზღუდული ელექტროენერგიის, ბუნებრივი გაზის, წყლის წარმოების, გადაცემის, განაწილების, მიწოდებისა და სხვა მიმართულებები, მათ შორის ბენზინის, დიზელის
გადის თხევადი აირის მიწოდება, ასევე სატელეკომუნიკაციო საფოსტო და ნარჩენების მართვასთან დაკავშირებული მომსახურების მიწოდება. კომერციული ბანკების საქმიანობაც არ იზღუდება. იმ საგადასახადო მომსახურების პროვაიდერებისა და მათი აგენტების საქმიანობა, რომლებიც აწვდიან მომსახურებას თვითმომსახურების კიოსკების მეშვეობით, ასევე დაშვებული არის. დაშვებული არის საგადასახადო სისტემის ოპერატორების საქმიანობა, ბანკომატების თვითმომსახურების კიოსკებისა და პოსტერმინალების უწყვეტი ფუნქციონირებისათვის საჭირო საქმიანობა, ასევე მიკროსაფინანსო ორგანიზაციების საქმიანობა, საბანკო საფინანსო პროდუქტების მომსახურების დისტანციური არხებით მიწოდების რეალიზაციისა და სხვა მიმართულებით საქმიანობები, სამედიცინო დანიშნულების საქონლის, ფარმაცევტული პროდუქტის წარმოება, დისტრიბუცია, რეალიზაცია, სასოფლო-სამეურნეო სამუშაოების ჩატარება და მეცხოველეობასთან და მეფრინველეობასთან დაკავშირებული საქმიანობები. დაშვებულია მსუბუქი ავტომობილით, ტაქსით, M1 კატეგორიით გადაადგილება და მომსახურება, საკვები პროდუქტების მიტანის მომსახურება, ეგრეთ წოდებული delivery სერვისი, კერძო დაცვითი საქმიანობა, საადვოკატო საქმიანობა და ავტოტექნომსახურების გამწვევი სუბიექტების საქმიანობა. ასევე დაშვებული არის პრესის ჯიხურების ღიაობა. ამავე დროს დამატებით მთავრობა განმარტავს, რომ იმ უფლებამოსილებით, რაც მას აქვს, შესაძლოა ასევე დამატებით განისაზღვროს იმ ეკონომიკური საქმიანობების ან და ეკონომიკური საქმიანობის განმახორციელებელი ობიექტების და სუბიექტების ჩამონათვალი, რომლებიც არ იზღუდება და რომელთა ფუნქციონირებაც აუცილებელია მათ შორის საგანგებო მდგომარეობის პერიოდში. საგანგებო მდგომარეობის ვადით და იმ დროში, რაც დაწესებული არის, იკრძალება ღვინისა და ყურძნისეული წარმოშობის სხვა ალკოჰოლიანი სასმელების, ასევე სპირტიანი სასმელისა და ლუდის სარეალიზაციო ობიექტების ფუნქციონირება. საგანგებო მდგომარეობის ვადით ასევე რესტორნების, საზოგადოებრივი კვების ობიექტების, საწარმოებში ორგანიზებული არსებული კვების ობიექტების საქმიანობა დასაშვებია მხოლოდ ადგილზე მიტანის ან პროდუქტების სატრანსპორტო საშუალებით გატანის მომსახურებით, სარეალიზაციო სივრცეში მომხმარებლის დაშვების გარეშე. ყველა დაშვებული ეკონომიკური საქმიანობა კი მიუხედავად ფორმისა და სახისა უნდა განხორციელდეს ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამისი რეკომენდაციებით და ამ რეკომენდაციების მაქსიმალური დაცვითა და შესრულებით იმისათვის, რომ დაცული იყოს თითოეული ადამიანის ჯანმრთელობა, მათ შორის დასაქმებულებისა და იმ ადამიანებისა, ვინც ამ სერვისს ღებულობენ. ასევე უკვე მეორე დღეა ქვეყანაში ფაქტობრივად კარანტინია გამოცხადებული, რომლის გამოც მუნიციპალურმა ტრანსპორტმა მუშაობა შეაჩერა. საქმე ენდილად დაინტერესდა ამასობაში რა გზებით და რის ხარჯზე ახორციელებენ კომპანიები, მათ შორის ის კომპანიები, რომლებიც ჩემს მიერ ზემოთ ჩამოთვლილ საქმიანობას დასაშვებობით არიან ფუნქციონირების რეჟიმში გადაადგილებას. ბიზნესის პოზიციები თათია ჩაფიჩაძემ შეგვიგროვა და მოდით ნახოთ, რას ამბობენ ისინი, როგორ ხდება თანამშრომლების მობილიზება ამ თუ იმ დაწესებულებაში. ფაქტობრივი კარანტინისა და ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის დაწესების გამო უკვე მეორე დღეა ქვეყანაში გადაადგილება მხოლოდ მსუბუქი ავტომობილით, მათ შორის ტაქსით არის ნებადართული. თუმცა ამ შემთხვევაშიც თითო ავტომობილში 3-ზე მეტი პირის გადაადგილება იკრძალება. საქმიანი დილად დაინტერესდა, როგორ ახერხებენ თანამშრომლების უსაფრთხო გადაადგილებას ის სავაჭრო თუ სასაწყობე ობიექტები, რომლებსაც ამ დროისთვის მუშაობა არ ეკრძალებათ. კითხვაზე საპასუხოდ საქართველოს ბანკში განაცხადეს, რომ იმ თანამშრომლების გადაადგილებას, რომლებსაც საკუთარი ავტომობილი არ ჰყავთ, ბანკი საკუთარი სატრანსპორტო საშუალებებით უზრუნველყოფს. ასეთი ამ დროისთვის 472 პირია. ბანკში აცხადებენ, რომ ხარჯსრულად კომპანია წევს და ის ტვირთად დასაქმებულს არ დააწვება. დასაქმებულების გადაადგილებას საკუთარი რესურსით ახდენენ TBC ბანკშიც. თანამშრომლების ტრანსპორტირება ხდება როგორც ბანკის არსებული მანქანებით, ასევე პარტნიორი სატრანსპორტო კომპანიის საშუალებით. თანამშრომლების მისამართებიდან გამომდინარე ხდება მათთვის მისაღები ლოკაციების შერჩევა და მათი ამ ლოკაციებიდან ტრანსპორტირება. სამსახურში საკუთარი ავტომობილებით მიყვანა უზრუნველყო საქართველოს პოსტამაც. პოსტის პრესსამსახურის მიერ მოწოდებული ინფორმაციის მიხედვით გადაადგილება რეკომენდაციების შესაბამისად ხორციელდება. ახალ რეალობასთან მორგების პროცესში არიან სუპერმარკეტების ქსელებიც. როგორც პარის მმართველმა დირექტორმა მირანდა მანჯგალაძემ საქმიან დილასთან საუბრისას განმარტა, ამ ეტაპზე მთავრობასთან სატრანსპორტო საშუალებებში რაოდენობის ზრდის და ტრანსპორტის სახეობების გამოყენებასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები მიმდინარეობს. რაც შეეხება ანაზღაურების ხარჯებს, პარში ამბობენ, რომ ტრანსპორტირების ხარჯის დაფარვა დასაქმებულებს არ მოუწევთ. ასევე კომპანიაში ირწმუნებიან, რომ მიუხედავად სამუშაო საათების შემცირებისა, ისინი დასაქმებულების სახლში გაშვებას არ აპირებენ და სხვადასხვა მარკეტებში საჭიროებების მიხედვით გადაანაწილებენ. გვექნება შერეული ტიპის მეთოდი ტრანსპორტირებასთან დაკავშირებით, შეიძლება გაიცეს ხელზე თანხა, სადაც მენეჯმენტი მაღაზიის ინდივიდუალური უზრუნველყოფს ტრანსპორტირების თვითონ მენეჯმენტს. იქნება შემთხვევები, სადაც ტაქსის კომპანიებთან მიმდინარეობს მოლაპარაკება და მათ მიერ იქნება ეს ცენტრალიზებულად, ესე რომ ვთქვა,
ვთქვათ, უზრუნველყოფილი და დაორგანიზებული. 3 ადამიანით შეზღუდვა, სადაც ერთი მძღოლი უნდა იყოს და 2, ესე რომ ვთქვათ, თანხლები პირი, რომელიც მანქანაში უკან უნდა იჯდეს. რა თქმა უნდა, ზღუდავს ტრანსპორტირების რაოდენობრივ გადაყვანას, რაც იმას ნიშნავს, რომ უნდა გაიზარდოს ტრანსპორტით მომსახურების ჯერადობა, რაც რა თქმა უნდა არარაციონალური ხარჯია და საკმაოდ გაზრდილი ფინანსური ხარჯია, რაც რა თქმა უნდა აწვება ჩვენს კომპანიებს და რეალურად ჩვენ თავაზობთ სხვადასხვა ვერსიებს, პირობითად ან ისეთ ტრანსპორტის გამოყოფას, სადაც ადამიანებს საშუალება ექნებათ ერთმანეთის ზურგის დაждდეს რამოდენიმე ადამიანი და სოციალური დისტანცია დაცული იქნას. საკუთარი ხარჯებით დაიწყეს თანამშრომლების გადაადგილება ფარმაცევტულმა კომპანიებმაც. ავერში ამბობენ, რომ ამიზნით მუნიციპალურ სატრანსპორტო და კერძო კომპანიებთან მოლაპარაკებები გუშინ დასრულდა. ვაწარმოეთ მოლაპარაკებები მუნიციპალურ სატრანსპორტო კომპანიებთან და კერძო კომპანიებთან, შევჯერდით რამდენიმე კომპანიასა დაიდან თანამშრომელთა გადაადგილებას მოვახდენთ საკუთარი ძალებით და საკუთარი ხარჯებით. გამოყოფილი იქნება მიკროავტობუსები და ტაქსები, რომლებიც მოემსახურება ჩვენს თანამშრომლებს. აღნიშნული სატრანსპორტო საშუალებები თანამშრომლებს მიიყვანენ აფთიაქამდე და ესე აფთიაქიდან მოხდება მათი უკან დაბრუნება. ამ დროისთვის თანამშრომლების ტრანსპორტირებასთან დაკავშირებით მუშაობენ სამედიცინო დაწესებულებების ნაწილშიც. მედპერსონალისთვის მიწოდებული ინფორმაციის თანახმად დეტალები დღეს გახდება ცნობილი. რა თქმა უნდა, კორონავირუსი არის ცენტრალური თემა და კარგი ამბებიც იყო გუშინ ბოლო საათების განმავლობაში, მათ შორის კრიტიკულ მდგომარეობაში მყოფი პაციენტის კორონავირუსისგან გაჯანმრთელებაზე და იმ პროგრესზე, რომელიც სხვა მძიმე პაციენტების გაუმჯობესების კუთხით დაფიქსირდა. ამის მიუხედავად პროცესი მარტივი მაინც არ არის და რა თქმა უნდა, ყველა ინფორმაცია, რომელიც სხვადასხვა მედიკამენტთან და დაავადების წინააღმდეგ მოქმედ აცრებთან დაკავშირებით სოფლიო მასშტაბით იწერება და იტესტება, ჩვენთანაც აქტუალურია. მასალები ჩვენც არაერთ თემაზე მოვაგროვეთ და გიზიარებთ ხოლმე გუშინ მაგალითად იმედისგან მოვისმინეთ პასუხი კითხვაზე და თემაზე არის თუ არა ტუბერკულოზის წინააღმდეგ აცრასთან დაკავშირებული ინფორმაცია საქართველოსთვის სანდო და რა ინფორმაციას ფლობენ დაავადებათა კონტროლის და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეროვნულ ცენტრში, ეგრეთ წოდებული BCG-ს აცრის ეფექტზე, ვირუსზე, მასი გავლენის მოხდენის ფარგლებში. ჩვენ ძალიან ბედნიერები ვიქნებით, იმიტომ პირველი რაც გამოქვეყნდა მოგეხსენებათ იყავ, რომ წითელა-წითურა ყმაყურას ვაქცინის განსაკუთრებით წითურას კომპონენტი, ასევე იყო, ასე ვთქვათ, დამცველობითი ეფექტის მქონე, არა იმითი, რომ აღარ არ ხდებოდნენ, მაგრამ იმითი, რომ ადვილად გადაიტანდნენ. ასევე BCG-ზეც ასეთივე გამოქვეყნდა, რომ ადვილად ნაკლებად ემართებათ და უფრო ადვილად გადაიტანენ. ეს ორი ჰიპოთეზა, რომელიც არ არის ჯერ მეცნიერული მტკიცებებით გამყარებული, თუ მართალი აღმოჩნდება, ჩვენ ძალიან ბედნიერები ვიქნებით, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში ძალიან კარგია მოცხვა განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობის წითელა-წითურა ყმაყურას ვაქცინით. პრაქტიკულად ყველა არის ჩვენ ქვეყანაში BCG-ით აცრილი და ეს არ არის ახალი თაობა მარტო არა, ეს არის ძველი თაობაც, იმიტომ რომ BCG ვაქცინა ძალიან ფართოდ გამოიყენებოდა ჩვენ ქვეყანაში. ასე რომ თუ ეს ჰიპოთეზები მართალია, ჩვენ გაცილებით უფრო დაცულები ვიქნებით, ვიდრე სხვები არიან, თქვათ, სხვა ქვეყნებში. კავშირი ამ ორ თემას შორის არც არანაირი აქვს, რაც დღეს მინდა რომ კიდევ მოგიყვეთ, არც საერთაშორისო ორგანიზაციების განყოფილა დასტური, მაგრამ უცნაური კრიტერიუმი დაასახელეს ვირუსით ინფიცირების რისკთან დაკავშირებით ნიდერლანდელმა ექიმებმა, რომელთა ინფორმაციითაც კორონავირუსით დაინფიცირების რისკ ფაქტორად სახელდება ჭარბი წონა. გამოცემა NL Times ინფორმაციით ნიდერლანდების ინტენსიური თერაპიის განყოფილების სპეციალისტების ასოციაციის ხელმძღვანელი ამბობს, რომ COVID-19 დაავადებულების 80%, რომლებიც ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში იმყოფებიან, უმეტესად ურჩევიან ჭარბწონას. როტერდამის სამედიცინო ცენტრის თანამშრომელი ამბობს, რომ სიმსუქნე რისკის შემცველია, რადგან იმუნიტეტს ასუსტებს. ამასთან სამედიცინო ცენტრის თანამშრომელი მოუწოდებს მოსახლეობას, რომ არ მიმართონ მკაცრ დიეტას ინფექციის პრევენციის მიზნით, რადგან საკვები ნივთიერებების ნაკლებობამ ასევე შესაძლოა უარყოფითი გავლენა იმუნურ სისტემაზე იქონიოს. ნიდერლანდებში ბოლო მონაცემებით COVID-19-ით დაახლოებით 12,000-მდე ადამიანის დაინფიცირება დაფიქსირდა,
საიდანაც 800-ზე მეტი დაღუპული არის და ამ დროისათვის გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა 250 აჭარბებს. ქართულ რეალობაში ამ თემაზე მინიშნებებიც კი არ არის და არც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციას გავრცელებია რამე მსგავსი ცნობა. ჩვენსკენ კითხვები ჯერ ისევ ტესტების საკმარისობასთან დაკავშირებით დგას, რომელზეც ჯანდაცვის მინისტრის მოადგილისგან გუშინ მივიღეთ პასუხი, რომ PCR თუ სხვა ტესტების მარაგები საქართველოში არის და დეფიციტი მოსალოდნელი არაა. თამარ გაბუნიას განცხადებითვე მიღებულია გადაწყვეტილება და ის 2000 ტესტი, რომელიც ჩინეთიდან კვირას ჩამოვიდა, უკვე მის გამოყენებასაც იწყებენ. 2000 სწრაფი ტესტი ანტიგენზე დამყარებული, რომელიც საჭიროებს მარტივ ანალიზატორს იმისთვის, რომ ისევ PCR მეთოდით შესრულდეს ტესტირება ქვეყანაში ჩამოვიდა კვირას. ჩვენ დღეს გვექნება ექსპერტების ჯგუფთან შეხვედრა იმისთვის, რომ განსაზღვროთ ზუსტად რომელ კლინიკაში მოხდება ამ ტესტების გამოყენება. ასევე არის 4000 ანტისხეულებზე დამყარებული ტესტი, რომელიც პასუხს იძლევა უფრო გვიან ეტაპზე, თუმცა ამ ორივე ტესტს აქვს თავისი ადგილი დიაგნოსტიკურ ალგორითმში. ტესტების მარაგების შევსება სხვადასხვა წყაროებიდან ხდება, აქტიურობს კერძო სექტორიც. ტიპის ინფორმაციით მთავრობასთან კონსულტაციების საფუძველზე COVID-19-ის 10000 სწრაფი ტესტის შეძენის გადაწყვეტილება ამიღებული და ბანკის ინფორმაციით ტესტებს საქართველოში უახლოეს დღეებში ჩამოიტანენ და TBC მათ ჩამოტანისთანავე ჯანდაცვის სამინისტროს გადასცემს. სახელმწიფოსა და კერძო სექტორს შორის თანამშრომლობას შეუძლია გადამწყვეტი როლი ითამაშოს ქვეყნის წინაშე არსებული გამოწვევების დაძლევაში და გვესმის ჩვენი პასუხისმგებლობა მზად ვართ მაქსიმალურად დავეხმაროთ ქვეყანას კორონავირუსთან ბრძოლაში და სწორედ ამიტომ მუშაობთ მთავრობასთან ერთად იმ საჭიროებების გამოსავლენად, რაც ახლა ჩვენს წინაშე დგას და ამ ნაბიჯით TBC არსებულ გამოწვევებს პასუხობს, ამბობს ბანკის გენერალური დირექტორი ვახტანგ ბუცხრიკიძე განცხადებაში, რომელიც ამ ინფორმაციას შეიცავდა. ის ინფორმაციით შეკვეთა 10000 სწრაფი ტესტის შეძენაზე შეერთებულ შტატებსა და შვეიცარიაშია გაგზავნილი. 20000 ტესტს გადასცემს ჯანდაცვის სამინისტროს, ასევე საქართველოს ბანკიც გასულ კვირაში მათ მიერ გავრცელებული ინფორმაციით ბანკი კორონავირუსთან ბრძოლისათვის სამინისტროს ტესტებთან ერთად გადასცემს 10 სასუნთქ აპარატს, 50000 პირბადეს და 60000 ხელთათმას. რაც შეეხება თავისუფალ ბაზარზე არსებულ ტესტებს, BMG-ის კითხვაზე, მაგალითად, როდის დაარეგულირებს სამინისტრო ტესტირების საბაზრო ფასს იმ კერძო კომპანიებისათვის, რომლებიც ქვეყანაში COVID-19 სწრაფი ტესტირების შემოტანას გეგმავენ, რაც დაანონსებული იყო, თამარ გაბუნიამ ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ გითხრა, რომ ამის განსაზღვრისათვის სამინისტრო სრულ ჩარჩოს კვირის ბოლომდე შეიმუშაობს. ამასთან ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე აცხადებს, რომ მისი შეფასებით დაუშვებელია კომპანიებმა მოქალაქეთათვის ამ ტესტირების რეკლამირება მოახდინონ. სააგენტომ დაუშვა გარკვეული ტესტების რეგისტრაცია. გარკვეული ტესტების რეგისტრაცია აღნიშნავს იმას, რომ ხვალ ეს ტესტები ან კერძო სექტორში ან სახელმწიფო სექტორში იქნება ესე ფართოდ ხელმისაწვდომი ის მიმწოდებლები, რომლებიც დაინტერესებულნი იყვნენ ამ ტესტების რეგისტრაციით, ასევე არიან აქვთ ასევე შესაძლებლობა სახელმწიფო შესთავაზონ ის პროდუქტი, რასაც ისინი სთავაზობენ კერძო სექტორს. ამ შემთხვევაში ჩვენ მაინც არ მიგვაჩნია, რომ ტესტების ესეთი ფართო ხელმისაწვდომობა უნდა წახალისდეს, ამიტომ ის ალგორითმი, რომელიც მომზადება სამინისტროს მიერ, მკაფიოდ განსაზღვრავს რა შემთხვევაში და ვის აქვს ტესტირების უფლება, ხარისხის კონტროლის მექანიზმის ჩათვლით, რადგან ყველა სწრაფ ტესტს აქვს გარკვეული ლიმიტაცია სენსიტიურობასთან დაკავშირებით, ანუ აქ მნიშვნელოვანია დავრწმუნდეთ, რომ დადებითი პასუხი არის დადებითი პასუხი, ამას სჭირდება გადამოწმება და რისთვისაც PCR ტესტირება კვლავაც რჩება აუცილებელი პირობა. რაც შეეხება კერძო კლინიკების ინტერესს და შესყიდვებს კომპანიებისგან, თეორიულად რა თქმა უნდა შესაძლებელია, მაგრამ ყველა კერძო კლინიკა იქნება ვალდებული ამის შესახებ აცნობს დაავადებათა კონტროლის ცენტრს, რათა ერთიან სქემაში მოხდეს მათი პასუხების ანალიზი, ანგარიშგება და ამ ტესტების შედეგების სწორი ინტერპრეტაცია. კორონავირუსთან ბრძოლა მსოფლიო მასშტაბით სულ უფრო მეტ ადამიანს და მეტ ქვეყანაში უწევთ. მეთოდები კვლავ განსხვავებულია. დედამიწის მოსახლეობის თითქმის ნახევარი მკაცრი კარანტინის რეჟიმში ცხოვრობს და აფორმით ცდილობენ პანდემიას გაუმკლავდნენ. საზღვარზე კონტროლის გამკაცრების გადაწყვეტილება იაპონიამაც მიიღო და BBC აღნიშნავს, რომ შტატების, კანადის, ჩინეთის, სამხრეთ კორეისა და ევროპული ქვეყნების დიდი ნაწილის მოქალაქეებს ქვეყანაში შესვლა დროებით ეკრძალებათ. ამასთან ერთად იაპონია საკუთარ მოქალაქეებს მოუწოდებს 73 ქვეყანაში გამგზავრებისაგან შეიკავოს
გამო თავი. ამ დროისთვის არსებული მონაცემებით იაპონიაში ახალი ტიპის კორონავირუსის 1866 დადასტურებული შემთხვევა ფიქსირდება, მათგან გაკურნება ამ დრომდე 424 ადამიანმა მოახერხა. ვირუსს იაპონიაში 54 ადამიანი შეეწირა. ბოლო მონაცემებით გადაადგილება შეზღუდული არის ჩვენი მეზობელი ქვეყნების აბსოლუტურ უმრავლესობაში კორონავირუსიდან გამომდინარე აზერბაიჯანის მოქალაქეებს და ქვეყნის სტუმრებს სახლიდან გასვლა ეზღუდებათ უკვე გუშინდელი მონაცემებით. გამოცემა News Asia აღნიშნავს, რომ ქვეყნის ხელისუფლება მის გადაწყვეტილება სწორედ ვირუსთან ბრძოლის წინააღმდეგ გატარებული ზომების ფარგლებში მიიღო. საცხოვრებელი ადგილის დატოვების უფლება შესაძლებელი იქნება მხოლოდ გამონაკლის შემთხვევაში, მათ შორის გადაუდებელი სამედიცინო დახმარების საჭიროების დროს, სავაჭრო და საჯარო მომსახურების მიღების მიზნით შესაბამის ობიექტებში ვიზიტებისას, ნაგვის გადაყდრის დროს, ან იმ შემთხვევაში, თუ მოქალაქე ასრულებს იმ ორგანიზაციის დავალებას, რომელიც სპეციალური რეჟიმის ფარგლებში ოპერირებს. 31 მარტის მონაცემებით აზერბაიჯანში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა თითქმის 300 იყო. ყოველ შემთხვევაში ასეთი არის გამოვლენა, გარდაცვლილთა რაოდენობა 4 არის დასახელებული და გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა 26. ვიდრე ბიზნესი ახლეების და ამ რეალობაში კიდევ უფრო კორონასთან დაკავშირებული ამბების სკოლაში წარმოგიდგენთ, კიდევ ერთი კომენტარი მინდა რომ შემოგთავაზოთ ლევან რატიანის გუშინდელი განცხადებიდან. მოკლეა ამონარიდი და ამ ეთერშიც მინდა რომ ის გავიმეოროთ. აზრი იმის შესახებ, რომ COVID-ი მკვლელია, არ შეესაბამება ამ ეტაპისათვის სიმართლეს, თუ მიზანმიმართულად უმკურნალებდა პაციენტის მდგომარეობამ შეგვიწყო ხელი, აუცილებლად ყველა პაციენტი განიკურნება და ერთი რაღაც მინდა ყველამ იცოდეს. ამ უმარტივეს ნუ გამოვიყენებ ფსიქოლოგიურ ტერორის როლში რა ვიყოთ კარგანწყობაზე და ვებრძოლოთ სიცოცხლეს გადარჩენისთვის. ამასობაში გამოჩნდა კვლევა, რომლის მიხედვითაც კორონავირუსის სიკვდილიანობის მაჩვენებელი აქამდე ცნობილზე დაბალია. წამყვანი ეპიდემიოლოგების მიერ ჟურნალ The Lancet Infectious Diseases გამოქვეყნებული კვლევის მიხედვით ახალი კორონავირუსით გამოწვეული სიკვდილიანობის მაჩვენებელი იმაზე დაბალია, ვიდრე ეს აქამდე ვიცოდით. თუ მაგათად მიიჩნეოდა, რომ კორონავირუსის სიკვდილიანობის მაჩვენებელი არის დაახლოებით 2%, ახალი კვლევის თანახმად COVID-19-ის დაინფიცირებულთა მხოლოდ 66% დგება 100%-ის სიცოცხლე დგება რისკის ქვეშ. კვლევაში გამოთვლილ შედარებით დაბალ მაჩვენებელს ის განაპირობებს, რომ მეტად არის გათვალისწინებული დაინფიცირების აღურიცხავი შემთხვევები. სიკვდილიანობის მაჩვენებელი მნიშვნელოვნად განსხვავდება ასევე ასაკობრივ ჭრილში. თუ 9 წლამდე ბავშვებში სიკვდილიანობა იყო 1/100000-ი, ის მაგალითად 60 წლამდე ასაკის შემთხვევაში 1%-ს არ აჭარბებს და 80 წლის ან უფრო მეტი ხნიერი დაინფიცირებულების შემთხვევაში სიკვდილიანობის მაჩვენებელი 7%-ზე მეტია. აი ცხრილით შემიძლია განახოთ ახლა დაახლოებით ასაკის მიხედვით როგორ ნაწილდება ეს განახლებული მონაცემები ამ ინფექციის გავრცელების შემთხვევაში, მათ შორის ლეტალობით შესაძლო დასრულების რისკთან დაკავშირებით. მონაცემები განახლებული არის და როგორც გითხარით, სამეცნიერო კვლევითი ორგანიზაციის და ეპიდემიოლოგების მიერ არის ეს მონაცემები დადასტურებული. ეს სხვათა შორის კარგი ამბები არის, სხვა დანარჩენ სიახლეებზე კი უკვე ბიზნეს ამბებში მოგიყვებით, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ დადგენილი წესების დარღვევის და სოციალური დისტანცირების წესები უნდა დავარღვიოთ. წესები ყველამ ჩვენ და ჩვენს გარშემო მყოფი ადამიანების ჯანმრთელობის დასაცავად ზედმიწევნით უნდა შევასრულოთ. 16 წლამდე ასაკის პირის მიერ საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის დარღვევისათვის ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა მის მშობელს ამ ბავშვის სხვა კანონიერ წარმომადგენელს დაეკისრება. კახეთში ოპერატიულ მასშტაბმა კი საგანგებო რეჟიმში მუშაობა დაიწყო. ამ მხარეში სახელმწიფო რწმუნებულის ინფორმაციით იქიდან გამომდინარე, რომ კახეთის რეგიონში სასოფლო-სამეურნეო საგაზაფხულო სამუშაოები აქტიურ ფაზაშია შესული, ორი ძირითადი მიმართულებაა გამოყოფილი და სოფლის მეურნეობაზე და ინფრასტრუქტურულ სამუშაოებზე დასაქმებული თანამშრომლების მუდმივი თერმოსკრინინგი მიმდინარეობს. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის ინფორმაციით, ონლაინ კონსულტაციებში 100 ექიმი იქნება ჩართული და ეს რაოდენობა 2 კვირის განმავლობაში 200-მდე გაიზარდება. როგორც თამარ გაბუნი ამბობს, ზოგადად პირველადი ჯანდაცვის სისტემაში 1300-მდე სოფლის ექიმია ჩართული და დაახლოებით ამდენივე ქალაქებში. საგანგებო მდგომარეობის დასრულებამდე ავტომანქანები ტექნიკური ინსპექტირებისაგან გათავისუფლდნენ ინფორმაციას საკანონმდებლო მაცნეზე გამოქვეყნდა, ცვლილება შევიდა ავტოსატრანსპორტო საშუალებების და მათი მისაბმელების პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების შესახებ ტექნიკური რეგლამენტის დამტკიცების თაობაზე საქართველოს მთავრობის 2017 წლის დადგენილებაში. იმ ავტოსატრანსპორტო საშუალებებისა და მათი მისაბმელების პერიოდული ტექნიკური
ინსპექტირება, რომლის ვადაც შეჩერდა ქვეყანაში გამოცხადებული საგანგებო მდგომარეობის მოქმედების ვადით, უნდა ჩატარდეს საგანგებო მდგომარეობის დასრულებიდან არაუგვიანეს 60 კალენდარული დღის განმავლობაში. თუ განმეორებით ინსპექტირების ვადა ემთხვევა საგანგებო მდგომარეობის მოქმედების ვადას, მაშინ სატრანსპორტო საშუალების განმეორებით ინსპექტირება ასევე აღნიშნული 60 კალენდარული დღის ვადაში იმავე ინსპექტირების ცენტრში, რომელშიც ჩატარდა პირველად ინსპექტირება, უნდა გაიარონ და თავისუფლდება პირი მომსახურების საფასურისაგან, ნათქვამი არის რეგლამენტში. შინაგან საქმეთა სამინისტრო 3000 ლარი დააჯარიმებს მძღოლებს, თუ მათ ავტოსატრანსპორტო საშუალებაში 3 ადამიანზე მეტის არსებობის ფაქტს პოლიციის თანამშრომელი გამოავლენს. საქართველოს მთავრობის 30 მარტის დადგენების მიხედვით 3-ზე მეტი ადამიანის შეკრების აკრძალვის ბრძანება მათ შორის ვრცელდება სწორედ ავტომობილებზეც. საგანგებო მდგომარეობის ვადით იკრძალება სატრანსპორტო საშუალებით 3-ზე მეტი პირის, მათ შორის მძღოლიც ითვლება გადაადგილება და მგზავრები უნდა განთავსდნენ მძღოლის უკანა მხარეს შესაბამისად ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დადგენილი წესების მიხედვით. ძალიან მნიშვნელოვანი შეზღუდვაა, რომელიც ეხება სწორედ 3-ზე მეტი პირის თავშეყრას, აქამდე 10 იყო დასაშვების ზღვარი, მაგრამ არსებული ვითარებიდან გამომდინარე, ეს უფრო მეტად შეიზღუდა, აქ იგულისხმება 3-ზე მეტი ადამიანის თავშეყრის აკრძალვა, ესეც მთავრობის ადმინისტრაციის უფროსმა განმარტა და ნათია მეზრიშვილი ამბობს, რომ ამ შეზღუდვებთან დაკავშირებით აღსრულება მოხდება შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ და მკაცრად იქნება გაკონტროლებული ყველა წესის დაცვა. როგორც მეზრიშვილი ამბობს, პოზიცია უცვლელია, რომ მოქალაქეებზე ზრუნვა არის უპირველესი ამოცანა, განსაკუთრებით 70 წელზე მეტი ასაკის პირებზე დაწესდა გარკვეული შეზღუდვები და სახლიდან გამოსვლის აკრძალვა, სწორედ ამ ნაწილში ადამიანებზე ზრუნვა რჩება უპირველეს ამოცანად, განმარტავს მეზრიშვილი და მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი აღნიშნავს, რომ თავშეყრა 3-ზე მეტი ადამიანისა გულისხმობს მათ შორის იმასაც, რომ ეგრეთ წოდებულ ბირჟებზე 5 და 6 ადამიანი არ უნდა იდგეს. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე კი აცხადებს, რომ ის ალგორითმი, რომელიც დღეიდან შედის ძალაში, რომელზეც მუშაობაც დასრულდება, ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან ყველა კითხვაზე გასცემს პასუხს, მათ შორის იმაზეც, თუ ვის ეკუთვნის სწრაფი ტესტის გაკეთება. მინისტრის მოადგილის განმარტებით, ყველა კერძო კლინიკა იქნება ვალდებული, რომ ტესტის შეძენის და მოქალაქეებისათვის შეთავაზების შემთხვევაში ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრს მიაწოდოს, რათა ერთიან სისტემაში მოხდეს ანგარიშის წარდგენა და ტესტების შედეგების სწორი ინტერპრეტაცია, საიმისოდ, რომ ეპიდემიის მართვა ადეკვატური იყოს. ჩვენ ამის რეგულირებას ვაპირებთ. მე ვფიქრობ, კვირის ბოლომდე ჩვენ გვექნება სრული ჩარჩო, მას შემდეგ რაც ხვალ უკვე ალგორითმი დასრულდება, გარკვეული დრო დაჭირდება იმას, რომ ალგორითმის ფარგლებში მოხდეს უკვე შეზღუდვების დაწესება იმაზე, თუ ვის აქვს ტესტის შეთავაზების საშუალება, ვისთვის ვინ არის პასუხისმგებელი ტესტის ხარისხზე, როგორ ხდება პასუხების ვალიდაცია და რა არის საერთოდ ხარისხის კონტროლის ჩარჩო იმისთვის, რომ ამ შემთხვევაში ყველაზე მნიშვნელოვანია სწორი და საიმედო პასუხი მივიღოთ ნებისმიერი ტესტირებისგან. საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით 7 ქალაქს, სადაც საკონტროლო პუნქტები უნდა განთავსდეს, თელავი და ახალციხე ემატება. ეს გუშინდელის ხდომის შემდეგ გამართულ ბრიფინგზე პრემიერ-მინისტრის მრჩეველმა ირაკლი ჩიქოვანმა თქვა და ის ამბობს, რომ ამ პუნქტებში მოქალაქეების თერმოსკრინინგი იქნება ასევე მოქმედი. საქართველოს მასშტაბით 7 მუნიციპალიტეტის საზღვარზე უკვე ამოქმედა პრაქტიკულად ფაქტობრივად каранტინის რეჟიმი და მოწყობილი არის სპეციალური გამშვები პუნქტები, რომელიც მოაწყო შინაგან საქმეთა სამინისტროს ძალებმა და ასევე თავდაცვის სამინისტროს ძალებმა. აქვე გეტყვით, რომ ამ პუნქტებზე ხდება კაცრი კონტროლი იმ შეზღუდვებისა, რომელიც დაწესებულია საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში და რა თქმა უნდა, ასევე მიმდინარეობს ჩვენი თანამოქალაქეების თერმოსკრინინგი. ასევე დღევანდელ საკოორდინაციო საბჭოზე მიღებულ იქნა გადაწყვეტილება, რომ ანალოგიური რეჟიმი ამოქმედება კიდე 2 მუნიციპალიტეტის ფარგლებში, ეს 2 მუნიციპალიტეტი გახლავთ თელავი და ახალციხე.
საფრანგეთის პრეზიდენტმა პირობა დადო, რომ მთავრობა 4 მილიარდი ევროს ფინანსურ რესურსს გამოყოფს ჯანდაცვის სააგენტოსათვის ნიღბებისა და ვენტილატორების შესაძენად. CNN-ის ინფორმაციით, ასევე სარკოზი მოლაპარაკებებს აწარმოებს სენტ ბათრლემისთან და მის ქარხანასთან, რათა ნიღბების წარმოება მოხდეს. ჩვენი პრიორიტეტია, რაც შეიძლება მეტი ადგილობრივი წარმოების ნიღაბი კონდეს და ჩვენი მიზანია, რომ ქვეყანა მიაღწიოს სრულ დამოუკიდებლობას ამ წლის ბოლომდე, ამბობს მაკრონი. თუ საფრანგეთი ნიღბების წარმოებას დაიწყებს, ქვეყანა მათ რაოდენობას აპრილის ბოლომდე 3.300.000-დან 15 მილიონამდე გაზრდის. აღსანიშნავია, რომ საფრანგეთმა 1 მილიარდი ნიღაბი ჩინეთისაგან შეიძინა. ამასობაში Amazon-ის თანამშრომლები იმუქრებიან გაფიცვით და ისინი აცხადებენ, რომ კომპანიაში კორონავირუსისგან თავდაცვის ნორმები არასათანადოდ არის დაცული და მათ დაინფიცირების ეშინიათ. BBC-ის ინფორმაციით, თავის მხრივ Amazon-ი ამტკიცებს, რომ კომპანიაში ყველა ნორმაა დაცული, მიუხედავად იმისა, რომ მიწოდების სერვისზე მოთხოვნა მნიშვნელოვნად გაიზარდა. ვცდილობთ კომპანიის ყველა შენობა ზედმიწევნით გავასუფთავოთ და ვაძლევთ თანამშრომლებს რეკომენდაციას იმასთან დაკავშირებით, რომ დაიცვან სოციალური დისტანცირების ნორმები. აღნიშნული არის Amazon-ის ოფიციალურ განცხადებაში და გამოცემა წერს, რომ მარტის დასაწყისში კომპანიის დამფუძნებელმა თქვა, რომ გაზრდელი ონლაინ გაყიდვების ფონზე 100,000 ახალი თანამშრომლის აყვანას გეგმავდა. ისიც განაცხადა, რომ გაუზრდით ანაზღაურება საწყობის პერსონალს მთელ მსოფლიოში, მათ შორის საათში $2 შტატებში, საათში $2 შტატებში და დიდ ბრიტანეთში 2 ფუნტით. ბინების გაქირავების ყველაზე დიდი პლატფორმა Airbnb კი კორონავირუსის გამო 25 მილიონით დაეხმარება აპარტამენტების გამქირავებელ მასპინძლებს. ეს პლატფორმის ერთ-ერთმა დამფუძნებელმა სპეციალური განცხადებით აცნო მსოფლიოს. Airbnb ამ გადაწყვეტილებით ცდილობს, რომ ბინების მფლობელთა მდგომარეობა გამოასწოროს, რომლებიც COVID-19-ის გამო თავისთავად დააზარალდნენ. როგორი ამ მხრივ ქართველი მასპინძლების მდგომარეობა ნინი ლონგურაშვილმა მოიკითხა მათი შესაბამისად არსებული მდგომარეობა და პოზიციები. 250 მილიონი ამერიკული დოლარი Airbnb-ზე მასპინძლების დასახმარებლად. ამ გადაწყვეტილების შესახებ ინფორმაცია აპარტამენტების დაჯავშნის ყველაზე პოპულარული საიტის ერთ-ერთმა დამფუძნებელმა ბრაიან ჩესკიმ Airbnb-ის ოფიციალურ ვებგვერდზე გამოაქვეყნა. მისი თქმით, დამფუძნებლები ცდილობენ ბინების მფლობელთა მდგომარეობას შეამსუბუქონ და მხარდაჭერას უცხადებენ ყველა მათგანს, რომელთა საქმიანობაზეც ახალი კორონავირუსის პანდემიამ გავლენა იქონია. დაახლოებით 2 თვის განმავლობაში ბინის გამქირავებლებისთვის ეს პერიოდი დამანგრეველია. ამიტომ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ 250 მილიონი ამერიკული დოლარი პლატფორმის მასპინძლების დასახმარებლად გამოვყოთ. ჩვენ მხარში უდგავართ იმ ადამიანებს, რომლებიც პანდემიის შედეგად დაზარალდნენ. ვიცით, რომ საზღვრები დაკეტილია პანდემიის გამო, რაც ნიშნავს, რომ გამქირავებლებს სტუმრები არ ეყოლებათ და შესაბამისად მათ თანხები უკან მიაქვთ. ჩვენ მზად ვართ პლატფორმის მასპინძლებს დავეხმაროთ კრიზისის დაძლევაში. Airbnb-ის დამფუძნებლების გადაწყვეტილებით თუ სტუმარმა COVID-19-ის გამო გააუქმა 14 მარტიდან 31 მაისის პერიოდის ჯავშანი, Airbnb ბინის მფლობელს გადაუხდის გაუქმებული ჯავშნიდან მისაღები თანხის 25%-ს. Airbnb ამ გადაწყვეტილებით ცდილობს გამოასწოროს ბინების მფლობელთა მასპინძელთა მდგომარეობა. Airbnb-ის ქართველი მასპინძელი ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ საიტზე რეგისტრირებული მასპინძლები გამოუვალ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ კორონავირუსის მიზეზით ჯავშნების მასობრივად გაუქმებისა და სტუმრებისთვის თანხების დაბრუნების გამო. ეს ცხადი აისახება ჩვენს შემოსავლებზე. ძალიან ბევრი ადამიანისთვის სწორედ Airbnb იყო ერთადერთი პლატფორმა, ერთადერთი შემოსავლის წყარო და ამ ადამიანებმა ამაზე ააგეს პრაქტიკულად გათვალეს თავისი მომავალი გადარჩენის პერსპექტივა, ზოგი სამსახური არ აქვს და ამაზე არის პირდაპირ მიბმული. ასე რომ ასეთი ადამიანებისთვის სასწრაფოდ მნიშვნელოვანი ძვრები არის მოსალოდნელი, რაც არ მგონია, რომ კარგ შედეგებამდე მივიდნენ. ძალიან ეჭვებარება, რომ საქართველოს მოცემულობაში ეს Airbnb-ის ჰოსტებს რამე არ გოს, იმიტომ რომ ერთი დავიწყოთ იქიდან, რომ რაც გასაუქმებელი იყო, ჯავშნები აქამდე გაუქმდა, იმიტომ რომ რეალურად ეს როდესაც დაიწყო რეალურად კრიზისი, სხვათა შორის ძალიან ბევრმა ჰოსტმა თვითონვე ცადა გაეუქმებინა ჯავშნები და მინდა გითხრათ, რომ ეს ახალი პოლიტიკა, ახალი ინიციატივა ჰოსტის მიერ გაუქმებულ ჯავშნების ანაზღაურებას არ ეხება, ეს ეხება მხოლოდ სტუმრების მიერ გაუქმებულ ჯავშნებს.
Airbnb-ის დამფუძნებლების გადაწყვეტილებით კომპენსაციის მიზნით 250 მილიონი ამერიკული დოლარის გამოყოფის გარდა Airbnb-მ შექმნა 10 მილიონი ამერიკული დოლარის ოდენობის ფონდი. მასში 9 მილიონი დამფუძნებლებმა გადარიცხეს, ხოლო 1 მილიონი კომპანიის თანამშრომლების შენატანია. ამ ფონდიდან გაიცემა 5,000 ამერიკული დოლარის გრანტები Airbnb-ის სუპერ მასპინძლის სუპერ ჰოსტის სტატუსის მქონე პარტნიორებისთვის. თუმცა სუპერ მასპინძელი რომ გახდე, ამისთვის კრიტერიუმების დაკმაყოფილება საჭირო. მე მგონია რომ ცოტა ვწდებით ხოლმე და მგონია რომ მაინც ბევრი და დიდი შეღავათი არ იქნება ქართველი სუპერჰოსტებისთვის, იმიტომ რომ ეს ეხება ჯერ ერთი პირველ რიგში რომ ერთი ან ორი საკუთარ ფლობაში მქონე აპარტამენტების გამქირავებლებს ეხებათ, ანუ სხვადასხვა კრიტერიუმები არის, ერთ-ერთი უცილებლად უნდა იყოს მე პატრონი იმ კონკრეტული აპარტამენტის, რომელსაც აქირავებ, ეს არ უნდა იყოს ერთ ან ორზე მეტი. აუცილებლად უნდა იყოს პლუს 1 წელი სუპერჰოსტი. მე მაგალითად არ მეხება, ავტომატურად გამოვარდნილი ვარ ამ სქემიდან, იმიტომ რომ ვარ რაღაც აგვისტოდან სუპერჰოსტი. ასევე უნდა დაადასტუროს, რომ ის იყო ერთადერთი შემოსავალი მისთვის და უნდა დაადასტუროს, რომ ამ შემოსავლის დიდი წილი მოდიოდა სწორედ COVID-19-ის ვითარებიდან გამომდინარე დანაკარგზე. Airbnb მთელ მსოფლიოში ბინების ონლაინ დაჯავშნის პლატფორმაა, რომლითაც საქართველოშიც აქტიურად სარგებლობენ როგორც ტურისტები, ასევე ბინების გამქირავებლები. Airbnb-ის ქართულ მასპინძლებს ისევე როგორც მსოფლიო მასშტაბით ახალი კორონავირუსის გამო ჯავშნები სრულად გაუქმებული აქვთ. კორონავირუსის გავლენით დღეს თუ ლანჩისათვის საკუთარ სამზარეულოს ძალიან მოკლე დროში აკითხავთ, ჩვეულებრივი ცხოვრების ტემპში რა შეიძლება ლანჩზე ავირჩიოთ, დიდი ხანი ფიქრის და განჭის თემაა ხოლმე. შესაძლოა სახლში ყოფნისასაც გაქვთ გამოწვევა და სურვილი, რომ საკუთარი ხელით მომზადებული ლანჩი უბრალოდ მოგბეზრდათ. გამოსავალზე რამდენიმე წუთში დაგაფიქრებთ და მარიამ ადამია 20 წლამდელთა Forbes-ის წლევანდელი ლისტის კიდევ ერთ წარმომადგენელს, თონიკე ჩხაიძეს უკვე დამფუძნებელს წარმოგვიდგენს. პოკერის გრანდიოზული ტურნირი BetLive-ზე. ითამაშე ქეშმაგიდებზე, გამოიმუშავე 100 ლარის რეიკი და მიიღე 50,000 ლარიანი ტურნირის ბილეთი საჩუქრად. BetLive, გაერთე შენს გემოზე. დარჩი სახლში და გააგრძელე სწავლა. შეგახსენებთ Silk.net-ის საშინაო სკოლას, სადაც შეგიძლია დისტანციურად ისწავლო პირდაპირ Silk TV-დან ან პორტალიდან silkschool.gi სრულიად უფასოდ. პირველიდან მე-12 კლასამდე ნებისმიერი სასკოლო წიგნი ერთად იყრის თავს პორტალზე silkschool.gi. მოემზადე სასკოლო საგნებში, გაიმეორე განვლილი მასალა, მოიძიე შენთვის საინტერესო თემები და შექმენი შენთვის სასურველი გაკვეთილების სია. ეს ყველაფერი შენთვის კომფორტულ გარემოში. დისტანციურად სწავლა, ასე მარტივი არასდროს ყოფილა.
TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideo.G. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideo-ზე. გადაწყვიტე დაუბრუნდე ბუნების წიაღს. მაშინ ეს შენი შანსია. ფინური კარკასული ტექნოლოგიით დამზადებულ ეკოლოგიურად სუფთა ხის სახლს ქოხიჯი შეგიქმნის. აიშენე ოცნების სახლი სრული რემონტით, სულ რაღაც 20 დღეში. კვადრატული მეტრი 600 ლარიდან. ყუდრო და ჯანმრთელი გარემო ჩვენი მთავარი გზავნილია. მთელი დღე-ღამე ულიმიტო მობილური ინტერნეტი მხოლოდ ერთლარად. ჩაირთე პაკეტი აპლიკაციით MyMakti ან კოდით PIPKI 243 დიეზი OK. Allstone გთავაზობთ მოსაპირკეთებელი მასალების დიდ არჩევანს. ბუნებრივი ქვა ტრავერტინის ნომერ პირველი იმპორტიორი საქართველოში. უზარმაზარი სასაწყობე ობიექტი. ფერების დიდ არჩევანთან ერთად გთავაზობთ ნებისმიერი სისქისა და ზომის ფილებს. საკუთარი კარიერებიდან თქვენს ობიექტამდე. იყიდე პირველისგან. Allstone, თქვენი პროექტის ოქროს პარტნიორი. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციები. როგორ ვრცელდება COVID-19 და როგორ დავიცვათ თავი მისგან. COVID-19 არის ახალი კორონავირუსის მიერ გამოწვეული ინფექციური დაავადება. ადამიანებს შორის ეს დაავადება ვრცელდება ძირითადად წვეთების მეშვეობით, რომლებსაც ინფიცირებული პირი გამოყოფს ლაპარაკის, ხველის თუ ცემინების დროს. ეს წვეთები შეიძლება მოხვდეს ახლოს მყოფთა პირზე ან ცხვირზე. წვეთები ჰაერში შორს არ ვრცელდება. დაახლოებით 1 მეტრის შემდეგ ისინი სწრაფად ეშვებიან სხვადასხვა ზედაპირზე. სწორედ ამიტომაა, რომ დაავადება ადამიანებს შორის ვრცელდება, ძირითადად ახლო კონტაქტის დროს. ზედაპირზე ვირუსის სიცოცხლის ზუსტი ხანგრძლივობა დღემდე დაუდგენელია. შესაბამისად, მიზანშეწონილია ზედაპირის რეგულარულად დეზინფექცია, განსაკუთრებით COVID-19-ით ინფიცირებულთა სიახლოვეს. ჩვენ ხელებით ვეხებით ბევრ ზედაპირს, რომლებიც შეიძლება იყოს ვირუსით ინფიცირებული. შესაბამისად, უნდა მოვერიდოთ ხელით შეხებას თვალებზე, ცხვირსა თუ პირზე, რათა თავიდან ავიცილოთ ვირუსის გადატანა ჩვენს ორგანიზმში. ხველისა თუ ცემინების დროს სახეზე აიფარეთ მოხრილი იდაღვი და გამოიყენეთ ერთჯერადი ცხვირსახოცი. გამოყენებული ერთჯერადი ცხვირსახოცი დაუყოვნებლივ მოათავსეთ თავსახურიან სანაგვეყუთში. ახალი კორონავირუსის გავრცელების პრევენციისთვის ყველაზე ეფექტიანია ხელების ხშირად დაბანა წყლითა და საბნით, ან ალკოჰოლის შემცველის სადეზინფექციო საშუალებით. ამ გზით თქვენ გამორიცხავთ ვირუსით ინფიცირებას, თუ კი იგი თქვენს ხელზე მოხვდა. გაუფრთხილდით თქვენს ჯანმრთელობას. საქართველოს მთავრობა. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1. აღმოსავლეთის 46 გრადუსი. სიხშირე 11094 MHz. პოლარიზაცია ჰორიზონტალური. სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5-6. TV პირველი. საქართველოში და მსოფლიოში.
რა არჩევნის გაკეთება უწევს მომხმარებელს ყოველდღიურად, როდესაც ფიქრობს რა მირთვეს ლანჩზე, რა მოლოდინები შეიძლება ჰქონდეს მას აზიური სტრაფიკების ობიექტისგან. ამაზე პასუხები აზიური სამზარეულოს სტრაფიკების ქართულმა ობიექტმა უკვე იპოვა. უკვე ის ერთ-ერთი პირველი აზიური სტრაფიკების ობიექტებიდან ჯერ კიდევ 2016 წლიდან რომ გამოჩნდა და ონლაინ შეკვეთისა და მიტანის სერვისი დანერგა. ამასობაში მთელი ამ პერიოდის განმავლობაში განვითარება არ შეუჩერებიათ. ბაზრის განვითარების, მომხმარებლის გემოვნებისა და მოთხოვნის შესაბამისად ოპერირების 3-4 წლის მანძილზე რამდენჯერმე დაიხო და თავდაპირველი მენიუც გადაასხოფერეს. რა თქმა უნდა, იყო პრობლემებიც, თუმცა ფაქტია, რომ მისი დამფუძნებელი დღეს უკვე Forbes Georgia-ს პროექტის 1+1 წევრია და მას ახლა უკვე მარიამ ადამია მასპინძლობს, რაც იმას ნიშნავს, რომ დღეს 4 შაბათია და მორიგი წარმატებული 30 წლამდელი უნდა გაგაცნოთ მარიამ დილამშვიდობის. ანა, მე მახსოვს 2016 წელს, როდესაც პირველად აზიური სტრაფიკების ქართული სტარტაპი უკვე გამოჩნდა ქართულ ბაზარზე, მიზნად ისახავდა სფეროში ახალი სტანდარტების დამკვიდრებას და იმ სტერეოტიპების დამსხვრევას, რომლებთანაც ასოცირდება ბევრი ქართული კაფე თუ რესტორანი. დღეს თავმაც შეიძლება ითქვას, რომ სტარტაპი გადაიქცა ბიზნესად. დასახული მიზნების გარკვეული ნაწილი დროთა განმავლობაში მიაღწიეს, თუმცა გამოწვევები და გეგმები ჯერ კიდევ ბევრი აქვთ. თანაც სწრაფი ცხოვრების ტემპმა განაპირობა ის, რომ არ გვაქვს დრო საჭმელად გავიდეთ ოფისიდან ან სახლიდან, ამიტომაც მსგავსი ბიზნესის მნიშვნელობა დღითი დღე უფრო მოთხოვნადი და მზარდი ხდება. შეიძლება ბევრს შრომობდე, მოწადინებულიყო ნიჭერიც, თუმცა არის გამართლების მომენტი, ანუ საჭირო დროს, საჭირო ადგილას რომ უნდა მოხვდე, იმისათვის რომ წარმატებას მიაღწიო. არ ვიცი როგორ მოხდა უკვე დამფუძნებლების შემთხვევაში, თუმცა ფაქტია, რომ ეს შეძლეს და დღეს Forbes-ის 30 წლამდელთა ასეულში მისი დამფუძნებელი მეწარმეების კატეგორიაში საპატიო ადგილსაც იკავებს. დანარჩენზე უკვე თავად გაგრძელებს საუბარს პირდაპირ ეთერში უკვე დამფუძნებელი თორნიკე ჩხაიძე გვიერთდება. თორნიკე, დილამშვიდობისა პირველ რიგში. მაინტერესებს გესმით თუ არა ჩემი ხმა. თორნიკე, რაღაც ხარვეზია ალბათ. აი, ახლა უკვე მე მგონი გვესმის. პირველ რიგში გკითხავ ჩვენს ტრადიციულ კითხვას, რომელსაც თითქმის ყველა იმ 30 წლამდელ ახალგაზრდას უსვამ, რომლებიც ამ სიის წევრები არიან. მაინტერესებს შენი აზრით, რა იყო ის მთავარი კრიტერიუმი, რის გამოც ჟიურის წევრებმა შენ შეგარჩიეს და გადაწყვიტეს, რომ 30 წლამდელთა ასეულში უნდა ყოფილიყავი. პირველ რიგში მოგესალმებით. ეს გამარჯვება და ამ სიაში მოხვედრა ვიტყოდი, რომ ერთგვარი აღიარება არის, როგორც ჩემთვის ალბათ ყველა იმ მონაწილესთვის, ვინც ამ სიაში მოხვდა და დამატებითი мотиваცია და სტიმული არის, რომ დამატებითი ენერგიებით გავაგრძელოთ ჩვენი საქმიანობა. კიდევ ერთს დავამატებდი, რომ თვითონ Forbes Under 30 პროექტი ძალიან კარგი პროექტია, იმ მხრივ, რომ ახალგაზრდებს საშუალებას აძლევს გამოიჩინოს საკუთარი თავი და წარადგინოს საკუთარი თავი აუდიტორიის წინაშე. თვითონ რაც შეეხება კრიტერიუმებს, ალბათ აქ ვიტყოდი, რომ უკვე დამსახურება ის, რომ ერთ-ერთი პირველი ონლაინ პლატფორმა იყო საქართველოში, რომელიც თავაზობდა აზიური სამზარეულოს კვების მიტანას დისტანციურად. ასევე ვიტყოდი, რომ თვითონ უკვე ბრენდმა შეცვალა სუშის მოხმარების სტერეოტიპი. ეს იმას ნიშნავს, რომ ზოგადად სოფლიოში სუში აღიქვება როგორც ძვირადღირებული, ასევე სტრაფიკების ობიექტის პროდუქციად და საქართველოში სტრაფიკების პროდუქციის კატეგორია არ არსებობდა და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ შემოვიტანეთ და დღეის მდგომარეობით უკვე ასე ვთქვათ, აქვს 5 ობიექტი და ერთ-ერთი სხვილი საცალო ასე ვთქვათ, ქსელი არის საქართველოში. თორნიკე, რას ისახავს მიზნად უკვე და როგორ ფიქრობ, რა ბენეფიტების მიღება შეუძლია ქართულ ეკონომიკას თქვენი საქმიანობით და უკეს მომსახურებით? დღეის მდგომარეობით ახლა ისეთ ვითარებაში ვართ. კორონავირუსიდან გამომდინარე, რომ რთულია მიზნებზე ვისაუბროთ, რადგან როგორც ჩვენ, ასევე ყველა სექტორს და კომპანიას შეეხო ეს მდგომარეობა და ყველას მოუწია, ასე ვთქვათ, ამ ვითარებაზე მორგება. და დღეის მდგომარეობით გეტყვით, ჩვენი მიზანი რაც არის ის, რომ ონლაინზე გქონდეს აქცენტი და რაც შეიძლება მეტად ონლაინი განვავითაროთ, რადგან ჩვენი ძირითადი ბიზნეს მოდელიც ონლაინი იყო, მაგრამ შევცვალეთ ეს მოდელი და 2020 წლის მიზნად ისახავდა, რომ ჩვენი მიზანი იყო, ასე ვთქვათ, რომ გაგვეხსნა დამატებითი ობიექტები და 5 ობიექტს მივახციეთ და რა თქმა უნდა, კორონავირუსიდან გამომდინარე, შეგვეცვალა გეგმები. რაც შეეხება თვითონ ბენეფიტებს, შეგვიძლია, მიზნებიდან გამომდინარე, ჩვენი გრძელვადიან მიზნებზე რომ ვისაუბროთ, ერთ-ერთი ჩვენი მიზანია, რომ ასე ვთქვათ, ქვეყნის გარეთ გავიდეთ და ჩვენ უკვე გავხადოთ საერთაშორისო კომპანია, ასევე რა თქმა უნდა, საქართველოს რეგიონები მოვიცვათ
და რა თქმა უნდა დავასაქმოთ რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩვენ ობიექტში. კორონავირუსი ახსენეთ, თორემ ამიტომ აქვე ერთ კითხვას დავსვამ ამ მიმართულებით, გადააწყოთ თუ არა თქვენი ყოველდღიურობა და რა შეიცვალა კორონავირუსის შედეგად მიწოდების კუთხით და წარმოების კუთხით? თვითონ კორონავირუსის კუთხით ჩვენთვის დიდად არაფერი არ შეცვლა, რადგან ჩვენი პირველი ძირითადი ბიზნეს მოდელი იყო როგორც კი ონლაინით პროდუქციის მიწოდება. ერთადერთი რაც შეგვეცვალა არის ის, რომ დავკეტეთ ფილიალები, ანუ ჩვენი 5-ე ფილიალი სამწუხაროდ მოგვიწია რომ დაგვეკეტა. და მხოლოდ ონლაინ დავრჩით და ონლაინზე გვაქვს აქცენტი და ვცდილობთ რომ ხელი შევუწყოთ ასე ვთქვათ მომხმარებლებს და ჩვენი მიტანის ფასოვარი ასე ვთქვათ და გვაქვს ფასდაკლებები რომ რაც შეიძლება ხელმისაწვდომი გავხადოთ ჩვენი პროდუქცია მომხმარებლებისთვის. რაც შეეხება მარკეტინგული თვალსაზრისით, რა ნაბიჯებს გაქვთ და რა ფორმით გაქვთ კომუნიკაცია მომხმარებლებთან? არ გულისხმობ ამ შემთხვევაში კორონავირუსის ხადია, ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში მაინტერესებს. რა თქმა უნდა, ჩვენ კორონავირუსო გამოვრიცხავთ, რა თქმა უნდა, ჩვენი ყოველდღიური შეხება კლიენტებთან არის პირველ რიგში Facebook-ის და სოციალური მედიის საშუალებით და რა თქმა უნდა, თვითონ ადგილზე, სამწუხაროდ დღეს ადგილზე რა თქმა უნდა არ გამოგდის, მაგრამ ადგილზე არის ჩვენი პირველი შეხების წერტილი კლიენტთან და ეს არის ალბათ ძირითადი საკომუნიკაციო საშუალება, სადაც მომხმარებელთან გვიწევს ურთიერთობა. ბაზარზე როგორი არის თორნიკე კონკურენცია და რა არის თქვენი მთავარი უპირატესობა ნიშა, რის გამოც თქვენი მომხმარებლების რაოდენობა ყოველწლიურად მზარდია და სტატისტიკას თუ აკვირდებით, როგორია თქვენი აქტიური მომხმარებლების რაოდენობა წლიდან წლამდე? კარგი კითხვა არის, ანუ ჩვენ ვიყავით როგორც კი ერთ-ერთი პირველი კომპანია, ვინც შემოვიტანეთ ასე ვთქვათ ეს ახალი კატეგორია და ვიყავით ალბათ მარტო ბაზარზე, მაგრამ ამის შემდეგ ძალიან ბევრი კონკურენტი გაშა და დღესდღეობით ვიტყოდი რომ ძალიან გაჯერებული არის ბაზარი. ალბათ ის მომხმარებლების რაოდენობა რატომაც გვეძდება ჩვენ არის ის რომ ის ინოვაციურობას არასდროს არ ვკარგავთ, ვცდილობთ რომ ყოველთვის ვიყოთ სიახლეებთან ახლოს და მომხმარებლებს შევთავაზოთ ასე ვთქვათ განახლებული მენიუ იქნება თუ ასე ვთქვათ განახლებული გამოცდილება ასე ვთქვათ და ამით ვიჭერთ კონკურენტულ უპირატესობას სხვებთან მიმართებაში. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, თქვენ უკვე ახსენეთ, რომ გლობალურ ბაზარზე გინდათ გასვლათ, თუმცა რას აკეთებთ იმისთვის, რომ სამომავლოდ მსოფლიოს გააცნოთ, რომ არსებობს ქართული ბიზნესი ასეთი სახელად უკვე? გეგმებზე კიდევ ერთხელ აი კორონავირუსს ვიტყოდი რომ რა თქმა უნდა გეგმები ალბათ ყველა შეგვიცვალა და იმედი გვაქვს რომ ეს კორონავირუსი მალე გადაივლის. რა თქმა უნდა მალე გადაივლის. თუ კორონავირუსის შემდეგ რა გეგმები გაქვთ? ჩვენი მიზანი არის პირველ რიგში რომ რეგიონების მოვიცვათ, ანუ თბილისი უკვე ვიტყოდი რომ მოცვული გვაქვს და შემდეგი ნაბიჯია რომ ქუთაისი და ბათუმში გავხსნათ ჩვენი ფილიალები, ამის შემდეგ კი საზღვრებს გარეთ ვაპირებთ გახსნას და ერთ-ერთ ჩვენ თავარი მიზნად ვისახავთ რომ სახელი უკვე ასე ვთქვათ ქართული სიტყვა ცნობადი გავხადოთ საერთაშორისო ბაზარზე. და ბოლოს კითხავთ აუცილებლად სიაზე ისევ და ისევ Forbes-ის 30 წლამდელთა ასელზე რას გაძლევთ თქვენ ეს სტატუსი რომ მოხვდით Forbes-ის სიაში 30 წლამდელთა ასელში ყველაზე წარმატებულ ახალგაზრდებში? როგორც უკვე თქვი ეს ასე ვთქვათ ერთგვარი აღიარება არის ჩემთვის და ალბათ ყველასთვის ვინც ამ სიაში მოხვდა და დამატებითი мотиваცია რომ არ გავჩერდეთ იმაზე, რასაც მივაღწიეთ და უფრო მეტი სიახლე შევთავაზოთ, ასე ვთქვათ, ბაზარს და მომხმარებლებს. ძალიან დიდი მადლობა თორნიკე საინტერესო საუბრისთვის. თორნიკე ჩხაიძე უკვე დამფუძნებელი იყო ჩვენთან და ეს კიდევ ერთი მორიგი წარმატებული ახალგაზრდა იყო 30 წლამდელი, რომელიც Forbes Georgia's პროექტში 30 under 30-ში მოხვდა. კორონავირუსამდეც ასე იყო და ტრადიციულად ვაგრძელებთ ამ თვეში თქვენთვის ყველაზე ნახვადი სატელევიზიო პროდუქტებისა და ყველაზე კითხვადი სიახლეების რეიტინგის გაცნობას. მარტინ ნამდვილად გარდამტეხი თვე იყო და როგორც მთელი მსოფლიოსთვის ისე საქართველოსთვის ყველანი ცხოვრების ახალ რიტმზე გადავედით. მოდით გადავალოთ თვალი ყველაზე ნახვად სატელევიზიო პროდუქტებს, რომლებიც ჩვენი მაყურებელი გასულ თვეს ყველაზე მეტად დაინტერესა. ინფორმაციას კი თავი ჩვეულა დანუკა ჯოხაძე მოუყარა, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. ანუკა დილამშვიდობის. დილამშვიდობისა ანა. იმის გათვალისწინებით, რომ თებერვლის ბოლოს საქართველოში კორონავირუსის პირველი შემთხვევა დაფიქსირდა, ჩვენი ქვეყნის დღის წესრიგი სწორედ ამ ვირუსს მოერგო. შესაბამისად, ამ თვის რეიტინგში განსაკუთრებით სწორედ კორონავირუსის თემატიკაზე მომზადებული მასალები ჭარბობს. თუმცა მაინც გვაქვს გამონაკლისები. მოდით დავიწყოთ მეათე ადგილით, რომელიც ჰონკონგის кейსს ერგო. რა შეცდომა დაუშვა სახელმწიფომ კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლაში და რატომ აფეთქდა ხელახლა ვირუსი ჰონკონგში? მარიამ ადამიანის სიუჟეტს 57036 ნახვა, 162 გაზიარება და 238 მოწონება აქვს. რეიტინგში ასევე
მოხდა ჩვენი ტრადიციული რუბრიკა მხოლოდ ქართული, რომლის გმირიც ამჯერად ქართული ბრენდის შავდიას დამფუძნებელია. ქართულ მოტივებზე დამზადებული ტანისამოსისა და აქსესუარების ბრენდის ისტორიითა და სამომავლო გეგმებით 71642 ადამიანი დაინტერესდა, 62-მა ის გაზიარა, ხოლო 201-მა ადამიანმა მოიწონა. მერვე ადგილი კორონავირუსის თემატიკას ერგო, მიუხედავად იმისა, რომ გერმანიაში ინფიცირებულთა რიცხვი სხვა ევროპული ქვეყნების მსგავსად იზრდება, სხვებისგან განსხვავებით გერმანია სიკვდილიანობის დაბალი მაჩვენებლით გამოირჩევა. რატომაა გერმანიაში სიკვდილიანობის დაბალი დონე? ლევან თაღიაშვილის სიუჟეტს ჩვენს სოციალში 82000-ზე მეტი ნახვა, 450 გაზიარება და 640 მოწონება აქვს. ანუ გამოსებაში შენ ჩართვის დასაწყისში თქვი, რომ რეიტინგში მაინც მოხდა ისეთი სიუჟეტები, რომლებიც სულაც არ არის კორონავირუსის თემაზე მაგალითად მომზადებული, მაგრამ მაინც იმსახურებდა ჩვენი მაყურებლის ინტერესს, რომელ სიუჟეტებზეა საუბარი და რა თემატიკას უკავშირდება ისინი. დიახანა, ჩვენს რეიტინგში მე-6 და მე-7 ადგილებს სწორედ კორონავირუსისგან განსხვავებულ თემატიკაზე მომზადებული სიუჟეტები იკავებს 103167 ნახვა და აგროვა და მე-6 ადგილი დაიკავა ტექ-ინსპექტირების თემაზე ლევან თაღიაშვილის მიერ მომზადებულმა სიუჟეტმა, რომელმაც ის ცვლილები გააერთიანა, რომელიც ტექ-ინსპექტირების წესში დღეიდან უნდა შესულიყო. თუმცა ინფორმაციას განვაახლებ და ვიტყვი, რომ საგანგებო მდგომარეობის დასრულებამდე ავტომანქანები ტექნიკური ინსპექტირებისგან გათავისუფლდა. ინფორმაცია გუშინ საკანონმდებლო მაცნეზე გამოქვეყნდა. მე-6 ადგილზე კი რაჭული ამბები მოხდა. რაჭული ლორის წარმოების ტრადიციასა და პერსპექტივაზე თვის დასაწყისში მოგიყევით, გაგაცანით ის ოჯახები, რომლებიც ამ საქმიანობით წლებია დაკავებული არიან. როგორ უნდა განვითარდეს პროდუქტის წარმოება რაჭაში? თემით 140592 ადამიანი დაინტერესდა, 647-მა ის გააზიარა, ხოლო 1200-მა მოიწონა. ხუთეულს ნინი ლონგურაშვილის მომზადებული სიუჟეტი ხსნის, რეპორტაჟი იმ პრაქტიკულ რჩევებს აერთიანებს, რომელიც კორონავირუსისგან დასაცავად დაგვეხმარება. რა უნდა გავითვალისწინოთ მაშინ, როცა სახლს ტოვებთ, სახლში ბრუნდებით ან ოფისში სამუშაოდ მივდივართ. რჩევებს 155889 ადამიანმა გადახედა, 1000-მა ის გააზიარა, ხოლო 597-მა მოიწონა. ათეულს მიღმა არ დარჩენილა არც ქართველი ბიზნესმენის თემურ ჭყონიას კომენტარი, რა დადებითი ეფექტი აქვს კორონავირუს ჭყონიას განმარტებას ჩვენს სოციალში 131690-ზე მეტი ნახვა, 1200 გაზიარება და 3100 მოწონება აქვს. ამასობაში ერთ-ერთი სიუჟეტი, რომელიც მე მახსენდება, რომ წესით ამ ათეულში ავწევთ და მოხვედრილიყო, ეს იყო საკმაოდ გამოხმაურებადი თემა ქართულ ბაზარზე შეღებილი ქათმების რეალიზაციის პრობლემაზე მომზადებული სიუჟეტი. სალომე ცხოშვილმა მომზადა, თუ სწორად მახსოვს და აი მისი პოზიციები მაინტერესებს განსაკუთრებით. კი, ანე, სწორად გახსოვს საქმის კურსის ეთერში, სწორედ სალომე ცხოშვილის ავტორობით მომზადებული სიუჟეტი, რომელიც შეღებილი ქათმების რეალიზაციის თემას ეხებოდა, ყველაზე ნახვადი სატელევიზიო პროდუქტების ტოპ 10-ში მესამე ადგილზეა. იცავენ თუ არა რეალიზატორები ხარისხის სტანდარტებს, სიუჟეტს 151000-ზე მეტი ნახვა, 1000 გაზიარება და 704 მოწონება აქვს. როგორ კონტროლდება კორონავირუსი მსოფლიოს სხვადასხვა წამყვან ქვეყნებში და ვინ რა მეთოდს იყენებს იმისთვის, რომ მაქსიმალურად იყოს შეკავებული ვირუსის გავრცელება. სინგაპური ამ ყველაფერს აპლიკაციის მეშვეობით ახერხებს. ინოვაციურ იდეაზე მომზადებულ სიუჟეტს, რომლის ავტორიც მარიამ ადამია 361-ზე მეტი ნახვა, 6300 გაზიარება და 8700 მოწონება აქვს და ბოლოს მარტის ყველაზე ნახვადი რეპორტაჟი რუბრიკა საქმიანების ერთ-ერთ გმირს მიეცვლა. საგანგებოდ საქმიანი ისტორიის მთავარი პერსონაჟი პაატა იმნაძე და ლუგარის ლაბორატორიის თანამშრომლები არიან, რომლებიც უკვე თვეზე მეტია საგანგებო რეჟიმში მუშაობენ. სიუჟეტს ჩვენს სოციალში 652000-ზე მეტი ნახვა, 66 გაზიარება და 11000 მოწონება აქვს. ეს რაც შეეხება ყველაზე ნახვად სატელევიზიო პროდუქტებს. ახლა კი მოდით თვალი გადავალოთ ჩვენი ვებგვერდის BMG-ს, რომელიც ასევე საგანგებო რეჟიმში მუშაობს ყველაზე კითხვად სიახლეებს. 2020 წლის მარტის მონაცემებით BMG-ს ყველაზე კითხვადი სიახლეებია. კომუნალური ვაუჩერები და საშემოსავლო გადასახადის მოხსნა. ფინანსთა მინისტრი შესაძლო ანტიკრიზისულ ღონისძიებებზე საუბრობს. სიახლის 27370 ადამიანი გაეცნო და რეიტინგში მე-10 ადგილი დაიკავა. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის დირექტორს ნიკა გამყრელიძეს კორონავირუსი აღმოაჩნდა. აღნიშნული სიახლე საერთო რეიტინგში მე-9 ადგილზეა და 31251 ნახვა აქვს. შემდეგია რეიტინგში სააფთიაქო ქსელ GPS-ის ინიციატივა, რომლის მიხედვითაც კომპანია დროებით უმუშევრებს დასაქმებას თავაზობს. ბიზნესის ინიციატივას 40510 ადამიანი გაეცნო. ხუთი მიზეზი თუ რატომ იქნება ეს კრიზისი უფრო მოკლევადიანი საქართველოსთვის, ვიდრე ეს ჩანს. ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტის გიორგი ქადაგიძის მოსაზრება, რეიტინგში მე-7 ადგილზეა და 40623 ნახვა აქვს. მე-6 ადგილი CNN-ის სტატიამ დაიკავა. მიზეზებით, რის გამოც ჰონკონგში კორონავირუსის ინფექცია ხელახლა აფეთქდა 50569 ადამიანი დაინტერესდა.
ვიდრე ადამიანს სიმპტომები არ გამოუვლინდება, კორონავირუსი გადამდები არა. ლუგარის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელის პატა იმენაძის განმარტებას 52377 ადამიანი გაეცნო. 68978 ნახვა აქვს სიახლეს იმის შესახებ, რომ პირველ პაციენტზე განმეორებითმა ტესტმა კორონავირუსი დაადასტურა. თბილისის ინფექციური საავადმყოფოს დირექტორის თენგიზ ცერცვაძის განცხადება საერთო რეიტინგში მე-4 ადგილზეა. 5 ახალი გადაწყვეტილება, რომელიც მთავრობამ 16 მარტს კორონავირუსთან დაკავშირებით მიიღო. ახალ შეზღუდვებს BMG-ს ვებგვერდზე 69684 ადამიანი გაეცნო. საერთო რეიტინგში მეორე ადგილი საქართველოს ბანკის ინიციატივამ დაიკავა, რომლის მიხედვითაც მოქალაქეებს შეეძლება ცესხის 3 თვე არ გადაიხადონ. სიახლეს 80124 ნახვა აქვს. და ბოლოს, გასული თვის ყველაზე კითხვადის სიახლე 3 მარტით თარიღდება. საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებულ ერთ ადამიანს ორმხრივი პნევმონია აქვს. სიახლე საერთო ჯამში 89219 ადამიანმა წაიკითხა. ახალ და საინტერესო ამბებს ვეცდებით, რომ არ მოგაგლოთ და დამწყებ ბიზნესებზე სტარტაპერის რუბრიკაში მოგიყვებით. ლევან თაღიაშვილი დღეს Happy Greens და მის დამფუძნებელს ანა გაგუას გაგვაცნობს. კრისტალბეტმა JetX-ის ჯეკპოტს 500,000 ლარი და Range Rover-ი დაამატა. იფრინე JetX-ით მიიღე გაორმაგებული ჯეკპოტები და არ გაუშვა ხელიდან უახლესი Range Rover-ის მოგების შანსი. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი. TV პირველის მომსახურებას ინტერაქტივით, სატელეფონო ცენტრით და როუმინგული მომსახურებით უზრუნველყოფს კომპანია Globalcell. Globalcell.G. საუკეთესო სატელეკომუნიკაციო სერვისები მთელ მსოფლიოში. შეგაწუხათ შეფერილობამ, აბზობამ, მუცლის ტკივილმა, ინტოქსიკაციამ. ეუკარბონის აქტიური ნატურალური და მცენარეული კომპონენტები მალევე მოხვრით ჩვებას. ეუკარბონი, უხერხული პრობლემების დელიკატური გადაწყვეტა. პრეპარატი დამზადებულია ავსტრიაში. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. Haukis ბრენდის ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში. აირჩიეთ გერმანული ხარისხი თქვენი პატარებისთვის. მისამართი: ნუცუბიძის 77. თბილისი მოლის მესამე სართული. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. ახალ კორონავირუსთან დაკავშირებული მითითებები თვითიზოლაციაში მყოფი პირებისთვის. 18 მარტიდან 2 კვირის განმავლობაში საქართველოს სახელმწიფო საზღვარზე უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის დროებით აიკრძალა შემოსვლა.
საქართველოს მოქალაქეებს, რომლებსაც აქვთ სამშობლოში დაბრუნების სურვილი, ეძლევათ შესაძლებლობა გამოიყენონ საქართველოს ავიახაზები. თუ თქვენ საქართველოში ბრუნდებით სხვა ქვეყნიდან, ვალდებული ხართ 14 დღის განმავლობაში დარჩეთ იზოლაციაში, რომელიც გულისხმობს თავდაპირველ კარანტინს და შემდეგ შესაძლო თვითიზოლაციას. ქვეყანაში შემოსვლისას ეპიდემიოლოგი შეამოწმებს თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობას. ის გაგაცნობთ თვითიზოლაციის წესებს, რის შემდეგაც ხელმოწერით უნდა დაადასტუროთ, რომ იღებთ პასუხისმგებლობას მათ დაცვაზე. თუ ეპიდემიოლოგის შეფასებით თქვენი საცხოვრებელი ადგილი შეესაბამება თვითიზოლაციის მოთხოვნებს, თვითიზოლაციას გაევლით სახლში. სხვა შემთხვევაში დარჩებით საკარანტინო სივრცეში. ასევე საჭიროა თვითიზოლაციაში ყოფნა. თუ თქვენ გქონდათ კონტაქტი კორონავირუსით დაავადებულ პირთან და არ გაქვთ ვირუსისათვის დამახასიათებელი სიმპტომები. თვითიზოლაციაში ყოფნის პერიოდში იყავით სრულად იზოლირებული სხვა პირებისგან. იზოლაცია უნდა დაიცვათ იმ შემთხვევაშიც, თუ მოგზაურობაში მათთან ერთად იმყოფებოდით. ხშირად დაიბანეთ ხელების საპნითა და წყლით და ან სპირტის შემცველი სადეზინფექციო საშუალებით. გამოიყენეთ მხოლოდ თქვენთვის გამოყოფილი საყოფაცხოვრებო ნივთები. კატეგორიულად აკრძალულია თვითიზოლაციის სივრცეში ვიზიტორების და სტუმრების მიღება. მეგობრებთან და ოჯახთან კონტაქტი იქონიეთ ტელეფონისა და ინტერნეტის გამოყენებით. საკვების გადაცემა დასაშვებია არაპირდაპირი კონტაქტით. თვითიზოლაციის პერიოდის განმავლობაში შინაგან საქმეთა სამინისტრო და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესაბამისი უწყებები განახორციელებენ მონიტორინგს. ჯანმრთელობის მონიტორინგი შეიძლება განხორციელდეს უშუალო კონტაქტის გარეშე, ტემპერატურის თვითგაზომვით. ცხელების ან რესპირატორული ვირუსული ინფექციის მსგავსი კლინიკური ნიშნების შემთხვევაში დაუყოვნებლივ მიმართეთ 112-ს. საქართველოს მთავრობა. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში. და ვიცით, თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ, სადაც ჭირდებით და იქ, სადაც საჭიროა ისმოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან, ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი. გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1. აღმოსავლეთის 46 გრადუსი. სიხშირე 11094 MHz. პოლარიზაცია ჰორიზონტალური. სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5მე6. TV პირველი. საქართველოში და მსოფლიოში.
საქართველოში მოქმედ უმაღლეს სასწავლებლებს საგანგებო ვითარების გათვალისწინებით სწავლების მეთოდის ასარჩევად 5 დღიანი ვადა ეძლებათ. ამის შესახებ საქართველოს მთავრობის 205 დადგენილებაში აღნიშნული და ამავე დადგენილებით სკოლის მასწავლებლებს მოსწავლეთათვის დავალებების ტელეფონით მიცემის ვალდებულება დაეკისრათ. დედაქალაქის მერის განცხადებით, მიუხედავად იმისა, რომ მუნიციპალური ტრანსპორტის მოძრაობა შეწყვეტილია, მძღოლები კუთვნილ სახელფასო ანაზღაურებას მაინც მიიღებენ. ვადაგონი საქართველოსთვის ამ სლოგანით ღვინის კომპანიამ ყურძნისეული წარმოშობის პირზე დაფუძნებული 80%-იანი სადეზინფექციო ხსნარის დამზადება დაიწყო. $1 ოფიციალური ღირებულება 3 ლარი და 28 თეთრი გახდა, რაც შეეხება ევროს, მისი ფასი 3 ლარი და 59 თეთრია. დღის ბოლოს ეროვნულმა ბანკმა კიდევ ერთი განცხადება გაავრცელა მას შემდეგ, რაც გავიგეთ, რომ მთავრობასთან შეთანხმებული გადაწყვეტილების შემდეგ საავტო ჯიხურები იხურებოდა და ამ განცხადებაში აღნიშნულია, რომ 30 მარტს მოქალაქეების პირადობის დამადასტურებელი მონაცემების ერთ-ერთ ჰაკერულ ფორუმზე საჯაროდ გამოქვეყნების შესახებ განმარტებაში, რომ ინტერნეტით გავრცელებული ეს ინფორმაცია არ შეიცავს მოქალაქეების პირად ფინანსურ მონაცემებს, როგორიც არის მაგალითად პიროვნების ანგარიშის ნომერი, ფინანსური ოპერაციების შესახებ ინფორმაცია, დისტანციური ფინანსური მომსახურების თვის განსახორციელებლად საჭირო მონაცემები და მაგალითად ინტერნეტ და მობაილ ბანკის პაროლი და მომხმარებლის სახელი და გვარი. შესაბამისად, ამ მხრივ ეროვნული ბანკი აღნიშნავს, რომ უსაფრთხოების ნაწილში პრობლემები არ უნდა შეიქმნას. უძრავ ქონებაზე მოთხოვნა პრაქტიკულად აღარ ფიქსირდება. ეს BMG-თან სამშენებლო სექტორში ჩართული კომპანიების მხრიდან იყო ნათქვამი. მათივე ინფორმაციით მიუხედავად მოთხოვნის შემცირებისა, ფასები ჯერ დაკორექტირებული არ არის. როგორ შეიცვლება უძრავი ქონების ღირებულება, ეს იმაზე იქნება დამოკიდებული, რამდენ ხანს გაგრძელდება პანდემია საქართველოსა და მსოფლიოში. დღეს კი პროგნოზების გაკეთება სამშენებლო ბიზნესს უჭერს. ფასების დაკორექტირება ხდება ხოლმე მაშინ, როცა მყიდველი მოდის და თქვათ პირობითად რაღაცა თანხას არ იხდის და რაღაცაზე თანახმა. ამ შემთხვევაში თვითონ ეს პროცესი არის გაჩერებული. ვინც მყიდველი იყო, ეხლა უბრალოდ ამისთვის არ ცალია და არასწორი დროა ხო, როცა თქვათ მე ეხლა და თქვათ გონია რომ და დარწმუნებული ვარ რომ ეგრე არის, ეხლა არის პრაქტიკულად საომარი მდგომარეობა. თქვათ უხილავი მტერი, გვეუბნება ბიოლოგიური ომია, თვითონ საერთოდ ეგეც მიყვირს რომ ხალხი ქუჩაში რომ თქვათ რაღაცა რომ არ გვიშვებენ და რა ომია, დაბომბვის დროს ხვეწნა უნდა ხალხს რომ დარჩეს სახში. მარტის შუა რიცხვებიდან უბრალოდ 20 მარტიდან დღემდე არის ვარდა საკმაოდ ისეთი, რა ქვია, მოთხოვნის თვალსაზრისით სადღაც 60-70%, თუმცა მე ამას დავარქმევდი უფრო რომ ეს არის შექმნილი სიტუაციიდან უფრო პანიკური და ხელოვნური შექმნილი მდგომარეობა არის, აი როგორც ჩვენ დავაკვირდით მაგალითად რაც ჭირდა ლარის კურს. ფასების ვარდნას ჩვენ ვერ ხედავთ, თუმცა პროგნოზი გრძელვადიანი შესაძლებელია ასეთი იყოს, იმიტომ რომ ზოგადად კრიზისების დროს როგორც წესი ფასებზე გავლენას ახდენს ბაზრის მოთხოვნის შემცირება. ეს არის რაღაც შოკური მდგომარეობა, ძალიან რთულია გავთვალოთ რა მოხდება მომავალში, იმიტომ რომ არ ვიცით რამდენ ხანს გაგრძელდება ეს პერიოდი. ბიზნესის ნაწილი ამბობს, რომ მოქალაქეებს დღეს ახალი შეზღუდვებისთვის უბრალოდ არ სცალიათ და მათი ყურადღება COVID-19-ისგან თავდაცვაზეა გადართული. სწორედ ამიტომ სამშენებლო კომპანიები ფიქრობენ, რომ ისინი უფრო მომავალზე ორიენტირებულები უნდა იყვნენ და იფიქრონ, როგორ გააგრძელონ საქმიანობა კორონავირუსის პანდემიის გადავლის შემდეგ. ადგილობრივი ხელისუფლებები ამ მიმართულებით უნდა მუშაობდნენ და აი თქვათ რაღაცა პროექტები, რომელიც მაგალითად არის პატარ-პატარა ხარვეზებით შეჩერებული იმის დამტკიცება და ნებართვების გაცემა. ჩემი აზრით, აი ამ პროექტებს თქვათ უნდა აენწოს, ასე თქვათ, მწვანე შუქი, რომ გამზადებული იყოს საინვესტიციო პროგრამებისთვის. ყველა მიმართულებით ბიზნესს მოუწევს გარკვეული კორექტირების შეტანა საკუთარი ბიზნეს გეგმის განხორციელებაში. ეხლა ეს რა ფორმით იქნება და სად შეეხება და რა შეეხება ეს სეკვესტრი, ამაზე ეხლა წინასწარ მეთქმა არ შემიძლია და ვერ გეტყვით, ეს ფასებში აისახება თუ ხარჯების ოპტიმიზაციით მოხდება ამ ყველაფრის კომპენსირება. გარკვეული კრიზისები ყოველთვის აჩენენ რაღაც გამოწვევებს და გარკვეული გამოწვევები ყოველთვის
გადაარჩენენ შესაძლებლობებს. აი ერთ-ერთი შესაძლებლობა უძრავი ქონების ბაზარზე არის ასეთი კრიზისის დროს სწორედ საინვესტიციო ქონების წინდე. ინვესტორებმა იციან, ვინც გამოცდილი არიან უძრავი ქონების ინვესტიციაში და იციან, რომ ეხლა ეს პერიოდია, როდესაც საინტერესო საინვესტიციო პოტენციალი ჩნდება. სოფლიოში მარტში ნავთობის ფასი 55.9%-ით შემცირდა. ეს ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის განცხადებაში აღნიშნული და იქვე მოყვანილი არის ის ფაქტორები, რის გამოც ნავთობის ფასების ასეთი ვარდა მოხდა, მაგრამ პირველი COVID-19-ის პანდემია, რამაც ავია და სახმელეთო მიმოსვლის შემცირება გამოიწვია, შესაბამისად ნავთობზე მოთხოვნაც შემცირდა. მათივე ინფორმაციით პანდემიის გამო იზოლაციაში იმყოფება დაახლოებით 63 მილიარდი ადამიანი, რაც ამცირებს სატრანსპორტო მიმოსვლას და აქედან გამომდინარე ნავთობის მოხმარებაც შემცირებულია. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი 6 მარტს ოპიკი პლუსის მოლაპარაკებების ჩაშლა ნავთობის მოპოვების შემცირებასთან დაკავშირებით, რამაც ნავთობის ფასზე კლება ფაქტობრივად რამდენიმე დღეში უკვე შეუქცევა ტენდენცია აქცია. ბიზნესისა და ტექნოლოგიების ბაზარზე დისტანციური სწავლების ახალი ავტომატური პლატფორმა CSA.G ამოქმედა, რომელიც მაღალ ტექნოლოგიურ გადაწყვეტილებებზეა შექმნილი. აქ Java-ს თუ სხვა თემების შესწავლა შეძლება ნებისმიერი მსურველები, მათ შორის შეფასებების მიღებას და შესაბამისად ცოდნის გამოცდასაც. CSG არის მოკლედ ზოგადად დისტანციური სწავლების პლატფორმა, რომლის საშუალებით შეგვიძლია ისწავლო კომპიუტერული მეცნიერება და ინჟინერია. ანუ CSG არის open source პროექტი, მისი გამოყენება და დამება შეუძლია ნებისმიერ სასწავლებელს უფასოდ და შესაბამისად კარგი საშუალებაა რომ ისწავლო და ასწავლო ამ პლატფორმის გამოყენება. მე პირადად ვასწავლე Java-ს, ვარ Java developer-ი, შესაბამისად პირველი კურსი რაც მე გავაკეთე და წარმატებით დასრულდა, ეს იყო Java დამწყები. ერთი თვის მანძილზე 20 დამწყე იღებდა კურსში მონაწილეობას. სხვა პროგრამულ ენებზე ვფიქრობ, როგორც არის JavaScript-ი, C++-ი, ალგორითმები. ქვეყანაში ალკოჰოლური სასმელების სარეალიზაციო ობიექტების საქმიანობა იკრძალება, თუმცა ეს არ არის ერთადერთი აკრძალვა, რომელსაც მთავრობის დადგენილება ითვალისწინებს. ვის ეხება აკრძალვები და ვის არა, ელენე გოგბერაშვილმა მოუყარა თავი ერთად ყველა ინფორმაციას და მისგან შევიტყობთ, როგორ იმუშავებს ბიზნეს სექტორი კარანტინის პირობებში. პრემიერის ხელმოწერით გამოცემული დოკუმენტის მიხედვით საგანგებო მდგომარეობის ვადით არ ჩერდება და ჩვეულ რეჟიმში აკრძალებენ საქმიანობას სამედიცინო დაწესებულებები, კომერციული ბანკები და მიკროსაფინანსო ორგანიზაციები. ასევე შეზღუდვა არ ეხება ავტოტექნომსახურების გამწევ სუბიექტებს, საკვები პროდუქტების ადგილზე მიტანის ეგრეთ წოდებული delivery service. ასევე წისქვილების, პურფუნდუშეულის საცხობებისა და რძის მიღება გადამუშავების საწარმოების საქმიანობას. საგანგებო მდგომარეობის ვადით ეკონომიკური საქმიანობის შეჩერება არ ეხება ასევე კიდევ რამდენიმე მიმართულებას, მათ შორის არ იკრძალება სამედიცინო დანიშნულების საქონლის, ფარმაცევტული პროდუქტის წარმოება, დისტრიბუცია და რეალიზაცია. ჩამონათვალში სხვა საქმიანობებიც მოხვდა, რომლებიც ჩვეულ რეჟიმში გააგრძელებენ მუშაობას. რაც შეეხება სხვა შეზღუდვებს, საგანგებო მდგომარეობის ვადით აიკრძალა ალკოჰოლიანი სასმელის, აგრეთვე სპირტიანი სასმელისა და ლუდის სარეალიზაციო ობიექტების ფუნქციონირება. რესტორნებისა და სხვა კვების ობიექტების საქმიანობა დასაშვებია მხოლოდ ადგილზე მიტანის ეგრეთ წოდებული დრაივის მომსახურებით. საგანგებო მდგომარეობის ვადით ჩერდება ასევე სარკინიგზო ტრანსპორტით მგზავრთა გადაყვანა, გადასამომსახურეო სარკინიგზო მიმოსვლისა. ასევე ჩერდება საქალაქშორისო გადაყვანები, ასევე საზოგადოებრივი ტრანსპორტით, მათ შორის მეტროპოლიტენითა და საბაგიროთი გადაადგილება. დილის 6 საათიდან 21 საათამდე პერიოდში დაშვებულია მხოლოდ მსუბუქი ავტომობილით, მათ შორის ტაქსით გადაადგილება, თუმცა მსხლის ჩათვლით ავტოსატრანსპორტო საშუალებაში 3-ზე მეტი პირი არ უნდა იმყოფებოდეს. სატრანსპორტო საშუალებით 3-ზე მეტი პირის გადაადგილების შეზღუდვა არ ეხება ეკონომიკური საქმიანობის მიზნით მგზავრთა სპეციალურ რეგულარულ გადაყვანებს. საგანგებო მდგომარეობის ვადით იკრძალება 21 საათიდან დილის 6 საათამდე პირთა გადაადგილება, როგორც ქვეითად, ისე სატრანსპორტო საშუალებით, თუმცა კომენდანტის საათი არ ვრცელდება საერთაშორისო სატვირთო გადაზიდვებზე და ისინი გადაადგილებას შეზღუდვის გარეშე შეძლებენ. გადაადგილებასთან დაკავშირებული შეზღუდვა არ ვრცელდება ეკონომიკური საქმიანობის განმახორციელებელ სუბიექტებზე, რომელთა გადაადგილებაც კრიტიკულად აუცილებელია საგანგებო მდგომარეობის დროს.
იკრძალება საჯარო სივრცეში ფიზიკურ პირთა თავშეყრა 3 პირზე მეტი რაოდენობით. მათ შორის იკრძალება ისეთი სოციალური ღონისძიებები, რომელიც დაკავშირებულია 3-ზე მეტი ფიზიკური პირის შეკრებასთან, მაგალითად როგორიცაა ქელეხები, ქორწილი და სხვა მსგავსი ღონისძიებები. თუმცა არსებობს გამონაკლისებიც, რომელთაც 3 პირზე მეტი რაოდენობით თავშეყრის შეზღუდვა არ ეხება. 3 პირზე მეტი რაოდენობით თავშეყრის შეზღუდვა არ ეხება. სამედიცინო დაწესებულებებში, საჯარო დაწესებულებებში, თავდაცვის ძალებში, სპეციალურ პენიტენციურ დაწესებულებებში, სამართალდამცავ ორგანოებში პირთა თავშეყრას მათს დაკისრებული ფუნქციების შესრულების მიზნით. ოპერაციულ შტაბთან შეთანხმებულ სამშენებლო ინფრასტრუქტურული სამუშაოების შესრულებას. 3-ზე მეტი ფიზიკური პირის თავშეყრა დასაშვებია მეშვიდე მუხლით დაშვებული ეკონომიკური საქმიანობების განხორციელებისას, მათ შორის სურსათისა და სამედიცინო ფარმაცევტული საქონლის პროდუქტის რეალიზაციისას, ობიექტის სპეციფიკის გათვალისწინებით არანაკლებ 2 მეტრის სოციალური დისტანციის დაცვით. მთავრობის დადგენილება ადგენს ასევე გადაადგილების ასაკობრივ შეზღუდვას. კერძოდ ფაქტობრივი საცხოვრებელი ადგილის დატოვება ეკრძალებათ 70 წლისა და მეტი ასაკის პირებს, თუმცა აკრძალვა არ ეხება პირის მიერ სამედიცინო მომსახურების მიღებისთვის და სამედიცინო ფარმაცევტული პროდუქტის შეძენის მიზნით საცხოვრებელი ადგილის დატოვებას. აღნიშნული შეზღუდვა არ ეხებათ ასევე სამედიცინო დაწესებულებების თანამშრომლებს. საგანგებო მდგომარეობის განმავლობაში ფიზიკური პირი ვალდებულია გადაადგილებისას თან იქონიოს პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი. BBC სტარტაპერის რუბრიკის ფარგლებში კი ვაგრძელებთ იმ კომპანიებისა თუ სტარტაპების მხარდაჭერას, რომლებიც ახერხებენ და ერგებიან თანამედროვე რეალობას. ერთ-ერთი მათგანი სწორედ Happy Green-ია, რომელიც სრულად დისტანციურ რეჟიმზეა გადასული. ლევან თაღიაშვილი უმასპინძლებს, მათ ახლა საქმე ინდირეს ეთერში. ლევან, მოგესალმებით. დილომშვიდობის ანა, მივესალმოთ ჩვენს მაყურებელს. სულ ცოტა ხნის წინ შექმნილი სტარტაპი, რომლის იდეა ლიზა აბრამიშვილსა და ანა გაგუას ეკუთვნით, ცივი დაწურის წვენების, სმუზებისა თუ მათ მიერ დამზადებული ენერგეტიკული ბურთულების გზით საქართველოში ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას ისახავს მიზნად. მართალია ხშირად ჯანსაღიკვება არა დაკავშირებული გემრიელ საკუთთან, მაგრამ Happy Green-ი ნამდვილად საპირისპირო სამტკიცებს დისტანციურ რეჟიმზე გადასვლის შედეგებს და მიტანის სერვისს, რომელსაც კომპანია საკუთარი დისტრიბუციით უზრუნველყოფს, ანა გაგუა გაგვაცნობს, რომელიც ლაივ ჩართვით გვერდება საქმიანი დილის ეთერში. დილომშვიდობის ანა, მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად დილიდან. მოდი ამ კითხვას დაგისვა პირველ რიგში, უფრო კონკრეტულად ვთქვათ, რა პროდუქტს აწარმოებს Happy Green-ი და ეს ასორტიმენტი რისგან შედგება? დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. Happy Green არის კომპანია, დავიწყეთ ცივი დაწურის წვენებით და სმუზებით, ვაწარმოებთ ბევრ სახეობას, ასე ვთქვათ, საინტერესო მიქსების, წვენების და ასევე დავამატეთ ჯანსაღი დესერტები და კიდევ ძალიან ბევრი რაღაც სიახლე გვინდა შემოვიტანოთ. ანა, როგორ ახერხებთ აი ამ ბოლო პერიოდში მუშაობას? რა გაგირთულათ, როგორ მოერგეთ საგანგებო მდგომარეობას? გადახვედით თუ არა, ალბათ გადახვედით რა თქმა უნდა დისტანციურ რეჟიმზე და რამდენად ახერხებთ ოპერირებას აი ამ პერიოდში? ჩვენი ძირითადი მიმართულება იყო ვამარაგებდით კაფეებს და ასევე ქონდა რა თქმა უნდა ონლაინ შეკვეთები და მის სამართებზე ინდივიდუალური შეკვეთები მქონდა კლიენტებთან. ამიტომ კაფეები რა თქმა უნდა გაუქმდა ამ ეტაპზე და სრულად გადავედით ონლაინ შეკვეთებზე. არის მოთხოვნა, დიდი მოთხოვნა არის და ამიტომ ჩვენ არ შევჩერდით და ვიფიქრეთ რომ სრულად ონლაინ გადავალთ, სანამ სიტუაცია დარეგულირდება. ამიტომ ვაწვდით დილიდან მომხმარებელს დეტოქს ნაკრებებს, ყავს ჩვენი კურიერები და ჯერჯერობით შეგვიძლია და ვაგრძელებთ და არ ვნებდებით. საინტერესოა, რაზე არის მოთხოვნა ამ პერიოდში? ძალიან ბევრი ადამიანი დისტანციურად გადავიდა, სახლში მუშაობს და სახლში აქვს ასე ვთქვათ პატარა ოფისი მოწყობილი. მიუხედავად ამისა, ხო არის ხოლმე ხშირად, როდესაც აი ლანჩ მენიუები, სხვადასხვა იგივე წვენები არის ძალიან პოპულარული. თქვენ შემთხვევაში რაზე არის მოთხოვნა აი ამ მდგომარეობაში? ჩვენი კლიენტები აკეთებენ დეტოქს დღეს, ანუ განიტვირთებიან ჩვენი წვენებით და სმუზებით და მე ვფიქრობ, რომ სახლში ბევრად უფრო ადვილია ეს დეტოქს დღე მოიწყო, უფრო მშვიდ გარემოში, იმიტომ რომ ძირითადად ვაწვდით დილით სამსახურში და სამსახურში ყველას უფრო სტრესული გარემო აქვს. ამიტომ თან ეს წვენები არის გაჯერებული ვიტამინებით, მინერალებით, ახლა რაც ძალიან გვჭირდება იმუნიტეტის გასაძლიერებლად, C
ვიტამინით არის ყველა ბოთლი თითქმის გაჯერებული და ამიტომ გაიზარდა მოთხოვნა რომ არიან სახლში უფრო უადვილდებათ ბავშვებსაც აძლევენ ამ წვენებს და უფრო მეტი დრო აქვთ რომ თავის ჯანმრთელობაზე იფიქრონ და გააძლიერონ იმუნიტეტი. ანა, წარმოების ნაწილზე გადავიდეთ. მოდი, როგორ მზადდება Happy Green-ის პროდუქტი, რამდენად უსაფრთხოა, რამდენად ჯანსაღია და სად ხდება ეს წარმოება? ეს წარმოება ხდება ვაკეში, ჩვენ მანამდეც ვიცავდით ძალიან ამ ჰიგიენურ ნორმებს, ამიტომ დიდად რო გითხრათ შეიცვალა, უფრო გამკაცრდა იმ ხრივ რომ გვაქვს მაგალითად ხელი სპირტი და უფრო ხშირად დავიწყეთ მაგის გამოყენება, ხელთათმანები ისედაც თავისთავად ყველას ყოველთვის ეკეთა, ვინც წარმოებაში მუშაობს, ქუდებით აუცილებლად და ასევე ჩვენი კურიერიც არის დაცული, მიაქვს დეტოქს პროგრამები ნიღაბით ხელთათმანებით და ვუტოვებთ კარებთან რომ არ იყოს შეხება კლიენტთან და ვთხოვთ კლიენტს რომ ანგარიშწორებაც იყოს უნაღდო რომ ავიცილოთ მაგალითად კონტაქტი ფულთან. ანა, ჯერჯერობით არ ვიცით, როდის დასრულდება საგანგებო მდგომარეობა და როდის გადავალთ ყველანი ჩვეულ რეჟიმზე. პირველი კითხვა მექნება ამასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ თუ არა კიდევ რამდენიმე თუნდაც 2 თვის განმავლობაში მსგავს რეჟიმში მუშაობა გააგრძელოთ და როდესაც უკვე მორჩება და ჩვეულ რეჟიმში გაგრძელდება ცხოვრება, შემდეგ რა გეგმები აქვს Happy Green-ს? დიახ, ჩვენ გავაგრძელებთ ონლაინ მუშაობას სანამ ეს საგანგებო ვითარება არის და იმედია მალე დამთავრდება და ვფიქრობ რომ მალე დამთავრდება და ჩვენ ძალიან ბევრი გეგმები გვაქვს, ჩვენ გვინდა შევიტანოთ ახალი პროდუქცია, ჯანსაღი კუთხით რა თქმა უნდა, ეს იქნება ჯანსაღი დესერტების უფრო გამდიდრება მენიუსი, ასევე გვინდა დეტოქს წვნიანების დამატება და რძე გვექნება მცენარეული, რომელიც იქნება თხილის რძე და ასევე შურის რძე და გვინდა ასევე მარკეტებში შევიდეთ, რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი გლობალური ესეთი უფრო გეგმა, შემდეგი ფიზიკური მაღაზიის შექმნასაც ხო არ აპირებთ სამომავლოდ, სადაც მხოლოდ თქვენი პროდუქცია განთავსდება? ამ ეტაპზე არა, უფრო ვფიქრობთ, რომ გავაკეთოთ ჯუსბარები და ესეც არის სამომავლო გეგმა, რომ ქალაქში იყოს ბევრი ესეთი ჯუსბარი, სადაც ადამიანი შევა უცბად იყიდის წვენს, ჯანსაღ დესერტს, ჯანსაღ საკვებს და ბედნიერი გამოვა ჩვენი მაღაზიიდან. ძალიან კარგი. წარმატებებს გისურვებთ. იმედია რომ მალე დამთავრდება ეს სიტუაცია და თქვენც უკვე ჩვეულ რეჟიმში გააგრძელებთ როგორც კაფე-ბარების მიწოდებას, ასევე ფიზიკური ადამიანებს. ძალიან დიდი მადლობა. ანა გაგუა, Happy Green-ის დამფუძნებელი იყო, TBC სტარტაპერის მორიგი სტუმარი. ლევანს არ ვემშვიდობებით, ის რამდენიმე წუთში შემოგვერდება. კორონა შეამცირებს როგორც მოთხოვნას, ისე მიწოდებას. აი ესეთმა საქართველოს სტუმარ-მასპინძლობის სექტორის ზიანის მასშტაბების დაცვა გადაწყვიტა და მომზადებული ანალიტიკით, რომელიც საქართველოს რეგიონებზე ნეგატიურ გავლენას ითვლის, გიორგი პაპავა, ICT-ის კვლევით ინსტიტუტის წამყვანი ეკონომისტი იქნება ჩვენი სტუმარი. იქამდე მიმოხილვას ლევანი შემოგთავაზებს, დაგვალოდოთ რამდენიმე წუთში გებრუნდებით.
სამყარო რთული, ახალი რეალობის წინაშე აღმოჩნდა. მაგრამ არსებობენ ჩვენი დროის გმირები. ისინი, ვინც ამ რეალობაში თავდაუზოგავად იბრძვიან ჩვენი ჯანმრთელობისთვის. სწორედ ამიტომ თქვენთან ერთად ვიწყებთ კამპანიას Galfi ექიმებისთვის. 19 აპრილის ჩათვლით Galf კლუბის ბარათით ჩასხმული თითოეული ლიტრის საწვავიდან 5 თეთრი გადაირიცხება კამპანიის ფონდში და თანხა გადანაწილდება ყველა იმ ექიმსა თუ ექთანზე, ვინც ჩართულია ვირუსის დაძლევის პროცესში. ჩვენ ერთად დავძლევთ Galfi ექიმებისთვის. ძიმე სამუშაო დღის შემდეგ თავი რაიმე გემრიელით უნდა დაიჯილდოვო. ჩემთვის ეს ჯილდო პური ბაგეტი და ყველი ემენტალია. ემენტალის თხელი ნაჭრები, რომელიც ყველის გულს წარმოადგენს, რბილი კონსისტენციით და არომატით გამოირჩევა. ამიტომაც, როცა რაიმე გემრიელი მსურს, ვირჩევ პრეზიდენტის ემენტალს. პრეზიდენტი, შეხედეთ ცხოვრებას მადიანად. გასინჯეთ პრეზიდენტის უგემრიელესი ევროპული ყველი. ოტომოტორსი, ყველა სახის ავტოსერვისი ერთ სივრცეში. ელექტროდიაგნოსტიკის ჩატარება. თვლების ნახარისგან გამოწვეული დისბალანსის 100%-ით გასწორება 3D აპარატის მეშვეობით. ნებისმიერი ტიპის ავტომობილის სავალი ნაწილის და ძრავის გაუმართავობის დადგენა და აღმოფხვრა. ოტომოტორსი, ისარგებლე ულტრათანამედროვე აპარატურით აღჭურვილი დიზელის ცენტრით და სამღებრო სათუნუქე სამუშაოებით ქარხნული სტანდარტების დაცვით. NBG Beach Panorama. ბინები წინასწარი შენატანის გარეშე. ბინების ზღვის და მთის ხედებით. კეთილმოწყობილი ეზო. საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე-რესტორნები და პანორამული აუზი სახურავზე. NBG Beach Panorama. თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. რას ნიშნავს იზოლაცია? იზოლაცია ნიშნავს პოტენციურად დაავადებული ადამიანების განცალკევებას სხვა ადამიანებისგან. რას ნიშნავს პოტენციურად დაავადებული? პოტენციურად დაავადებული ადამიანი ნიშნავს, რომ მას შეიძლება კონდეს ვირუსი, მიუხედავად იმისა, მას აქვს თუ არა გამოხატული რომელიმე სიმპტომი. ასეთ შემთხვევაში ადამიანი მაინც გადამდებია. ზუსტად ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ დავიცვათ თვითიზოლაციის წესები. რას ნიშნავს თვითიზოლაცია? თვითიზოლაციის დროს ადამიანი იმყოფება განცალკევებით სხვა ადამიანებისგან, ხოლო გარემოს თავად ირჩევს. ხშირ შემთხვევაში ადამიანები თვითიზოლაციაში იმყოფებიან საკუთარ სახლში. სახლში თვითიზოლაციის დროს აუცილებელია შემდეგი წესების დაცვა. არ მიიღოთ სტუმრები და ვიზიტორები. სახლში უნდა იმყოფებოდეს მხოლოდ ის ოჯახის წევრები, რომლებიც მზრუნველობას უწევენ თვითიზოლაციაში მყოფ ადამიანს. აუცილებელია იმ ოთახით, რომელსაც თვითიზოლირებული ადამიანი იმყოფება, სარგებლობდეს მხოლოდ ის და სხვა ოჯახის წევრები მასში არ შედიოდნენ. თვითიზოლირებული პირი უნდა იმყოფებოდეს ისეთ ოთახში, რომლითაც სხვა ოჯახის წევრები არ სარგებლობენ. აუცილებელია, რომ ოთახს ჰქონდეს ფანჯარა, რომლითაც კარგად განიავდება. გამომავალ სიტუაციაში თუ ოჯახის წევრთან კონტაქტი აუცილებელია, დაცული უნდა იყოს დისტანცია. კონტაქტის ხანგრძლივობა მინიმუმამდე უნდა იყოს დაყვანილი, ხოლო თვითიზოლირებულ პირს აუცილებლად უნდა ეკეთოს ნიღაბი. თუ თვითიზოლირებული პირი და სხვა ოჯახის წევრები სარგებლობენ ერთი და იგივე საპირფარეშოთი, აუცილებელია, რომ ყოველი მოხმარების შემდეგ თვითიზოლირებულმა პირმა საგულდაგულოდ დაასუფთავოს საპირფარეშო. თვითიზოლირებულ პირს აუცილებლად უნდა ჰქონდეს ინდივიდუალური მოხმარების ნივთები, ისეთი როგორიც არის ჭიქა, კოვზი, თეფში, პირსახოცი და სხვა. დასაშვებია ნივთების მხოლოდ არაპირდაპირი კონტაქტის წესით გადაცემა, მაგალითად ნივთების დატოვება ოთახის ან სახლის კართან. თვითიზოლაციის პერიოდი შეადგენს 14 დღეს. ათვლა იწყება დაავადებულ პირთან ბოლო კონტაქტიდან. რესპირაციული სიმპტომების არსებობის შემთხვევაში დაუკავშირდით სამედიცინო დაწესებულებას ან 112-ს. დარჩით სახლში, რათა ერთად დავამარცხოთ ახალი კორონავირუსის გავრცელება ქვეყანაში. ქართველებს გვიყვარს ყველი, სანებომ პრეზიდენტისგან კი იცის, როგორ შექმნას იდეალური გემო ტრადიციების დაცვითა და მხოლოდ ქართული რძის გამოყენებით. და ახლა ქართული ყველის დამზადების ტრადიცია ხდება გლობალური, მსოფლიოს ნომერ პირველი ბრენდის გამოცდილებითა და ნამდვილი ქართული ტრადიციებით შექმნილი ყველი სანებო პრეზიდენტისგან, უკვე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში.
ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში და ვიცით თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ სადაც ჭირდებით და იქ სადაც საჭიროა ის მოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან, ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი. გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1. აღმოსავლეთის 46 გრადუსი. სიხშირე 11094 MHz. პოლარიზაცია ჰორიზონტალური. სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5-6. TV პირველი. საქართველოში და მსოფლიოში. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში და ვიცით თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ სადაც ჭირდებით და იქ სადაც საჭიროა ის მოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან, ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი. გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. გადაეცემა საქართველოს რეგიონებს სტუმარ-მასპინძლობის სექტორში COVID-19 გამოწვეულის შოკი ამ სათაურით კვლევა ისეთმა გამოაქვეყნა, სადაც ჩაშლილად არის განხილული როგორც რეგიონები, ისე სექტორები, რომელიც სტუმარ-მასპინძლობის გამო გარკვეულწილად დაზარალდება ან შემცირდება. უпроსტად მისი არარსებობის. ლევან თაღიაშვილი გვეტყვის ახლა მეტ დეტალს, რომელიც შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში ამ კვლევასთან დაკავშირებით და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. ლევან, გისმენთ. მოკლედ, აი ესეთმა საკუთარ კვლევაში იმ ზიანზე გაამახვილა ყურადღება, რომელიც სტუმარ-მასპინძლობის სექტორს, სასტუმროებს, კაფეებს, რესტორნებს მიადგება. ასევე გაანალიზებულია, რამდენად იმოქმედებს აღნიშნულ სექტორში ეკონომიკური აქტივობის შემცირება სხვა ინდუსტრიებზე. შეფასებულია ერთობლივი ნეგატიური გავლენა საქართველოს თითოეული რეგიონისთვის. კვლევის მიხედვით სტუმარ-მასპინძლობის ჰიპოთეტური შოკი დაახლოებით 1 მილიარდი ლარი იქნება, რაც წლიური შემოსავლის 27%-ს უტოლდება. განთავსებისა და კვების ობიექტები წარმოებაში ბევრი სხვადასხვა შუალედური მოხმარების პროდუქტს იყენებენ,
ფაქტობრივად ეკონომიკის თითქმის ყველა ინდუსტრიიდან, მათ შორის საკუთარსაც. შესაბამისად, როდესაც სტუმართმასპინძლობის სექტორში გამოშვება მცირდება წარმოება სხვა სექტორებშიც შუალედური მოხმარების პროდუქციის საჭიროების კლებიდან გამომდინარე. მოკლედ, ვნახოთ კონკრეტული რიცხვები. დამამუშავებელი მრეწველობა 36%-ით შემცირდება, უძრავ ქონებასთან დაკავშირებული საქმიანობები 17%-ით, ელექტროენერგია, აირის მიწოდება და ასე შემდეგ 12%-ით, სოფლის მეურნეობა, სატყეო, თევზის მეურნეობა 10%-ით, სხვა სექტორებს კი ეს 25%-ით დაეტყობა. შევეხოთ ცალკეულ რეგიონებსაც, სტუმართმასპინძლობის სექტორში შემცირებული გამოშვება და მისი ირიბი ეფექტი სხვა ინდუსტრიებზეც ერთობლივად იწვევს საქართველოს სხვადასხვა რეგიონში წარმოების დონის კლებას. მაგალითად, ყველაზე დიდი კლება მცხეთა-მთიანეთსა და აჭარაში იქნება, სადაც წარმოების დონე 2,5-3,5%-ით დაიკლებს დაახლოებით. მთლიანი გამოშვება შემცირდება 1,5-2,5%-ით თბილისში, გურიაში, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში და ასევე სამცხე-ჯავახეთში. 0,5-1,5%-იანი კლება იქნება სავარაუდოდ კახეთში, იმერეთში, სამეგრელო ზემო სვანეთში, ქვემო ქართლსა და შიდა ქართლში. და ბოლოს საქართველოს რეგიონებში დამატებული ღირებულების შემცირებაში სექტორების მიერ შეტანილი წვლილი ვნახოთ. მცხეთა-მთიანეთში ეს რიცხვი 76%-ია. აჭარაში 85, გურიაში 73, თბილისში კი 77%. და დანარჩენი რიცხვებს და ასევე მეორე მთავარ კონტრიბუტორს გრაფიკზეც ხედავთ. მოკლედ, გავლენა სტუმართმასპინძლობას ცხადია ექნება, განსაკუთრებით როდესაც სახელმწიფო ბოლო რამდენიმე წელია მთავარ აქცენტს სწორედ ტურიზმზე აკეთებს. ტურიზმს დიდი წილი აქვს საქართველოს ეკონომიკაში და ჯამში რამდენ ხანს გაგრძელდება კორონავირუსი, სწორედ ამის მიხედვით დაითვლება ზუსტი მონაცემები და შედეგებსაც ერთად ნახავთ, თუმცა რის მიხედვით შედგა ეს ანალიზი, როგორი არის წინასწარი პროგნოზები, ამაზე საუბარს ვაგრძელებთ უკვე გიორგი პაპავასთან, ICT-ის კვლევით ინსტიტუტის წამყვანი ეკონომისტი გვერდება საქმიანი დილის ეთერში. გიორგი, მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მონაცემები ფაქტობრივად, რომელიც ამ კვლევაში იყო, ლევანმა ზედაპირულად წარმოგვიდგინა, მაგრამ უფრო მეტი მინდა მითხრათ თქვენ, რის მიხედვით რა მონაცემებზე დაყრდნობით გააკეთეთ ეს გათვლები, ეს ეხებოდა საქსტატის იმ არსებულ მონაცემებს და მიუღებელი შემოსავლები, რომელიც თქვენ გაქვთ დათვლილი, დაახლოებით რა წილ ზრდაზე იყო დაფუძნებული, თუ ამის მიხედვით გაქვთ გამოყვანილი შესაბამისად ეს კლების ტენდენცია? დიახ, პირველ რიგში ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რა შევისწავლეთ ჩვენ. ჩვენი ამოცანა არ იყო შეგვეფასებინა ან მთლიანი შოკი ეკონომიკაზე, ან თუნდაც ტურიზმის სექტორში, ან სტუმართმასპინძლობაში შოკის მოცულობა. ჩვენი ამოცანა იყო მოცემული შოკი, რომელიც ცალკე პროგნოზირების საკითხია, როგორ გადაეცემა სხვადასხვა სექტორებს და შემდეგ ეს როგორ აისახება უკვე სხვადასხვა რეგიონებში ეკონომიკურ აქტივობაზე. ანუ მაგალითისთვის რომ გითხრათ 1 მილიარდი, რომელიც ჩვენ ავიღეთ ჰიპოთეტიური შოკი ჰორეკას სექტორზე, სტუმართმასპინძლობის სექტორზე, ეს ჩვენ ცალკე არ შეგვიფასებია. ეს არის ჰიპოთეტური შოკი და ჩვენ უყურებთ 1 მილიარდი რა დარტყმას აყენებს შემდეგ უკვე სხვადასხვა რეგიონებს. თუმცა თუ ეს შოკი აღმოჩნდა განსხვავებული, პროპორციულად შეიცვლება გავლენა რეგიონებზე. ამიტომ ჩვენი ამოცანა ამ შემთხვევაში არ იყო შეფასება მასშტაბის მთლიანის, არამედ მნიშვნელოვანი იყო დაგვენახა რეგიონების ჭრილში როგორ ვერ უნდა ველოდოთ ეკონომიკური აქტივობის შემცირებას. და კიდევ ერთ რამეს მინდა ხაზზე გაუსვა, რომ ჩვენ არ შეგვიფასებია ჯამური შოკი, ჩვენ ავიღეთ ყველაზე ჩვენი გადმოსახედით ცნობიარი სექტორი, მიმდინარე მოვლენებთან მიმართებაში ეს იყო სტუმართმასპინძლობა და შევაფასეთ რა რესურსებს იყენებს სტუმართმასპინძლობა თავის მხრივ სხვა ინდუსტრიებიდან, რა დამატებით ღირებულებას ხმის უკვე თავისით. შემდეგ აი ეს ინდუსტრიები როგორ არის გადანაწილებული რეგიონებზე, ამისთვის რა თქმა უნდა საქსტატის მონაცემები გამოვიყენეთ, როგორც რეგიონალურ ჭრილში ბიზნეს აქტივობის განაწილება, ასევე ეგრეთ წოდებული გამოყენების ცხრილები, რომელიც გვეუბნება რომელი სექტორი სხვა სექტორებიდან რა პროპორციებით იყენებს რესურსებს და ამის შედეგად ჩვენ მივედით თავარ დასკვნამდე, რაც არის პატარა კვლევის, რომ ყველაზე უფრო მგრძნობიარე არის მცხეთა-მთიანეთის და აჭარის რეგიონები ტურიზმის და შესაბამისად სტუმართმასპინძლობაში ყველაზე დიდი წილი დიახ უკავიათ. დიახ, ანუ ყველაზე მეტად დაახლოებით 3% ველოდებით ბიზნეს აქტივობის კლებას. ეს 1 მილიარდზე, თორე მაგალითად თუ 9 მილიარდი იქნება შოკი, განახევრდება პროპორციულად ის დარტყმა, რაც რეგიონებზე ან პირიქით თუ უფრო მაღალი
მასშტაბის იქნა შოკი, სამწუხაროდ კიდევ უფრო გაიზრდება. შესაბამისი კოეფიციენტით მოხდება მოკეთ ამ მონაცემების გადაანგარიშება. აჭარაში თუ ერთი კორექტირება მინდა შევიტანო, ანუ თქვენ სიუჟეტში ნახსენები იყო, რომ სხვადასხვა დამამუშავებელში ასე შემდეგ ეს ჩვენ გაანალიზებული გვაქვს, რომ 30 ნახსენები იყო, მაგალითად დამუშავებელ მრეწველობაში 36% ნიშნული. ეს არ არის რამდენით დაიკლებს კონკრეტული სექტორი, ეს არის დამამუშავებელ მრეწველობას რა წილი აქვს ტურიზმის შუალედურ მოხმარებაში. ანუ როდესაც ტურიზმი თავის მხრივ იყენებს სხვადასხვა რესურსებს, იქ რა წილი აქვს დამამუშავებელ მრეწველობას. ზოგადად ერთი მთავარი დასკვნა, რაც აქედან ჩემი აზრით უნდა გავაკეთოთ, არის ის, რომ რეგიონების სიმდიდრის მიხედვით არაპროპორციულად ნაწილდება დარტყმა. რას გულისხმობ, რომ შედარებით მდიდარი რეგიონები უფრო მაღალ დარტყმას იღებენ, ვიდრე შედარებით უფრო ღარიბი რეგიონები და ამისიც მთავარი არხი, რა თქმა უნდა, არის ტურიზმის სექტორი, იმიტომ რომ იგივე მცხეთა-მთიანეთში და აჭარაში, სადაც შედარებით უფრო მაღალია მთლიანში და პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე, მათზე დარტყმაც უფრო განსხვავებულია. ერთადერთი თბილისი არის ამოვარდნილი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ის არის დამოკიდებული ტურიზმზე, სხვა ინდუსტრიებიც საკმაოდ განვითარებულია თბილისში და ამიტომ მოცულობით დარტყმა შეიძლება უფრო დიდია თბილისის შემთხვევაში, მაგრამ პროპორციულად მის თლიანში და პროდუქტთან ეს 2%-ია დაახლოებით, თუ შევადარებთ მაგალითად 3% მცხეთა-მთიანეთისთვის და აჭარასთვის. გიორგი, რა დასკვნის საფუძველს გვაძლევს მეორე მთავარი კონტრიბუტორის გამოყოფა, რომელიც თქვენ ამავე რეგიონებში ასევე ანუ სტუმარ-მასპინძლობის მიღმა განსხვავებული მიმართულებები და სფეროები გაანაწილეთ და გამოყავით სხვა რეგიონის მიხედვით, აი ზოგ შემთხვევაში არის იგივე მრეწველობასთან დამუშავებელ მრეწველობასთან დაკავშირებული მონაცემები დამუშავებული, ზოგ შემთხვევაში არის სამშენებლო სექტორი, უძრავი ქონების ნაწილი. აი ესენი რა პრინციპით ამოარჩიეთ და აქედან რა დასკვნა კეთდება? დიახ, ესე იგი, ეს კიდევ ერთხელ ანუ რეგიონებში შექმნილი დამატებითი ღირებულების განაწილება ვნახეთ და იმის მიხედვით შოკი როგორ გადაეცემა სხვადასხვა ინდუსტრიებს, შემდეგ შევაფასეთ უკვე თითოეულ რეგიონში რა განაპირობებს ბიზნეს აქტივობის კლებას. გამონაკლისი არის ქვემო ქართლი და შიდა ქართლი, სადაც სტუმარ-მასპინძლობა თავად არ არის მთავარი წამყვანი, ასე ვთქვათ, ამ შოკის და მაგალითად ქვემო ქართლში დამამუშავებელი მრეწველობა, ხოლო შიდა ქართლში სოფლის მეურნეობა იქნება მიზეზი შემცირებული ბიზნეს აქტივობის, სხვა ყველა სექტორში სტუმარ-მასპინძლობა არის ყველაზე მაღალი წვლილის შემტანი იმაში, რომ ეკონომიკური აქტივობა, ბიზნეს აქტივობა შემცირდება. თუმცა პროპორციები აქვს სხვადასხვა, მაგალითად სამეგრელო ზემოსვანეთში თუ 51%-ია წილი სტუმარ-მასპინძლობის შემცირებულ ბიზნეს აქტივობაში, ყველაზე მაღალი წილი აქვს მაგალითად აჭარას, სადაც ეს 85%-ია. რაც შეეხება მეორე მთავარ კონტრიბუტორს, ეს გამოყავით, იმიტომ რომ გარკვეულწილად სურათს გვაჩვენებს იმისას, რომელ სექტორში, რომელ რეგიონში, რომელი სექტორიდან მომდინარე შემცირებული ბიზნეს აქტივობა შეიძლება იყოს ყველაზე უფრო მგრძნობიარე იმის გარდა, რაც არის პირველადი დარტყმის წყარო, რაც არის სტუმარ-მასპინძლობა. აქვე კიდევ ერთ საკითხს მინდა ხაზი გაუსვა, რომ აღნიშნული კვლევა და ზოგადად განაწილება რეგიონების მიხედვით სხვადასხვა ტიპის შოკების, რადა მნიშვნელოვანი იქნება მომავალში სახელმწიფოს მხრიდან გადაწყვეტილებების მიღებისას, მათ შორის სოციალური დახმარებების კუთხით, იმიტომ რომ თუ ჩვენ მშვიდობიან ჟამს, ასე ვთქვათ, როცა არ გვაქვს რაიმე ასეთი მასშტაბური შოკი, არის კონკრეტული რეგიონები, სადაც უფრო მეტია სოციალურად დაუცველები, სადაც უფრო ნაკლებია მაგალითად მთლიანში და პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე, ჩვენ ხედავთ, რომ გარკვეულწილად შოკის ეფექტი პირიქით არის, ანუ უფრო აწვება ისეთ სექტორებს, რომლებიც სხვა შემთხვევაში შედარებით სწრაფად იზრდებოდნენ და უფრო მეტ პროდუქციას ქმნიდნენ. ამიტომ ეს ტრადიციული მიზნობრივი დახმარებების, ასე ვთქვათ, გამოყენებას გარკვეულწილად აი ამ ნაწილს მინდა გითხოთ, მართალია ეს ამ კვლევაში არ არის ერთგვარი რეკომენდაციები ან რაღაცა სხვა მიმართულებით მიგნებები, რაცაც დარწმუნებულია, რომ თქვენ პროფესიონალიზმიდან გამომდინარე ამ მონაცემებზე დაყრდნობისას ძალიან ბევრ საინტერესო დასკვნის გაკეთების შესაძლებლობას მოგცემდათ ეს რიცხვები. სად და როგორ შეიძლება გადაზღვევა, თუ ისევ ავიღებთ პირობით, თქვათ, ორთვიან პერიოდს ამ იძულებით დამუხრუჭებული ეკონომიკის მუშაობისა
იმ მასშტაბებით რა მასშტაბებიც არის, ну ძალიან მცირედი არის მუშაობ მდგომარეობაში, მაინც სად და როგორ შეიძლება კომპენსირება ამ კლებისა იმისათვის, რომ არ მოხდეს კიდევ უფრო დიდი დარტყმა და არ გადაეცეს სხვა მიმართულებებს, როგორც შეიძლება იყოს. ან სოციალური დახმარებების თქვა რა მასშტაბზე შეიძლება იყოს საუბარი. დიახ. პირველ რიგში ორ ნაწილად მინდა რომ თქვენ კითხვას უპასუხო. ერთი ჩვენ ვაგრძელებთ მოკვლევას და ვაპირებთ რომ ნახოთ ერთის მხრივ თვითონ დასაქმება როგორ არის გადანაწილებული რეგიონების მიხედვით, ასევე დავამატოთ ახალი შოკი, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ვხედავთ რომ სტუმართმასპინძლობა არ არის ერთადერთი სექტორი, სადაც მნიშვნელოვანი დარტყმა მიიღო კერძო ინდუსტრიამ, იმიტომ რომ უკვე როდესაც შეიზღუდა ტრანსპორტი ასე შემდეგ უკვე სხვა ინდუსტრიებზეც პირდაპირ გავლენას ახდენს ეს შოკი და მნიშვნელოვანია უკვე უფრო ფართომასშტაბიანი შეფასება ამის. ამავდროულად ჩვენ ეხლა ვმუშაობთ შედარებით ანალიზზე უნივერსალური დახმარებებისა და მიზნობრივი დახმარებების. ანუ იმის გათვალისწინებით, რომ შოკი ძალიან ფართომასშტაბიანია და მრავალფეროვანია, ბევრ სოციალურ ფენაზე ახდენს ის სხვადასხვა ტიპის გავლენას, შესაძლებელია არგუმენტი არსებობდეს იმისთვის, რომ უნივერსალური დახმარება, ანუ არ გარჩევა, ასე ვთქვათ, ვინ დაკარგა სამსახური, ვინ ის ბიზნესი დაეხურა, ვინ ვეღარ ვაჭრობს ბაზრობაზე და ასე შემდეგ და შეიძლება უფრო უპრიანი იყოს, თუმცა ის ჯერჯერობით მხოლოდ ვარაუდია, უნივერსალური დახმარება ყველაზე და არა გამორჩევით რაღაც სოციალური მდგომარეობის და ასე შემდეგ. მეორე ნაწილი არის უკვე ბიზნესის ნაწილი. ანუ ბიზნესის დახმარების კუთხით აქ ორი ამოცანა გვაქვს. ერთი მოკლევადიანი, რაც არის უზრუნველყოფა იმისი, რომ ფინანსურად ანუ ეკონომიკური განვითარების პოტენციალის მქონე ბიზნესები აი ამ პერიოდში ისე თიზეწოლის ქვეშ არ აღმოჩნდნენ, რომ შემდეგ მათ ვეღარ შეძლონ თავიანთი საქმიანობის განახლება შოკის დასრულების შემდეგ. ამის მიზეზი ბევრი შეიძლება იყოს, მაგრამ თავარი მაინც არის ლიკვიდურობის პრობლემა, იმიტომ რომ მათ შემოსავლები მნიშვნელოვნად შეუმცირდებათ ამ პერიოდში. და მეორე ნაწილი უკვე არის შედარებით საშუალო და გრძელვადიანი, მას შემდეგ რაც დაძლეული იქნება ეს რაღაც კრიზისული პერიოდი, როდესაც თითქმის სრულად შეჩერებულია ბევრ სექტორში ეკონომიკური აქტივობა, უკვე შემდეგ რა სტიმულირებები შეგვიძლია გამოვიყენოთ. აქაც წყარო ბიზნეს აქტივობის ასე ვთქვათ, გაჯანსაღების იქნება ორი. ერთის მხრივ მოწოდების მხრიდან, ანუ მომხმარებლებს თუ ჩვენ დავეხმარებით, დავარქვათ ამ სოციალურ დახმარება და სოციალური პაკეტები, მაგრამ რეალურად მათ ყიდულუნარიანობას ამითი გავზრდით და ისინი მოთხოვნას გაზრდიან ბიზნესის მიერ ნაწარმოებ პროდუქციაზე და ეს რა თქმა უნდა დადებით გავლენას მოახდენს ეკონომიკურ აქტივობაზე და მეორე ნაწილი იქნება მიწოდების ჯაჭვებში გაჩენილი ხარვეზების აღმოფხვრა. აქ ბევრ სხვადასხვა თემას შეგვიძლია შევეხოთ, მაგალითად გამოყოფთი ის რაღაც ბიზნეს კავშირები თავის მომწოდებლებთან, რომელიც დამყარებული ჰქონდათ სხვადასხვა სექტორებში ბიზნეს ოპერატორებს არ იქნება მარტივი აღსადგენი მას შემდეგ რაც ფაქტიურად ურთიერთობები მათ შორის გაწყვეტილი იქნება თვეების განმავლობაში. ეს ეხება როგორც ადგილობრივ მიწოდების ჯაჭვებს, ასევე იმპორტულ საქონელზე დამოკიდებულ ბიზნეს აქტივობებს. ნახოთ როგორ იქნება შემოთავაზება ეგრეთ წოდებული ანტიკრიზისული გეგმა მთავრობისაგან, ამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი მუშაობა ამ საკითხზე მიმდინარეობს და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მათ შორის ის საერთაშორისო ინსტიტუტებისგან მოზიდული თანხა, რომლითაც გარკვეულწილად შეიძლება მთელი ეს პროცესი იყოს დაფინანსებული, დაბალანსებული და გადაწყობილი. თუ გაქვთ ამასთან დაკავშირებით ვარაუდი, რა შეიძლება იყოს მობილიზაციისთვის კრიტიკულად საჭირო, ვთქვათ, ზღვარი საერთაშორისო ინსტიტუტებისაგან და ჩვენი პარტნიორებისაგან? დიახ. კრიტიკულ ზღვარს ვერ ვიტყოდი, თუმცა ეს ის შემთხვევაა, რომ რაც მეტი იქნება უკეთესია, ამიტომ აქ უარყოფითი მხარე, ანუ ჩვენ დღეს იმის ფუფუნება არ გვაქვს, რომ ვიდარდოთ იმ ნაწილზე მე როგორ გავისტუმრებთ ამალს, მით უმეტეს თუ ეს საგარეო დაფინანსება ის მიბმული იქნება გარკვეულ მოთხოვნებთან მაკროეკონომიკური სტაბილურობის კუთხით, ანუ არავინ არ გვასესხებს ფულს რაღაც უბრალოდ შე როგორც მოგვეპრიანება ისე დასახარჯად რაღაც კონკრეტულ მოთხოვნებს მიაბამს ასე ვთქვათ ამ დაფინანსებას. ამიტომ ამ კუთხით საგარეო დაფინანსების მოზიდვის დადებითი მხარე ის არის, რომ ნაკლებად არსებობს რისკი, რომ მან მაკროეკონომიკურ სტაბილურობას საფრთხე შეუქმნას, რადგან თავის ვალდებულებებთან ერთად იქნება დიდი ალბათობით ეს დაფინანსება მოზიდული. ხა სხვადასხვა შეფასებები მოვისმინე, ანუ რაღაც მინიმალური თანხა, რომელიც იყო ნახსენები არის დაახლოებით $400 მილიონი, თუმცა
ალბათ შეიძლება რომ 1 მილიარდამდე ჩამურად ეს თანხა ავიდეს. თუმცა ამის პროგნოზი ჯერ ძნელია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ იმდენად გაურკვევლობა ახლა თვითონ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებისგანაც რომ წარმოიდგინოთ, ისინი ფიქრობენ არა მხოლოდ იმაზე, რა გვჭირდება დღეს, არამედ რა დაგვჭირდება პირობითად ზაფხულში ან სექტემბერში ან 2021 წელსაც მათ შორის და არა მხოლოდ საქართველოს. დიახ და მათ არ აქვთ ერთი კონკრეტული ქვეყნის მიმართ პასუხისმგებლობა, არამედ უფრო მასშტაბური. დაახლოებით მე როგორც ხვდები საერთაშორისო ინსტიტუტები, ისევე როგორც ადგილობრივი მთავრობა ელოდება უფრო კარგი წარმოდგენა შეექმნას ამ შოკის მასშტაბზე და რამდენად დროში იქნება ის გაწელილი და ამის შემდეგ ალბათ უფრო მეტი მას დავინახავთ კონკრეტულ ქმედებებს. ჩვენც ველოდებით უკვე პროგნოზირებადობის შესაძლებლობას, რისი საშუალებაც თავის მხრივ თავად ვირუსის გავრცელების სტეპებმა და ამ პროცესების თქვათ დასტაბილურობამ უნდა მოგცეს. მადლობა გიორგის. გიორგი პაპავა, ICT-ის კვლევით ინსტიტუტის წამყვანი ეკონომისტი გვერდთობოდა საქმე ინდილის ეთერში. ძალიან საინტერესო მიმოხილვით და აქცენტებით კორონავირუსი და მსოფლიო პროცესებს გვერდს ვერც ჩვენ ვუვლით და ბუკა პეტრიაშვილსაც ვეცილებით ხოლმე ზოგჯერ თემების განაწილებაში, თუმცა საინტერესო ამბებს ჩვენი თანაწამყვანი არც ერთ ეტაპზე გვაგრძელებს. COVID-19 და ლუდის ფასად ბარელი ნავთობი, ეს მსოფლიოს დღევანდელი რეალობა, რა მოქმედება და რა ვითარება ჯამში მსოფლიოს მასშტაბით, ამას ბუკა პეტრიაშვილი გვეტყვის რამდენიმე წუთში გვერდება ის ბექა ბაციკაძესთან ერთად საქმე ინდილის მაყურებლებისათვის. გამოცადე ნარდი, დომინო, ბურა და სეკა აჭარაბეთზე. უფასო ტურნირები, ჯეკპოტები და სპინ ფორმატი. სრულყოფილი გარემო შენი გართობისთვის. ვითამაშოთ სახლიდან. შეგაწუხათ შებერილობამ, აბზობამ, მუცლის ტკივილმა, ინტოქსიკაციამ. ევკარბონის აქტიური ნატურალური და მცენარეული კომპონენტები მალევე მოხვრით ჩვებას. ევკარბონი უხერხული პრობლემების დელიკატური გადაწყვეტა. პრეპარატი დამზადებულია ავსტრიაში. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმ. ნორმანდიული ბრიოში, რუსული ჭვავისპური, იტალიური ჩაბატა, ფრანგული კრუასანი, პროვანსული ბაგეტი, თონისპური. პურს უამრავი სახეობა აქვს. პრეზიდენტი კი ყველასთვის ერთია. კარაქი პრეზიდენტი. შეხედე ცხოვრებას მადიანად. My Beeline App. აღმოაჩინე Beeline-ის ოფისი შენს ტელეფონში. ჯარიცხე თანხა. ჩართე მომსახურებები და ტარიფები. აკონტროლე ბალანსი და შეამოწმე დეტალური ანგარიში 24/7-ზე. აპლიკაცია ხელმისაწვდომია Google და App Store-ებზე. გადმოწერე My Beeline App და გაიმარტივე ცხოვრება. Beeline ასწორებს. შენი უსაფრთხოებისთვის დარჩი სახლში და ყველაფერს, რაც რემონტისთვის გჭირდება, ჩვენ მოგიტანთ. ზოდიში შიდა და გარე კარები, საშხაპე კაბინები, ონკანები, აბაზანები, მოსაპირკეთებელი მასალები. სარემონტო ხელსაწყოები შეიძინე ახლა უკვე დისტანციურად.
ზოდი, გაარემონტე უსაფრთხოდ. დედა ამბობდა, ერთხელ მაინც მინდა ისე როგორც ფილმებშიო. ჩვენ ყველას გვიყვარს ერთმანეთი. უბრალოდ ზოგჯერ გვავიწყდება გაზიარება. მაიონეზის სლობოდა, ცოცხალი საკვები მთელი ოჯახისთვის. კრისტალბეტმა ჯეტიქსის ჯეკპოტს 500,000 ლარი და Range Rover-ი დაამატა. იფრინე ჯეტიქსით მიიღე გაორმაგებული ჯეკპოტები და არ გაუშვა ხელიდან უახლესი Range Rover-ის მოგების შანსი. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციები. კორონავირუსები. კორონავირუსები წარმოადგენენ ვირუსების ოჯახს, რომელთაც შეუძლიათ გამოიწვიონ როგორც ნაკლებად მძიმე დაავადება, მაგალითად, ჩვეულებრივი გაციება. ასევე უფრო მძიმე დაავადებები, მათ შორის მძიმე, მწვავე რესპირატორული სინდრომი. ახალი კორონავირუსი არის კორონავირუსების ახალი შტამი, რომლის იდენტიფიცირებაც ადრე ადამიანში არ მომხდარა. კორონავირუსი გადაეცემა ადამიანიდან ადამიანს, ძირითადად ინფიცირებულ ადამიანთან ახლო კონტაქტის შემდეგ. რეკომენდაციები ინფექციის გავრცელების თავიდან ასაცილებლად. რესპირატორული ინფექციის მქონე ადამიანებთან კონტაქტისაგან თავის არიდება. ხელების ხშირი დაბანა, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ არსებობს პირდაპირი კონტაქტი დაავადებულ ადამიანთან, ან იმ გარემოსთან, სადაც სიმპტომების მქონე პაციენტი იმყოფებოდა. ქუჩაში ცხოველებთან, დაუცველი კონტაქტისაგან თავის არიდება. რესპირატორული ინფექციის მქონე ადამიანების მიერ ხველის ეტიკეტის დაცვა. რესპირატორული ინფექციის მქონე პაციენტმა გამოიყენოს ნიღაბი, მიმართოს ექიმს და მოუყვეს მოგზაურობის ისტორია. საქართველოს მთავრობა. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში. და ვიცით, თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ სადაც ჭირდებით და იქ სადაც საჭიროა ისმოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან, ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი. გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1. აღმოსავლეთის 46 გრადუსი. სიხშირე 11094 MHz. პოლარიზაცია ჰორიზონტალური. სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5-6. TV პირველი. საქართველოში და მსოფლიოში. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში. და ვიცით, თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ, სადაც ჭირდებით და იქ, სადაც საჭიროა ისმოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან, ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი. გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში.
ჯანდაცვის მინისტრის პირველი მოადგილე თამარ გაბუნია ამბობს, რომ მისი შეფასებით დაუშვებელია კერძო კომპანიები მომხმარებელთან და მოქალაქეებთან COVID-19 ტესტების რეკლამირებას ახდენდნენ. მისივე თქმით, ტესტები ძალსაღად დეფიციტური, ამიტომ არ არის სწორი, რომ ფიზიკურ პირს შეეძლოს თავად ტესტის შესყიდვა და შემდგომ ამ ტესტის საკუთარი შეხედულების მიხედვით გამოყენება. სავალუტო ჯიხურები იხურება, ფულის გადაცვლა კი ბანკებსა და მისოებში შეგეძლებათ. საფინანსო სექტორის საქმიანობასთან დაკავშირებით დამატებითი განმარტება გააკეთა საქართველოს ეროვნულმა ბანკმა, რომელიც საკუთარ განცხადებაში მიუთითებს, რომ სხვა ობიექტებთან ერთად შეზღუდვა მოქმედებს ვალუტის გადამცვლელ პუნქტებზეც, რომელთა საქმიანობაც დროებით ჩერდება. საქართველოს ბანკი ვირუსის წინააღმდეგ საპრევენციო ზომების განხორციელების ფარგლებში მომხმარებელს საქართველოს ბანკის ციფრული სერვისებით სარგებლობის საშუალებას ინტერნეტის გარეშე აძლევს. VTB ბანკი განაგრძობს COVID-19 წინააღმდეგ ბრძოლის მხარდაჭერას და დაავადებათა კონტროლის და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნულ ცენტრს Kias მარკის ავტომობილებს გადასცემს. TBC-მ COVID-19 სწრაფი ტესტები შეიძინა. TBC მთავრობასთან კონსულტაციების საფუძველზე COVID-19-ის 10,000 სწრაფი ტესტი იყიდა. ტესტებს საქართველოში უახლოეს დღეებში ჩამოიტანენ და TBC მათ ჩამოტანისთანავე გადასცემს ჯანდაცვის სამინისტროს. საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით და Liberty Bank-თან აქტიური თანამშრომლობით ქვეყანაში კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით ყველა ასაკის პენსიის მიმღებ პირზე აპრილისთვის პენსია წინასწარ ჩაირიცხა. Liberty Bank-ის მცირე და საშუალო ბიზნესის მიმართულების ხელმძღვანელი ვაჟა მენაბდის განცხადებით, პენსიის თანხის ნაღდი ფულით მიღება შესაძლებელი იქნება მხოლოდ Liberty Bank-ის მიერ წინასწარ გაცხადებული გრაფიკით. ილამშვიდობის, როგორ დაეხმარება ევროკავშირი პანდემიის შედეგად დაზარალებულ მცირე და საშუალო მეწარმეებს და საწარმოებს, როგორ გაუმკლავდებიან მეწარმეები ამ ევროკავშირში კორონავირუსით გამოწვეული პანდემიის რისკებს და ასევე რა ზომები მიიღეს ეროვნულ და ევროპულ დონეზე. სწორედ ამ კითხვებზე უპასუხა ევრონიუსისთვის მიცემულ ინტერვიუში ევროპული ფონდის ხელმძღვანელმა. ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით სიუჟეტი კი მარიამ ადამიანმა მოამზადა. COVID-19-ით გამოწვეული კრიზისის შედეგად დაზარალებული მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდასაჭერად ევროკავშირმა უკვე მიიღო გარკვეული ზომები. მათ შორის მაგალითად ბიუჯეტით გათვალისწინებულია სხვადასხვა ინსტრუმენტი, რომელიც მოხმარდება კომპანიების მხარდაჭერას. ანუ მათ ვისაც ეს ყველაზე მეტად სჭირდება დღეს. პროცესში ჩართულია როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორი და მსხვილი ბიზნესი, რომელსაც აქვს იმის შესაძლებლობა, რომ თანხები გამოყოს და სხვას დაეხმაროს. უახლოეს დღეებში კი მილიარდი ევროს გადამისამართება მოხდება ევროკავშირის ბიუჯეტიდან ევროპის საინვესტიციო ფონდში, როგორც გარანტია ბანკების სტიმულირებისთვის, რომ დაეხმარონ მცირე და საშუალო ბიზნეს სექტორს, რომელსაც პანდემიამ ყველაზე მეტად დაარტყა. ეს კი ნიშნავს იმას, რომ 100,000 ბიზნესი დაახლოებით 8 მილიარდი ევროს დაფინანსებაზე მიიღებს წვდომას. მათ ასევე შეუჩერდათ დროებით სასაზღვრო ვალდებულება ამრიგად ბანკებსა და სხვა შუამავლებს ეკისრებათ ყველაზე დიდი რისკი, რომელიც დაკავშირებულია ევროკავშირის ბიუჯეტის გარანტიით უზრუნველყოფილ სესხებთან. გარდა ამისა, ევროპული საინვესტიციო ბანკი შეეცდება საკუთარი ანგარიშიდან 10 მილიარდი ევროს დამატებით ინვესტიციის მოზიდვას მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდასაჭერად. ევროკომისია აქვე განიხილავს კორონავირუსის კრიზისთან დაკავშირებულ ყველა ხარჯს, რომელიც გათვალისწინებულია პოლიტიკის წესების შესაბამისად, რაც წევრ სახელმწიფოებს საშუალებას მისცემს გამოიყენონ სახსრები კრიზისთან დაკავშირებული საქმიანობის დასაფინანსებლად. ეს გადაწყვეტილება ქვეყნებს უფრო მეტი მოქნილობის შესაძლებლობას აძლევს ფინანსური რესურსების გადანაწილების თვალსაზრისით. მიღებული ზომები კი მიზნად ისევ და ისევ მცირე და საშუალო ბიზნესის დახმარებასა და იმ კრიზისის შემსუბუქებას ისახავს, რომელიც პანდემიის შედეგად მიადგა ბიზნესს. მიზნებს შორის არის ასევე ინვესტიციების გაძლიერებაც ქვეყნებში. გარდა ამისა, ევროკავშირი კორონავირუსთან საბრძოლველად აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებს 140 მილიონ ევროს გამოუყოფს. გავრცელებული ინფორმაციით, ევროკომისიის მიერ გამოყოფილი თანხა გადაეცემა სომხეთს, აზერბაიჯანს, ბელორუსს, საქართველოს, მოლდოვასა და უკრაინას. თანხის ნაწილი კი მიმართული იქნება ადგილობრივი მცირე და საშუალო ბიზნესის გაძლიერებაზე.
ამ ფონზე მსოფლიოში მარტში ნავთობის პასის 55.5%-იანი კლება დაფიქსირდა. ამის შესახებ ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის განცხადებაში აღნიშნული განცხადებაში ის ფაქტორებია მოყვანილი, რის გამოც ნავთობის ფასების ასეთი ვარდნა მოხდა და მათგან პირველი ფაქტორი COVID-19-ის პანდემია, რამაც გამოიწვია ავია და სახმელეთო მიმოსვლის შემცირება და შესაბამისად ნავთობზე მოთხოვნის კლება. მათი ინფორმაციით პანდემიის დროს და პანდემიის გამო იზოლაციაში იმყოფება დაახლოებით 3 მილიარდი ადამიანი, რაც ამცირებს სატრანსპორტო მიმოსვლას და აქედან გამომდინარე ნავთობის მოხმარებას. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი 6 მარტს OPEC პლუსის მოლაპარაკებების ჩაშლა ნავთობის მოპოვების შემცირების თაობაზე. შავი ოქროს შავი დღეები იქნება ერთ-ერთი თემა, რომელზეც მსოფლიო როგორც ასეთის ფორმატში ბუკა პეტრიაშვილი საუბრებს. ბუკა დილამშვიდობის მოგესალმები. კიდევ ერთხელ გუშინ სხვათა შორის Bloomberg-მა დაწერა ერთ-ერთ ანალიტიკურ პორტალზე დაყრდნობით, რომ $10 შეიძლება შემცირდეს მეორე კვარტალში ნავთობის ფასებიც. ჩვენ ამ თემებზე ვისაუბრებთ, მაგრამ პირველი ასე ვთქვათ განცხადებები კეთდება მოვისმინეთ ჩვენც, რომ ამ პანდემიის ფონზე მსოფლიოში შეერაღებული კონფლიქტები შეჩერებულია. რა ხდება ამ მიმართულებით? არის სამი სურვილი ყოველ შემთხვევაში, მივესალმები ჩვენს მაყურებელს, ჯანმრთელობას, მშვიდობას და იღბალს გისურვებთ ყველას. საერთაშორისო თანამეგობრობა იღებს ზომებს და დემონსტრირებას ახდენს ძალისხმევის, რომ პანდემიის პირობებში და მისი გავრცელების პროცესში საერთაშორისო კონფლიქტები, ადგილობრივი ეთნოკონფლიქტები შეჩერდეს, შეწყდეს და ამის ინიციატორი იყო გაეროს გენერალური მდივანი ბატონი გუტიერეში, რომელმაც განცხადება გააკეთა მიმართა გაეროს წევრ სახელმწიფოებს, რომ შეწყდეს საყოველთაოდ მთელი მსოფლიოს მასშტაბით, რამდენიმე დღის წინ გააკეთა ეს განცხადება. ას კონდა გამოხმაურება იყო არა ერთგვაროვანი, შეიძლება ესე ითქვას, ამ თემასთან დაკავშირებით თავის პოზიცია დააფიქსირეს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, მისმა წარმომადგენელმა გაეროში, დააფიქსირეს ასევე თურქეთის, რუსეთის საგარეო უწყების ხელმძღვანელმა, რომელმაც კონკრეტული ქვეყნები და კონკრეტული კონფლიქტები ჩამოთვალა, რომელიც აუცილებელია რომ გაჩერდეს, სადაც მას ასევე მთავარი როლი აქვს, მაგრამ აქვე რუსეთის წარმომადგენელმა განაცხადა, რომ მას მაგალითად ვერ წარმოუდგენია ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის შეჩერება სირიის ტერიტორიაზე. შესაბამისად, ეს ექსკლუზიური ზონების შექმნასთან დაკავშირებით ბუნებრივია რუსეთი საერთოდ თავის განცალკევებულ პოზიციონირებას ახდენს, მას არ უხსენებია იმ ჩამონათვალში გაეროს გენერალური მდივნისგან განსხვავებით რუსეთის საგარეო უწყების ხელმძღვანელმა კონკრეტული ადგილები სირია, ლიბია, ერაყი, ავღანეთი ჩამოთვალა, თითოეულ ამ იემენი, თითოეულ ამ ქვეყანაში მას სხვადასხვა პოზიციები აქვს, ნაწილში ის არის როგორც მიუმხრობელი, მაგრამ მშვიდობის ესე ვთქვათ მომხრე და მომლაპარაკებაში ჩართული და ნაწილ ამ კონფლიქტებისა ნაწილში კი ის არის უშუალო მონაწილე ამა თუ იმ ფორმით. ოფიციალური შეერაღებული ძალებით იქნება თუ კერძო სამხედრო კომპანიის ვაგნერის დაქირავებული მებრძოლების მეშვეობით. რუსეთის პოზიცია ასევე გააკრიტიკა უკრაინის წარმომადგენელმა, ვინაიდან ამ ჩამონათვალში არ მოხდა აღმოსავლეთ უკრაინაში მიმდინარე კონფლიქტი, დონბასში მიმდინარე საბრძოლო მოქმედებები, ვინაიდან სამწუხაროდ მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა მასშტაბები შემცირდა, რა თქმა უნდა სხვერპლმაც იკლო, მადლობა ღმერთს, ბუნებრივია, მაგრამ საბრძოლო მოქმედებები კონკრეტულად თითოეულ ამ ცხელ წერტილში ამა თუ იმ ფორმით, ამა თუ იმ ახალი ტექნოლოგიური საშუალებების გამოყენებით გრძელდება. მაგალითად, ლიბიაში თურქეთი აქტიურად იყენებს დრონებს და იქ არის გაეროს მიერ აღიარებულ ხელისუფლებასა და ჰაფტარის გენერალ მარშალ ჰაფტარის დაჯგუფებებს შორის ჯერ კიდევ ძალიან სერიოზული დაპირისპირება, სამხედრო დაპირისპირება, ცხელი დღეები არის და მიმდინარეობს ბრძოლები, ისევე როგორც სირიაში, იდლიბის პროვინციაში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შედარება არ არის, ბუნებრივია მარტისთვის დასაწყისში რაც იყო მასშტაბები, იმასთან შედარებით რაც გვაქვს დღეს 1 აპრილს. მაგრამ მაინც ამ ვითარებაში ბუნებრივია ეს კონფლიქტები
არ რჩება სოფლიო პოლიტიკოსების ყურადღების მიღმა ერთ განსაკუთრებულ თემაზე გავამახვილებ ყურადღებას ავღანეთში მიმდინარე პროცესები რეალურად შეიძლება ითქვას მართლაც აღმოსავლეთისთვის წარმოუდგენელი სისწრაფით ვითარდება ერთი თვის და ორი დღის წინ მოეწერა ხელი ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ავღანეთს შორის შეთანხმებას, სამშვიდობო შეთანხმებას, რომლის თანახმად 14 თვის განმავლობაში უნდა დატოვოს კოალიციის ყველა შეიარაღებულმა წარმომადგენელმა ფაქტიურად 100% კოალიციის უნდა დატოვოს ავღანეთის ტერიტორია, მაგრამ მანამდე უნდა შეწყდეს, ესე ვთქვათ, სამხედრო დაპირისპირება, ტერორისტული აქტები და უნდა შეწყდეს და უნდა დაიწყოს მოლაპარაკებები თალიბანსა და ავღანეთის ოფიციალურ ხელისუფლებას შორის. იქ საკმაოდ ძიმე შიდა პოლიტიკური სიტუაციაა და ვითარება ავღანეთის მთავრობაში ფაქტიურად ორ ხელისუფლებიანობა დამყარდა, ვინაიდან მოქმედ პრეზიდენტ აშრაფ ღანისა და მის მთავარ კონკურენტ აბდულას შორის ვერ ხდებოდა შეთანხმება, მოუწია ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს ჩართვა და საქმე იქამდეც კი მივიდა, რომ 1 მილიარდი დოლარით შეუმცირდათ, ვინაიდან ვერ შედგა შეთანხმებას მაიკ პომპეოს ქაბულში ვიზიტის შემდეგაც კი. ამის პარალელურად და მაიკ პომპეომ ასევე დაანონსა, რომ შემდეგი 1 მილიარდის დახმარებაც შეწყდება, თუ კი არ მოხდება შეთანხმება. ამან ბუნებრივია ეს 1 მილიარდი უკვე შეჩერებულია და მეორე ერთი თვის ვადაში იქნება გადაწყვეტილება მიღებული. ამან ზემოქმედება იქონია ბუნებრივია, იმიტომ რომ ავღანეთისთვის კი არა, ნებისმიერი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელ დღეს საერთაშორისო დახმარება, მაგალითად ჩვენთვისაც ბუნებრივია 2 მილიარდი მშვენიერი თანხა იქნებოდა ჩვენი ეკონომიკისთვის. მოხდა შეთანხმება, უკვე ჩამოაყალიბა აშრაფ ღანიმ მომლაპარაკებელთა დელეგაცია, ხარი დაუჭირა, რასაც თავიდან არ აღიარებდა, მაგრამ მისმა კონკურენტმა აბდულამ დაუჭირა მხარი ამ დელეგაციის შექმნას და მის შემადგენლობას, რაც უკვე პირველი ნაბიჯია. თუმცა აქ არის მოთხოვნა სახელმწიფო მდივნისგან მისალმება იყო და აქვე იყო მოთხოვნა, რომ ინკლუზიურ, ანუ საყოველთაო თანხმობის მთავრობაზე უნდა მოხდეს შეთანხმება. ეს სხვათა შორის საინტერესო არის, იმიტომ რომ კიდევ ერთ სიახლეზე ვისაუბრებ, ცოტა მოგვიანებით, რომელიც ვენესუელას ეხება, ახალი ინიციატივა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის, რომ დაპირისპირებულ მხარეებს შორის შედგეს შეთანხმება, ასეთ ვითარებაში რეალურად ძალიან მნიშვნელოვანია შეთანხმება მოხდეს და იყოს მიღწეული მშვიდობისკენ გადადგმული მნიშვნელოვანი ნაბიჯები. თალიბების დელეგაცია ჩავიდა გუშინ ქაბულში პირველად 2001 წლის მერე, მას შემდეგ რაც გააძევეს თალიბების ხელისუფლება ავღანეთის დედაქალაქიდან, ჩავიდა საკმაოდ წარმომადგენლობით დელეგაცია, რათა გადაიბაროს და ჩაიბაროს 5000 თალიბი პატიმარი, რომელიც ყავდა დატყვევებული ავღანეთის ხელისუფლებას და ამასობაში ქაბულში არა, მაგრამ მიმდებარე არეალებში მაინც ხდება გარკვეული შეტაკებები, ბუნებრივია, ავღანეთში კი არა, ბევრად უფრო მოწესრიგებულ ქვეყნებშიც კი ჭირს სრულად კონტროლის და დისციპლინის დამყარება, ვინც იცის კარგად ავღანეთის სპეციფიკა, ხდება რომ ადგილობრივი მართველები მაინც ესე გერმანული დისციპლინით არ ემორჩილებიან ყველა გაცემულ ბრძანებას და კანონებს. ამ პროცესში მართლაც თალიბებს ეს თავისი პოზიცია მყარად უჭირავთ და მათ სხვათა შორის უარყვეს ავღანეთის ხელისუფლების მიერ წარდგენილი შემადგენლობა. დარწმუნებული ვარ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სპეცწარმომადგენელი ზალმაი ხალილზადი შეეცდება თალიბების დარწმუნებას, რათა მოლაპარაკების მაგიდას მიუსხდნენ, ვინაიდან 100 დღის ვადაში უნდა მოხდეს შეთანხმება, საყოველთაო შეთანხმება უნდა შედგეს. ამასობაში არისვენებს და არასვენებს მართლაც გამჩენი ISIS-ის, ესე ვთქვათ, ისლამური სახელმწიფოს ხორასანის პროვინციის დაჯგუფება ქვია მას ასე ოფიციალურად ISKP, რომელიც
KP არა, KP ინგლისური აბრევიატორით, რომელსაც შემადგენლობაში იარაღის ქვეშ ყავს დაახლოებით 2000 მებრძოლი, სულ ცოტა ხნის წინ განხორციელებული ტერაქტი, მათ მიერ განხორციელებული ტერაქტი, რომელსაც 25 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა, იყო მიმართული ძალიან საინტერესოა სტრატეგიის თვალსაზრისით, მიმართული იყო ეროვნული უმცირესობების, ინდური სიქების უმცირესობების და მათ სამლოცველოში განხორციელდა ეს ტერაქტი. ეს არ არის პირველი თავდასხმა ICKP-ის მიერ განხორციელებული, ეს არის სტრატეგიის ცვლილება ძალიან მნიშვნელოვანი, ექსპერტები ასე აფასებენ ამას, რომ მათ უნდათ აქცენტი გადაიტანონ ინდოეთზე, სადაც ცოტა ხნის წინ გარკვეული შემზღუდავი კანონმდებლობაც იყო მიღებული მუსულმანური უმცირესობის მისამართით, იცით კარგად ჯამუ-ქაშმირის კონფლიქტის შესახებ, სადაც ცოტა ხნის წინ ძალიან სერიოზული დაპირისპირებები იყო, ამდენად ისლამური სახელმწიფო დაეში მიმართულებას და სტრატეგიას ცვლის ამ ძალიან სერიოზული და ძალიან საგანგაშო, ესე ვთქვათ, ძალიან დიდი პოპულარულია ეს სიტყვა კლასტერის მიმართულებით წინააღმდეგ, რომელიც ესე იგი არ ემორჩილება, ვთქვათ, სალაფიტების წინააღმდეგება სალაფიტების რელიგიას, შეიძლება ესენი შიიტების კი იყვნენ, მაგრამ მით უმეტეს თუ სიქხებთან აქვს საქმე, ისინი აუცილებლად განახორციელებენ ამ ბრძოლებს. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ადრეც განაცხადა ხელშეკრულების ხელმოწერისასაც და მერეც დაადასტურა, რომ ისლამური სახელმწიფოს და ტერორისტული დაჯგუფებების წინააღმდეგ საბრძოლველად გარკვეული კონტინგენტი შემდგომ პერიოდშიც მას მერე რაც გავა ამერიკის შეერთებული შტატების ძირითადი სამხედრო კონტინგენტი სრულად მაინც დარჩება ტერორიზმის წინააღმდეგ საბრძოლველად და ავღანეთის ხელისუფლების ამ ბრძოლაში მხარდასაჭერად ამდენად ამ მიმართულებით ძალიან ესეთი ცხელი პროცესები არის კიდე მომავალში მოსალოდნელი და საინტერესო არის ის რომ ავღანეთში შევიდა კორონავირუსის პანდემია, ყავდათ 100-ზე მეტი მათაც ყავდათ უკვე დაინფიცირებული და ამ ფონზე მაინც ტალიბები, ავღანეთის ხელისუფლება, შიგნით სახელისუფლებო განშტოებები ახორციელებენ ესე ვთქვათ თავიანთ შიდა პოლიტიკურ საქმიანობას და მოქმედებას ძალიან აქტიურად. საინტერესო არის ამ თვალსაზრისით ისიც რომ პანდემიამ ზემოქმედება მოახდინა ძალიან სერიოზულად ჩვენი რეგიონის ერთ ქვეყანაზე ირანზე, რომელთან მიმართებაშიც ამერიკის შეერთებული შტატები არ ხსნის სანქციებს. ირანის საგარეო საქმეთა მინისტრმა ჯავად ზარიფმა ღია წერილით მიმართა ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომ ებრძოლონ პანდემიას და არა ირანს. ცხადია, ირანის ეკონომიკა ამ ცალმხრივი, ესე ვთქვათ, მაქსიმალური ზეწოლის სანქციების ქვეშ ძალიან დაზიანდა, ბუნებრივია, მათ ვიდრე ნავთობის ფასები დაეცემოდა, მანამდე გამოეცალათ ხელიდან შესაძლებლობა ევაჭრათ ნავთობით, თუ რაღაცა სხვა შემოვლითი გზებით არ განახორციელებდნენ ამას, ამდენად მათი ეკონომიკა ეხლა ძალიან კიდევ უფრო მეტად მძიმე მდგომარეობაშია. ამ შემთხვევაში კარგი სიახლე ერთი შეიძლება ის იყოს ირანისთვის განსაკუთრებულად ბუნებრივია, რომ გერმანიის, საფრანგეთისა და დიდი ბრიტანეთის მიერ შექმნილი ინსტექსის მექანიზმი, რომელიც გულისხმობს სანქციების სამართლებრივი გზით გვერდისავლას დახმარების ან ტრანზაქციების განსახორციელებლად განხორციელდა პირველი ტრანზაქცია, რომელმაც საშუალება მიცა ირანს, რომ შეიძინოს პირბადეები და სხვა სამედიცინო აღჭურვილობა, აუცილებელი ტესტები და ასე შემდეგ, იმისათვის რომ მათ შეეძლოთ ამ პანდემიასთან გამკლავება. არ არის ჩვეულებრივი მდგომარეობა, არის არაორდინალური მდგომარეობა და ამ შემთხვევაში ირანისთვისაც, ანუ ირანიც ამ შემთხვევაში ნაწილობრივ არის მართალი, რომ ითხოვს ასე ვთქვათ რაღაც ნაწილში იმას დახმარებას. ხარს უჭერს სხვათა შორის, არ გაგიკვირდებათ, მაგრამ ხარს უჭერს ჩინეთი, რუსეთი, ხარს უჭერს თურქეთიც და გაეროს გენერალური მდივანიც სხვათა შორის, რომ სანქციები
დროებით მაინც მოიხსნას, თუმცა ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია არის ურყევი იმ თვალსაზრისით, რომ მზად არიან გაუწიონ დახმარება, რაზეც არ ითქვეს ირანელებმა, მაგრამ მათ არ მიცემენ შესაძლებლობას იმისა, რომ სანქციების მოხსნით ისევ შედინებები მოხდეს ფინანსური ტერორიზმის მხარდასაჭერად და ესეთი გასამხედროებული ორგანიზებების კარგი დროა შეიძლება მოხდეს კიდეც და ამერიკის შეერთებული შტატები ამ შემთხვევაში იყოს მართალი, რომ სანქციებს ახსნის. შესაძლოა ამან თავისი შედეგი რეალურად გამოიღოს, თუმცა ამ შემთხვევაში რეალურად შემთხვევით არ მეხსენებია ევროპა, ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები თავისი შიდა გამოწვევის წინაშე დგანან. მარიამის სიუჟეტი ძალიან საინტერესო იყო ამ თვალსაზრისით, რომ ბუნებრივია არის ეს კონკრეტულად პანდემიის წინააღმდეგ, COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლის მიზნით მიმართული თანხები მართლაც მნიშვნელოვანია ინდივიდუალურად სახელმწიფოებიც სხვადასხვა მოცულობით, მაგალითად ნიდერლანდები 25 მილიარდს გამოყოფს, იტალიამ 25, ასევე ესპანეთმა 10 მილიარდი გამოყო, საფრანგეთი ყველაზე შევთქვათ მეტად იხარჯება ამ შემთხვევაში 300 მილიარდი დოლარის გამოყოფას გეგმავს თავისი მოქალაქეებისთვის მხარდასაჭერად, მაგრამ და ევროკომისიამ გადაწყვეტილება პრაქტიკულად მიიღო და არის განხორციელების წინა სტადიაში 700 მილიარდზე მეტი თანხის გამოყოფა. მაგრამ აქ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მაგრამ ხდება. ჯერ ერთი სარგებლობს ამ ვითარებით ბუნებრივია ჩინეთი და რუსეთი და მაქსიმალურად ცდილობს რომ პროპაგანდის მიზნებისთვის გამოიყენოს ეს დახმარება, მხარდაჭერა და გარკვეულ შედეგებსაც კონკრეტულ სახელმწიფოებში ამას აღწევს. იტალიაში არის ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც არის მოქალაქეების მხრიდან ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი მხარდაჭერა ჩინეთის მიმართ გამოხატული, რუსეთის მიმართ გამოხატული და სიმპათიები და გულისწყრომა ევროპელი პარტნიორების მიმართ. ეს კიდევ უფრო მეტად შეიძლება გაღრმავებულიყო მას მერე, რაც გასულ კვირას მე მოგახსენეთ, რომ უნდა შემდგარიყო და შედგა კიდეც ვირტუალური სამიტი ევროკავშირის საბჭოში, სადაც არსებულ ეპიდემიის ვითარებაშიც კი ძალიან სერიოზული ესე ვთქვათ დაპირისპირება მოხდა იტალიისა და გერმანიის პრემიერ-მინისტრებს, კანცლერსა და პრემიერ-მინისტრს შორის. საქმე ეხება სესხის ერთობლივად ევრობონდების გამოცემის ემისიას, რასაც მხარს უჭერს სამხრეთული ქვეყნები. ეს არ არის პირველი დაპირისპირება ევროზონის ქვეყნებს შორის. იტალია და ესპანეთი არიან ინიციატორები, მხარდაჭერა აქვთ საფრანგეთის, ასევე საბერძნეთის, პორტუგალიის, მაინც უმცირესობაში არიან ვინაიდან ჩtildeოელები და ამ შემთხვევაში გერმანიასთან ერთად ყველაზე ხმამაღალი არის ნიდერლანდები, რომელიც მიდის ამ ერთიანი ევრობონდების გამოცემის წინააღმდეგი. ისინი არ უარყოფენ არც გერმანია, არც ნიდერლანდები, რომ საჭიროა ზომების მიღება. საჭირო არის სპეციალური მექანიზმი, რომელიც არსებობს ევროკავშირის წესდებაში, სპეციალური ზომების ამოქმედება, ინდივიდუალური შესაძლებლობები მიეცეს თითოეულ სახელმწიფოს შეღავათიანი შესხების მიღების, მაგრამ გადანაწილება ყველაზე ერთობლივად ამ საერთო შესხების არ არის სამართლიანი, რაც მე დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ უფრო მეტ გულისწყრომას და წყენას გამოიწვევს ამ სამხრეთულ სახელმწიფოებში თუ ვერ მოხდა შეთანხმება. მე მაინც მინდა ღრმად მჯეროდეს და მწამდეს, რომ გეოპოლიტიკური ევროკავშირი, რომელზეც საუბრობს ურსულა ფონ დერ ლაიანი, ევროკომისიის პრეზიდენტი, თავის ძალებს აუცილებლად აკრებს და არ მიეცემა შესაძლებლობა ნაციონალისტურ, პოპულისტური ემოციების უპირატესობას და ევროსკეპტიკოსების ესე ვთქვათ გამარჯვების მოპოვებას და კიდევ უფრო მეტად გაძლიერებას. თუმცა ძალიან ბევრი რამ არის დამოკიდებული თავად ევროკავშირის
წევრ სახელმწიფოებზე და მათ შორის შეთანხმების მიღწევაზე. ყველა მხარე აღიარებს, რომ ეს არის გამოწვევა, რომელიც ევროკავშირს შეიძლება დიდი ხანია არც კი ქონია ამდაგვარი ტიპის გამოწვევა, მაგრამ არის ეხლაც უკვე მსჯელობა იმაზე, რომ თუ კი პანდემიის პირობებში არ დაუჭერს მხარს და არ იქნება სოლიდარობა და არ იქნება ერთიანობა, მაშინ შეიარაღებული კონფლიქტის პირობებში როგორ შეიძლება კონდეს იმედი, ამიტომაც მეორე უმნიშვნელოვანესი ორგანიზაციის ნატოს მიმართულებით არის ესეთი იდეა, რომ განხორციელდეს ნატოს მიერ ოპერაცია კეთილი სამარიტელი, იმიტომ რომ დღეს ეს სტატუსი ამ უპირატესობა მოპოვებული აქვს ჩინეთს განსაკუთრებულად თავისი რესურსებიდან გამომდინარე და ამ კეთილი სამარიტელის როლს თამაშობს, თუმცა ჩვენ ნახეთ, რომ ცალკეულ ქვეყნებში, მათ შორის ჩვენთანაც ჩინური ტესტების ხარისხმა მაინც და მაინც კეთილი სამარიტელის სტატუსში ვერ გარდა ამ კეთილი სამარიტელის სტატუსისა, ჩინეთს რაღაცა გარკვეული ვალდებულებებიც აქვს, მე მგონი მსოფლიოს წინაშე. ნამდვილად, რაზეც შეიძლება რომ საუბრობს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტიც, რაზეც საუბრობს სხვათა შორის დიდი ბრიტანეთის დავირუსებული პრემიერ-მინისტრის და მისი წარმომადგენლების, რომელსაც აქვს ძალიან სერიოზული გულისწყრომა იმასთან დაკავშირებით, რომ დაიმალა ინფორმაცია თავისუფალი მედია არის ძალიან ოფიციალური ბუნებრივია ეს მნიშვნელოვანია. ბუკა ნავთობის ფასებზე უნდა მოვასწროთ აუცილებლად საუბარი 2002 წლის შემდეგ არის მინიმალური $10 თუ ჩამოვიდა საერთოდ წარმოუდგენელია შავი ოქროს. აქ ეგან ანას ვეკითხებოდი და ითქვა მე გზაში ვიყავი რომ კანადური ერთი ფაინტი ლუდი უკვე $5 ღირს, როდესაც გალონი ბენზინის ღირს $4.5, ამიტომ არავის არ უშევ ბენზინის დალებაზე გადასვლას, მაგრამ ძალიან საინტერესო არის ის ტენდენცია, რომელსაც ახლა ვადევნებ თვალყურს, რომ აი ამ შემცირების, მოთხოვნის შემცირების გამო 26 მილიონი ბარელით შემცირდა უკვე 100 მილიონი ბარელიდან დღეში 26 მილიონი გამოაკვდა, იმიტომ რომ თვითმფრინავები დაждდა, იმიტომ რომ საწარმოები გაჩერდა და ტრანსპორტის 60% დაახლოებით. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი კლება არის ამ ინდუსტრიისთვის. ძალიან დაზიანდა ბუნებრივია ძალიან ფიქლის ნავთობის მოპოვება და უკვე მათი მიმართვაც არის ამერიკელი ფიქლის ნავთობის მომპოვებლების ხელისუფლების მისამართით, რომ მათ და გაუწიონ მხარდაჭერა, მაგრამ ყველაზე სერიოზულ, ასე ვთქვათ, დრამატულ ვითარებაში რეალურად მაინც რასაც ვადევნებ თვალყურს, აღმოჩნდა რუსეთის ფედერაცია, ვინაიდან მათი ურალსის ხარისხის ნავთობი, რომელიც იყო მოთხოვნადი ევროპაში, ბოლოს გუშინ ისეთი სისწრაფით ეცემა ფასი ნავთობზე, რომ ვერც კი ასწრებს ესე ვთქვათ გადაწყობას უკვე კონკრეტული შეფასებების, გუშინ იყო $13, რომელიც არის უკვე მაზუტზე, ევროპულ მაზუტზე უფრო ნაკლები ჯერ ერთი და მეორეს ერთი ევროპულ ბაზრებამდე მათი მიტანა უფრო ძვირი ჯდება, ვიდრე არის მათი რეალური ფასი. შესაბამისად ეს სერიოზულ პრობლემას უქმნის რუსეთის ეკონომიკას, რუსეთის ექსპერტების შეფასებით ეს სულ რაღაც ერთ თვეზე თუ გასტანს მათი დანაზოგები და მათი ასე ვთქვათ თანხები, რომლითაც მათ შეუძლიათ იარსებოს, ცუდი სიახლეები არის. გადაწყობა მოხდა პრინციპში ვენესუელაში როსნეფტის ხელმძღვანელობისთვის, მათ თლიანად დატოვეს ვენესუელის ბაზარი, გამოისყიდა მათგან რუსეთის ხელისუფლებამ, სახელმწიფომ გამოისყიდა მთლიანად მათი წილი ვენესუელის ნავთობში, რათა სანქციების ქვეშ არ მოხვედრილიყო და ამ ვენესუელასთან კონტექსტში კიდევ ერთი ინიციატივა, რომელიც გაახმიანა სახელმწიფო მდივანმა, იყო რომ შეიქმნას ერთობის
ესე ვთქვათ, მომავალ საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნებამდე 5 კაციანი საბჭო, რომლის შემადგენლობაშიც არ იქნება არც მადურო და არც გუაიდო, არც ერთი მათგანი აღარ იქნება პრეზიდენტი და შევა ამ შემადგენლობაში ოპოზიციის და მოქმედი ხელისუფლების წარმომადგენლები. ოპოზიციის ლიდერმა გუაიდომ თანხმობა განაცხადა, მადუროსაც არ აქვს მაინც კარგად საქმე ბუნებრივი, არც მანამდე ქონდა, ისედაც კოლაფში იყო და ეხლა შესაძლებელია რომ ეს იყოს მისთვის სახის შენარჩუნებას და ვითარებიდან გამოსვლის შესაძლებლობაც, როგორ განვითარდება მაგის მიხედვით მივადევნებ როგორ განვითარდება მოვლენები ვენესუელაში. ჩვენი ბლოგები და დარჩით სახში და ყველაფერი კარგად იქნება. რა თქმა უნდა, დარჩით სახში. მადლობა ბუკა პეტრიაშვილს. ერთი კვირით გვემშვიდობება მსოფლიო როგორც ასეთი სატელევიზიო ფორმატში. ჩვენ კი რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით ეთერში თემით, რომელიც კორონავირუსის ფონზე შექმნილი გამოწვევების დაძლევის მიზნით ახალ პლატფორმას უკავშირდება. რამდენიმე წუთში ვართ პირდაპირ ეთერში. სამყარო რთული ახალი რეალობის წინაშე აღმოჩნდა, მაგრამ არსებობენ ჩვენი დროის გმირები, ისინი, ვინც ამ რეალობაში თავდაუზოგავად იბრძვიან ჩვენი ჯანმრთელობისთვის. სწორედ ამიტომ თქვენთან ერთად ვიწყებთ კამპანიას გალფი ექიმებისთვის. 19 აპრილის ჩათვლით გალფ კლუბის ბარათით ჩასხმული თითოეული ლიტრის საწვავიდან 5 თეთრი გადაირიცხება კამპანიის ფონდში და თანხა გადანაწილდება ყველა იმ ექიმსა თუ ექთანზე, ვინც ჩართულია ვირუსის დაძლევის პროცესში. ჩვენ ერთად დავძლევთ გალფი ექიმებისთვის. გამოიწერე სასურველი ნივთი და დააგროვე ბონუს ქულები. ამანათის მიღება შეგიძლია მთელი საქართველოს მასშტაბით. მალეო ჯი, ჩვენთან ერთად შოპინგი უკეთესია. გლოუ აპლიკაციაა, რომელსაც ყველაფერი მოაქვს, რაც გსურს. მოგსინდა? სუში? ან პიცა მოგინდა? უპინგალი, სურსათი, ფარმაცევტული პროდუქტები, ყვავილები და საჩუქრები. ჩამოტვირთე გლოვოს აპლიკაცია. შეუკვეთე შენი საყვარელი McDonald's-ის მენიუ და დაზოგე სახლში. გლოვო, შენ უკვეთო, ჩვენ მოგვაქვს. კრისტალბეტმა JetX-ის ჯეკპოტს 500,000 ლარი და Range Rover-ი დაამატა. იფრინე JetX-ით მიიღე გაორმაგებული ჯეკპოტები და არ გაუშვა ხელიდან უახლესი Range Rover-ის მოგების შანსი. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი. გასტროტეკი. ხორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 76. ფინური საერთაშორისო სკოლა, პირველი და ერთადერთი ავტორიზებული სკოლა ამიერკავკასიაში, სადაც სწავლება მსოფლიოში ნომერ პირველი სასწავლო მოდელის მიხედვით ხორციელდება. 2020-2021 სასწავლო წლისთვის რეგისტრაცია დაწყებულია. მოსწავლეთა მიღება მიმდინარეობს პირველ მეხუთე კლასებში.
შეიძინეთ Jack Motors-ის სამგზავრო და სატვირთო ავტომობილები. Jack Sunray ისე მოგემსახურებათ, როგორც უფრო ძვირიანი ბრენდები. გარანტია 4 წელი. ნუ გადაიხდით ზედმეტს. Sena Auto 255 10 50. მაგთის ახალი პაკეტი მარტივი 24. ისაუბრე და იმესიჯე ულიმიტოდ მთელი თვე საქართველოში მაგთის ხარისხით. ჩაირთე მარტივი 24 კოდით 24 42 და OK. ან მობილური აპლიკაციით My Makti. ოლსტოუნი გთავაზობთ მოსაპირკეთებელი მასალების დიდ არჩევანს. ბუნებრივი ქვა ტრავერტინის ნომერ პირველი იმპორტიორი საქართველოში. უზარმაზარი სასაწყობე ობიექტი, ფერების დიდ არჩევანთან ერთად გთავაზობთ ნებისმიერი სისქისა და ზომის ფილებს, საკუთარი კარიერებიდან თქვენს ობიექტამდე. იყიდე პირველისგან. ოლსტოუნი, თქვენი პროექტის ოქროს პარტნიორი. ხშირად დაიბანეთ ხელების საპნით, ან გამოიყენეთ ანტიბაქტერიული ხელის გელი ან სპრეი. მოერიდეთ ახლო კონტაქტს ყველასთან, ვისაც აღენიშნება გაციების დამახასიათებელი ნიშნები. ხელებით არ შეეხოთ თვალების, ცხვირის ან პირის ზონას. დაცემინების ასახველებისას პირი დაიფარეთ მოხრილი დაკვის შიდა მხრით ან ერთჯერადი ხელსახვეცით. ექიმის რეკომენდაციის გარეშე არ მიიღოთ ანტიბიოტიკები ან ვირუსის საწინააღმდეგო მედიკამენტები. ხშირად დაამუშავეთ ზედაპირები და ნივთები ანტიბაქტერიული ხსნარებით. გამოიყენეთ ნიღაბი, თუ გაქვთ გრიპის მსგავსი სიმპტომები, ან ზრუნავთ ადამიანებზე, რომლებსაც აღენიშნებათ მსგავსი სიმპტომები. პროდუქტი, რომლის შეფუთვაზეც მითითებულია, რომ დამზადებულია ჩინეთში, არ წარმოადგენს საფრთხეს. თუ გაქვთ სიცხე, ხველა, გიწნილდებათ სუნთქვა, ბოლო 2 კვირის განმავლობაში იყავით მაღალი რისკის ადგილებში, დაუყოვნებლივ მიმართეთ ექიმს. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში. და ვიცით, თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ სადაც ჭირდებით და იქ სადაც საჭიროა ის მოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან, ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი, გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5/6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში.
კორონავირუსის ფონზე შექმნილი გამოწვევების დაძლევის მიზნით ახალი პლატფორმა ერთიანობა-G შეიქმნა, რომელიც მოხალისეებს აერთიანებს და შედეგები სრულიად გასაოცარი იყო. ვებგვერდის პირველი ჩაშობიდან 1 საათში პლატფორმაზე უკვე 70 მოხალისე იყო რეგისტრირებული და საქმეც კარგი მენეჯმენტით სწრაფად დაიწყო. ვიდრე ნინო ზამბახიძე, რომელიც სტუდიაში შემოგვერთა მის სტუმარს უმასპინძლებს, იქამდე მასთან ერთად გავახლებ ინფორმაციას ერთობის მუშაობაზე და ამ დროისათვის არსებულ შედეგებს. ნინო, დილამშვიდობის მოგესალმები. როგორ მიდის ეს სამუშაო პროცესი? ეგები როგორია ამ ერთიანებთ ერთი ყავს მოხალისეები ყავს მოგესალმებით დილამშვიდობისთან ამ თელ დილამოგწეს ხურეთმა მადლობა. ბატონო ზურაბ, დასაწყისში რომ გითხრათ აი ამ პერიოდის განმავლობაში ასე თქვა თქვენ როგორ მოახერხეთ გადაწყობა, რა ტიპის ასე თქვა გამოწვევები აქვს ჰერბიას როგორც ბიზნესს კორონავირუსის საგანგებო მდგომარეობის პირობებში? რა თქმა უნდა, დაგეთახმებით იმაზე, რომ მინიმუმი გადაწყობა არ იყოს უცხოეთში რთული ამ პროცესების გადაწყობა, იმდენად რამდენადაც დისტანციურად ამ საქმის კეთება არ შეიძლება ალბათ სხვა საქმეებს მეტნაკლებად უშველით. ამიტომაც არის მნიშვნელოვანი, რომ გადაწყობა სწორად მოხდეს და ისე რომ არ დაზიანდეს საწარმო, არ დაზიანდეს მეურნეობა და თავისთავად არ დაზიანდეს ის ადამიანები, რომლებიც ყოველდღიურად მუდმივად ჩვენი პროდუქციის მოლოდინშია და ყოველდღიურად ვეკითხებიან ამბობს ხომ არაფერი საფრთხელის თქვენ პროდუქტს რომ ბაზარზე გაქრეს ან კიდე რაღაც შეთერხებები მოხდეს. ამიტომაც არის რომ ჩვენი სწორი ქცევა, ჩვენი სწორად მოქმედება არა მარტო ჩვენზე იქნება დამოკიდებული და ჩვენზე იქონიებს გავლენას, არამედ იქონიებს გავლენას იმ სოციალურ ნაწილზე, რომლებიც პირდაპირ გეტყვით ჩვენ პროდუქცია მიბმულია. ბატონო ზურა, ესეთი შეკითხვა მაქვს თქვენთან კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მადლობა ეთერში ჩართვისთვის. თქვენ გქონდათ პრინციპში საექსპორტო ბაზარი და მზად იყავით, რომ ექსპორტზეც გაგეტანათ პროდუქცია. რამდენად ართულებს ეს დღევანდელ მდგომარეობას? არის თუ არა საქართველოს ბაზარი საკმარისი იმისთვის, რომ აითვისოთ ის პროდუქცია, რასაც თქვენ აწარმოებთ, თუ ეს გარკვეულ პრობლემებს შეგიქმნით და მოგიწევთ, თქვათ, პროდუქტის, აი, უხეშად რო თქვათ, გადაყრა. როგორც თქვათ, მოვიდა ჰოლანდიას, ჩვენ ნახეთ კადრები, როდესაც ისინი პროდუქციას ყრიდნენ ფაქტიურად. არა, ჩვენ ეს არ მოგიწევით ასულ პასუხისმგებლობთ, ვერ მოვექცევით, აი თუ გიწუხანდელი ღამე, აი პირველი ღამე იყო ამ განსაკუთრებულ პირობებში ჩვენი საქმიანობისა. შეიძლება ითქვას, დავიცავით ჩვენის აუცილებელი მოთხოვნები, რასაც კი ეს რეგულაციები გვთავაზობ ჩვენ. ამაში კიდევ ერთხელ ვაზუსტებ იმას, რომ ხელისუფლება გვეხმარება, დაგვეხმარა კიდეც. პირველივე ზარები იყო იმაზე, რომ ხომ არ შეგეძლება დღელი პროდუქციის მიტანამდე, ადგილზე მიტანაზე და ასე შემდეგ. აი ზუსტად ჩვენი წარმოებული პროდუქცია თავშივე დათვლილი იყო იმ მოსვლა ჯგუფზე, რომელიც პრაქტიკულად ჩვენი პროდუქციით იკვებება და მუდმივად ჩვენი პროდუქციის მიღების იმედზე არის. ახლა თქვენ წარმოიდგინეთ პროდუქცია, რომელიც Global Gap-ის სტანდარტით იწარმოება, GeoGap-ის სტანდარტი აქვს, HACCP-ის სტანდარტი აქვს და მუდმივად დაცული ვიყავით, თითქოს ზუსტად დაცული ვიყავით ამ მოსალოდნელი რისკებისაგან. აი ზუსტად ჩვენი თანამშრომლები იმასაც კი ამბობდნენ, რომ ამ 8 წლის მანძილზე, 10 წლის მანძილზე ამ საქმით რომ ვიყავით დაკავებული და ისე ვაკეთებდით პრაქტიკულად, როგორც დღეს გვთავაზობენ დღევანდელი მოთხოვნები, ხომ არაფერი იცოდითო. პრაქტიკულად ეს სტანდარტები ნოლამდე ამცირებთ რისკებს ასეთი შემთხვევებისას. ამიტომაც არის რომ ჩვენი მეურნეობა, რომელიც დაგეგმარებული იყო პრაქტიკულად ქართულ ბაზარზე, იმის გამო რომ ევროპული ბაზრისთვის ძალიან ცოტა პროდუქტი რჩებოდა და მხოლოდ ერთი ბაზრით ვიყავით და ვართ შემოფარგლულები, ეს იმიტომ კი არა რომ არ გვინდა გავყიდოთ ან არ არის არ გვინდა ან კიდე რაღაც მიზეზები არის. უბრალოდ საქართველოში არ იყო იმდენი პროდუქცია, ასეთი ერთგვაროვანი პროდუქცია, რომელსაც ევროპული ბაზარი გთხოვდა და ამიტომ იყო რომ დავიტოვოთ მხოლოდ ბულგარული ბაზარი. ეხლა ზუსტად იქ მივედით პასუხზე, რომ ჩვენი პროდუქცია, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ ჩვენს პარტნიორ ფერმერებთან ერთად, ზუსტად თუ კი ლოჯისტიკის თემა არ შეგვიშლის ხოლმე, სხვა შემთხვევაში ჩვენს პროდუქტს პრობლემები არ შეექმნება. ერთადერთი ლოჯისტიკის საკითხია მოსაგვარებელი, დისტრიბუციის თემა, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ და ვფიქრობ დღეს უკვე საშვები დაეშვება ჩვენს მანქანებზე, რომ იმ
ღამის საათებში იმოძრავონ, რათა მოსახლეობამ დროულად მიიღონ პროდუქტი. აი ამაზე ვარ ჩვენ ლაპარაკი მხოლოდ და მხოლოდ. სხვა საფრთხე ჩვენ ვერ ხედავთ აქ ვერა. და ბოლო შეკითხვა მაქვს ბატონო ზურა, ჩვენ ვიცით რომ არაერთი პროტოკოლი არის განსაკუთრებით ფერმერული მეურნეობებისთვის თუ რას უნდა აკმაყოფილებდნენ, რა სტანდარტს უნდა აკმაყოფილებდნენ, მათ შორის ჩვენი სახელმწიფოს მიერ დადგენილი ნორმები და ამავდროულად მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ გაცემული რეკომენდაციები. რამდენად მარტივია ეს მუშა ხელისთვის რომ შეასრულოს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ მაინც ჰიგიენურ-სანიტარული ნორმების დაცვის კუთხით ჩვენი მოსახლეობა მიუხედავად ამდენი სტანდარტისა მაინც გამოწვევების წინაშე იდგა, ეს მე მგონია რომ მაინც რაღაცა ცოტა უფრო მენტალური გარდატეხის ამბავია და როდესაც რაღაცას გაიძულებენ შეიძლება ან გამოგჩეს ან ის მოთხოვნა ვერ დააკმაყოფილო. როგორ არის დღეს აი ამ კუთხით თქვენი თანამშრომლების სიტუაცია? რამდენად მარტივად იღებენ აი ამ მოცემულობას? მოგახსენებთ თემა როგორია იცით? ჩვენ ადამიანები, როცა რაღაც ახალი შემოდის, ეს კარგია თუ ცუდია, ყოველთვის სკეპტიკურად უყურებთ ამას და როცა უკვე რომ იტყვიან მიუახლოვდები საკითხის გადაჭრის თემას, აქ უკვე ის პასუხისმგებლობა არის აუცილებელი, რაც თითოეულ ადამიანს უნდა გააჩნდეს. აი აქ არის ზუსტად ჩვენი მე თავშივე აღნიშნავდი იმას, რომ ჩვენი თანამშრომლები მეტნაკლებად შეგუებული იყვნენ და მეტნაკლებად მზად იყვნენ იმისათვის, რომ ის ცოტა დამატებები, რასაც თქვა თავის დროზე ჩვენ საწარმოში მუშაობისას და ჩვენს მეურნეობაში მუშაობისას არ ასრულებდნენ, იმიტომ კი არა რომ გაწერილი არ იყო გლობალ გაპის ან რომელიმე სტანდარტის მიხედვით, არა, უბრალოდ არ ითხოვდა ეს სტანდარტი. ეხლა დაემატა ის ელემენტარული, ასე ვთქვათ, ჩვენი თანამშრომლებისთვის, რომლებიც ზუსტად იცავენ იმ მოთხოვნებს, რაცაც ეს რეგულაციები ჩვენ გვეუბნებიან. მართალია არ არის ეს თუ იოლის საქმე, თუ გინდა ის რომ მუდმივად პირბადეც კონდეს და წინ ჩაფხუტიც იმისათვის რომ დაზღვეული იყვნენ, თუ გინდა ის გარემოება რომ 2 მეტრის დისტანცია მუშაობისას ან კიდე გადაადგილებისას დაცული იქნას. ეს მართალია თავში ცოტა გაუგებარი იყო ადამიანებისთვის, მაგრამ თვითონვე ეჩვევიან ამას ყველაფერს, იმიტომ რომ ეს ხო მარტო სხვი ჯანმრთელობაზე არ უნდა აისახოს, არა, ეს თავის ჯანმრთელობაზეა და ამიტომ ადამიანი ფიქრობ გაგებით ეკიდება ამ საკითხს და ჩვენ შეიძლება ეთქვას მაგ კუთხით პრობლემას ვერ ხედავთ. დიდი მადლობა ბატონო ზურა, ის მინდა ეს თქვათ გისურვოთ ჯანმრთელობა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და ამავდროულად მინდა გისურვოთ გამძლეობა, იმიტომ რომ ფერმერული მეურნეობები დღეს კრიტიკულად მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ჩვენი მაგრამ ერთ დავამატებდი თუ კი საინტერესო იქნებოდა ჩვენი მსმენელისათვის, აქ ფინანსური ინსტიტუტების საკითხების ჩართულობა იქნება ამ საკითხების საჭიროა, გაზაფხულია, ეხლა თუ არ გაკეთდა ქვეყანაში რაიმე შემოდგომაზე ვერაფერს ვერ მომკითხა, ამიტომ სახელმწიფოს და ფინანსური ინსტიტუტების ერთობლივი რაღაც ღონისძიებები თუ შეუწყობს ხელს ფერმერებს, წვრილმა გლეხურ მეურნეობებს, რომ შემოდგომაზე საკვები გქონდეს. ეგ არის ალბათ აუცილებელი, ყველაზე მეტი გასაკეთებელი დღევანდელ დღეს და ჩვენც რა თქმა უნდა ამ კუთხით ჩვენ წინააღმდეგებს დავდებთ. დიდი მადლობა, ჩვენი ზღა დაგვრჩენია დაგემშვიდობა და გისურვოთ ჯანმრთელობა და გამძლეობა. ამავდროულად შემდეგ გადაცემაში პირობას ვიძლევით, რომ ფინანსურ ინსტიტუტებთან ამ არსებულ გამოწვევებზე ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფერმერი საუბრობს, რომ დაკრედიტების ნაწილში დღეს უფრო მეტი გამოწვევა ვიდრე აქამდე იყო, მათიც გასაგებია, მაგრამ ჩვენიც უნდა გაიგონ. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ მაყურებელს ყოველ ოთხშაბათს, ყოველ შემთხვევაში სოფლის მეურნეობაში მიმდინარე ტენდენციებზე აუცილებლად თუ ეხარ დავთესავთ ვერაფერს ვერ მოვიმკით შემოდგომაზე, ეს არის მოცემულობა, რომელიც დღეს დგას. მადლობა ნინო დღევანდელი დღისთვის, იმ ერთიანობისთვის, რომელიც შენ და შენი გუნდის წევრებმა შექმნით და საქმიანი დილის რუტინის ერთგულებისთვისაც მათ შორის ცხადია. მადლობა ასევე დისტანციური ჩართულობისთვის ჩვენ სტუმარს ბატონ ზურაბს, რომელმაც სულ ცოტა ხნის წინ მათ შორის უმასპინძლა BMG-ს გუნდის წევრებს და მანანა მანჯგელაძემ და ედგარ ყაზახაშვილმა არაჩვეულებრივი სიუჟეტი მოამზადეს ჯერ კიდევ საკარანტინე და კორონავირუსამდელ საქართველოში ჰერბიაზე და მის დამფუძნებლებზე. გიტოვებთ მანანა მანჯგელაძის სიუჟეტს საქმიანობის რუბრიკაში და გემშვიდობებით საქმის კურსს ეთერებში შევხვდებით ერთმანეთს ნახვამდის. წყალტუბოში ჩასული ჯერ პარკს რომ გაივლი მერე ძველ სასტუმრო სანატორიუმებს შეხედავ. თუნდაც ჩამონგრეულს და მერე აქამდე მოაღწევ, მიხვდები რომ სულაც არ არის წყალტუბო ქუთაისის დამამშვენებელი. წყალტუბოა.
ბიზნესი მაშინ დაიწყო, როცა რუსეთმა ქართულ პროდუქციაზე ემბარგო გამოაცხადა. ვიღაც გაჩერდა, გაკოტრდა, ვიღაც სიახლეებს მოერიდა. ჯანელიძეებმა კი მაშინ წამოიწყეს ბიზნესი მთავარი პრინციპით: ახალი ბაზრები და შესაბამისი ხარისხი. 50,000 და 100,000 ლარი უდიდესად დიდი თანხა იყო იმ პერიოდისთვის, ეს არის 2004-5 წელი. და ჩათვალო ხო, საკმაოდ ისეთ დიდი თანხაა ხო და ეხლა ცოტა სხვა მასშტაბებზე ვფიქრობთ, სხვა მასშტაბებზე ვლაპარაკობთ. ნაწილი დახმარება იყო USAID-ის. ტექნიკური ნაწილი იყო ძირითადად, ერთი სათბური გაგვიკეთა USAID-მა საჩვენებელი. გითხრა რა ეს სათბური კარგია და ის რომელსაც თქვენ სარგებლობს დღეს ის ცუდია. გარისკა და იდეისთვის იბრძოლა. ეს ჯარში ისწავლა, როცა 18 წლის ბიჭს მაშინდელი ლენინგრადიდან ავღანეთში უკრეს თავი. პირველივე დღეს ბიჭები დაეღუპათ. ბრძოლასთან ერთად ისწავლა ფიქრი თვითგადარჩენაზე. პირველი პარტნიორებიც გამოჩნდნენ. თანამედროვე და მაღალტექნოლოგიური სათბურების აშენებას და გამართვას დაპირდნენ. მათ კი სულ სხვა რამ თხოვეს. იქნებ დაგხმარებოდნენ არა მხოლოდ აი ესეთი ტექნოლოგიების შემოტანაში, არამედ დაგხმარებოდნენ ესენი ქართული პროდუქტის პოპულარიზაციაში და ბაზრების მოძიებაში. მალე უცხოელი პარტნიორების დახმარებით უცხოური მედიავე დაწერს ჰერბიას სახით ბაზარზე ახალი მოთამაშე გამოჩნდაო. მერე პირველი საერთაშორისო გამოფენები და დიდი ინტერესი. მაშინ ქართული მხოლოდ ღვინო იცოდნენ. ამიტომაც ინტერესი მოყვა ქართულ თხილსა და ქართულ მწვანილს. წყალტუბოში უკვე ლამის კონტრაქტები დაბრუნდნენ. წარმოდგენაც არ ჰქონდათ, რა სირთულეები ელოდათ წინ. თურმე ამ სტანდარტის დანერგვარ წლები ჭირდება, თურმე ამ სტანდარტის მიღწევას საკმაოდ ბევრი ჩანაწერები ჭირდება, თურმე ამ სტანდარტის დანერგვას საკმაოდ დიდი სახსრები ჭირდება. ეს ფარატინა ქაღალდი ახლა რომ საწარმო შემოსასვლელში კიდია უნდა გამხდარიყო, მაშინ ქართული ქინძის, ოხრახუშისა და კამისთვის ვიზა ევროპაში. მაშინ არც სახელმწიფომ და არც ბიზნესმა არ იცოდა რა და როგორ უნდა გაეკეთებინათ. ერთად ისწავლეს და ეს გზა 3 წელიწადში გაიარეს. Global Gap-ის სერტიფიკატი პრაქტიკულად მაპის ტოლფასი აღმოჩნდა და ევროპულმა ბაზარმაც მიიღო როგორც ევროპული ხარისხის პროდუქტი. მაშინ ძალიან დიდი თანხა იყო, ეს 2000 ხედავთ ხო, 9 წლის ბიუჯეტი არის 50,000 ევრო დაახლოებით. პლუს კიდე სხვა ის რაც აუცილებელი გაგვიხდა რომ მოგვეწესრიგებინა. ეგ არის სუფთა სასერტიფიკატო თანხა. 10 წელი გავიდა და ამ ბიზნესში ჰერბია ჯერ კიდევ ერთადერთი სერტიფიცირებული საწარმოა. არადა ევროპული ბაზარი მზად არის მიიღოს ხარისხიანი პროდუქტი საქართველოდან. ქართველები ამ ბაზარზე მორგებას არ ცდილობენ. სიახლეს გაურბიან, არადა გაცილებით უფრო სტაბილური ბაზარია ვიდრე რუსეთი. ასე გაჩნდა დღის წესრიგში მეორე სირთულე, რაოდენობა და მოცულობა და უწყვეტი მიწოდება. ჰერბია მზრდა დაიწყო და 1 ჰექტრიდან 5 ჰექტარ სათბურზე ავიდა. პროდუქტის ჩამონათვალიც გაზარდა, ყველაფერი ისევ სასუქის გარეშე. პირველი შეფუთული პროდუქტი ბაზარზე და უკვე ძალიან მალე ბიოდეგრადირებული შეფუთვითაც პირველები. მაგრამ მაინც დიდი ბაზარი დიდ მოცულობას ითხოვს. აქ სათბურებიც ინტერნაციონალური გამოვიდა. ტექნოლოგიებში არც საქართველოს ჩამორჩა. პოლიეთილენის პარკი სპეციალურად ჩვენი რეგიონისათვის, ამ კუთხისათვის ეს ებრაელებმა გაგვიკეთეს. შემდეგი შეიძლება რაც შეეხება ჩამკეტებს, ესა ამერიკული არის. რკინა, მეტალი უკრაინული არის. ირიგაცია, მორწმის სისტემა ებრაელებს აქვს ძალიან მაგარი და ეს წამოვიღეთ. ჩვენი რა არის? ჩვენი რა არის მუშა ხელი და აი ეს თითქოს და ინოვაციური ფანჯრის გაღება, აქ დაახლოებით 20-30 ფანჯარა იღება ერთბაშად. აღმოჩნდა რომ ოჯახიც მასავით აზარტულია. ოჯახის 5 წევრიდან 4 ჰერბიაში მუშაობს. ყველას თავისი ფუნქცია და პასუხისმგებლობა აქვს. ჰერბიაში ასია, ჯერ თანამშრომელი და მერე ოჯახის წევრი. შიგა განაწეს უყურებს რა, ეგა ქვია დაფასოების თემას. ჯერ თანამშრომელი და მერე მეუღლე აქვს, ხო? ხო, აქ მეუღლეს არ ვლაპარაკობ, იციან, თორე არ გავამხელდი. მეუღლე თანამშრომელი. შვილები ჩაერთნენ, ჯერ შესაბამისი განათლება მისცა და შემდეგ კონკრეტული მიმართულებები გადააბარა. მე უკვე ვცდილობ იმას, რომ ევროპაში გავიტანო ეგა. ამისთვის მჭირდება კომუნიკაციების აუცილებლობა არის ევროპასთან. რა გავაკეთოთ? მოდი ერთი გავგზავნოთ მოწინავე ევროპულ ქვეყანაში, ვასწავლოთ ისეთი რაღაც სპეციალობა მივიღოთ, ერთ-ერთ ვაჟზე ლაპარაკი, რომელიც გამოგვადგება ამ საქმის წინწაწევაში. სწორედ შვილებმა დაარწმუნეს მთავარი აქცენტი ადგილობრივ ბაზარზე გაეკეთებინათ. პროდუქტი კი ისეთივე უნდა ყოფილიყო, რასაც ევროკავშირის ბაზარი ითხოვდა. პირველ წარმოებას უყურებ მე. შეფუთვა შენახვას პროცესს ჩემი მეუღლე აკეთებს. გაყიდვებს საქართველოში უფროსი ვაჟი რევაზი აკეთებს და უმცროსი კიდე ექსპორტ-იმპორტზე მუშაობს. ახლა მას ცოტა მეტი გამოცდილება აქვს ვიდრე ჩვენ ევროპაში ცხოვრების და განათლებაც ესეთი მიიღო.
ისე მოხდა რომ გვიან, მაგრამ მაინც იპოვა საყვარელი საქმე. ვერც ინჟინრობამ, ვერც იურისპრუდენციამ ვერ გაიტაცა ისე როგორც სოფლის მეურნეობამ. 40 წლის ასაკში დაიწყო და დღემდე სწავლობს. ეს საქმიანობა მისი ოჯახისთვის უცხო არ იყო. კომუნისტებიდან მოყოლებული ქუთაისისკენ სულ იყო სათბურები, მაგრამ მაშინ ამას უშრომელი შემოსავალი ერქვა. დღეს თვითონაც მუშაობს და კიდევ 150 ადამიანი ყავს დასაქმებული. ყველაფერს აკონტროლებს, მაშინაც როცა უცხოეთშია და მაშინაც როცა ოფისშია. კაბინეტიც საწარმოშივი აქვს, ხედავს და ხედავენ. ხუმრობა ხომ არ არის მარტო საქართველოში 1,5 მილიონი მომხმარებელი ყავს და უწყვეტი ციკლით ემსახურება. ჰერბიას პროდუქტი სათბურიდან პირდაპირ თეფშამდე მოდის. ჩვენ ასე არ ვფიქრობდით, ჩვენ ვფიქრობთ რომ ჩვენ პროდუქცია უნდა ყოფილიყო ხარისხიანი, ცოტა დამთავრდა. აქ არ იყო ლაპარაკი იმაზე რომ ჩვენ ხარისხის ხარჯზე რაღაც ფინანსური შედეგები მივიღეთ. ჩვენ აი დღემდე ამ სიტყვების გასამართლებლად 2006 წელია უკვე ფასი არ შეგვიძლია არც ერთ ქსელურ მარკეტში. რაჭველი ვარ, ამბობს და ასე აუჩქარებლად გადმოიტანა ეზოში მამა-პაპისეული, საუკუნეზე მეტი ხნის სახლი. ისე შეყვა ამ საქმეს, რომ ახალ ბიზნესში შევიდა, აგროტურიზმში. მოვძანდით. ღვინო, მარანი, კიტრი, პამიდორი, მწვანილი, სტუმარი, მასპინძელი და შიგადაშიგ იმერული ესკიზები. დღეს არ ვიცი ხა არის თუ არა და გავძახოთ აბა? ცუცა! ცუცა! გამოჩნდა, შუცა არ შეყოფილა. მერე ძველ სახსძველი მანქანაც მოუყვანა, მამის ნაქონი. კარგი მანქანა იყო თავის დროზე. ასე ამბობენ. ჯერ სათხართო გითხრა და სასტუმროსა და საუკუნოვან სახლს რომ გამართა, მასპინძლობა მერე ნახეთ იმერეთშიო. თურმე აქედანაც შეიძლება პირდაპირ ევროპაში შესვლა, ინდუსტრიის შექმნა და თურმე ყველა გზა ქარის არ იყოს, წყალტუბოდან ქუთაისში კი არა, ახლა უკვე ყველგან მიდის.